ბიბლიის გარკვეული ადგილები, რომელიც 11-18 ფსალმუნი კარგად იკითხებოდა, ამავე დროს პრაქტიკული დანიშნულებაც აქვს მაგას. ასე პირველი წერილი იოანესი 4 თავი და გარკვეული გაგებით ამას ის დანიშნულება აქვს, რომ ფიქრები კონცენტრირებული იყოს ამ თემებზე და მთლიანად ფიქრი მიძღვნილი იყოს ღმერთისადმი. დროეს არის პირდაპირ მისი მოთხოვნილება, რომ ღმერთის სიყვარული მთელი გულით, მთელი სამშვინელით და მთელი ძალით, რასაც ველახთმაშიც არის ჩაწერილი, ისუნავინის ციკში არის ეს მეორე ჯულის კანონის ამაზე ამითება და განსაკუთრებით ახლა ეს და ისუნავინის ციკიდან ავიღებ და ახალახთმაშიც ამას ემატება ამ კომპონენტს, მეორე უკვე გონება ინტელექტი, ესე იგი. ეს შემთხვევითი არ არის ნახევარად ამასთან ურთიერთობა, სწორი არ არის ნახევრად, ესე იგი ნახევარი ქრისტიანობა რა, ცოტა აქით, ცოტა იქით. პოლიტკორექტულობა, აი ხო არის ესე ტერმინი, პოლიტკორექტულობა, ხო, პოლიტიკურ სეკულარულ სივრცეში ქრისტიანობას არ ახასიათებს, მაგრამ არიან პოლიტკორექტული პიროვნებები, არიან თეოლოგები, სემინარიის წამყვანი ხელმძღვანელები, რომლებიც ევოლუციის თეორიას არგებენ ბიბლიურ ტექსტს, ანუ უფრო სწორია ბიბლიურ ტექსტი შეყავთ მაგ თეორიაში და ამართლებენ იმით, რომ თუ ესე ჩვენ არ მოვიქცევით, მაშინ მე მსგავსებითო, ვთქვათ, მარგინალები ვიქნებითო, ეს არეთ გარიყულები და სექტაო, ჩაკეტილები, სექტა, ჩაკეტილის თვალსაზრისით. და ამით ამართლებენ ეგენი, თქვენ წარმოიდგინეთ. ხლა ამით ახლა არ ყვევ ღმერთის მითითებას, ხო? პირდაპირ წერია, ჩაწერილია, რომ თელი აი ისუნავინი ასე მიმართავს სანამ შევლენ ქანაანში თავის ერთს ხალხს, რომ აირჩიეთ, აბა, მე არჩეული მაქო, მე და ჩემი სახლობა ღმერთს ვირჩევთ. თქვენ რას ირჩევთ? მანამდე გაუშალა ის, საიდან მოდის ეს ამათი წინაპრები, ერთი თაობა რო დარჩა უდაბნოში, იმ შეცდომის გამო, რა შეცდომოც, მაგალითად იმ აზრს გაყვა ხალხი 12-დან 10-მა, რომ არ დაუჭირა მხარი ღმერთის მითითებებს, კანანში შეყვანა, წარმოაჩინეს როგორც შეუძლებელი მოვლენა და შეაშინეს. და ორი პიროვნება მათ რიცხვში, ისუნავინიც, ამის მოწინააღმდეგეები იყვნენ. ის თაობა ყველა უდაბნოში დარჩა და უკვე ახალ თაობას მიმართავს. ახალ თაობამ გარკვეული პერიოდი ეს განახორციელა. მაგრამ მე საჯულთა ციკში კითხულობთ მესამე თავში, როგორ დაარღვიეს ღმერთის მითითებები შემდგომმა თაობამ. და მითითება იმის შესახებ, რომ გავლენა არ იქონიოთ გარშემო დასახლებული სახელმწიფოს რელიგიის, მე არ ქონდეთ ურთიერთობა, ქალები იქიდან არ მოიყვანოთ ცოლად, თქვენი ქალები იქით არ გამისცეთ და არ დამოკვდეთო, ეს დაარღვიეს. შესაბამისად, აი კიდეს მთელი უბედურება და მთელი 300 წლიანზე მეტი ისტორია, ეს არის ამერის, აი აწიოკების ისტორია და ეს ჩაწერილი არის სულიწმინდის მეშვეობით, საჯულთა წიგნის 13 საჯულის ისტორია, რო გავიცანით ჩვენ, ძველი ახლმის ეს საინტერესო წიგნი არის. ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რა კავშირი აქვს ამას ჩვენ კონკრეტულ ახლა ჩვენთან. ნახევრად ურთიერთობა ამასთან სწორი არ არის. აი ფიქრების მთელი კორიანტელი ჩვენ როგვაქ თავში, თუ დააკვირდებით, ძალიან დიდი მნიშვნელობას ვანიჭებ თქვენ უფრო საზოგადოებრივ ცხოვრებას, საზოგადოებრივ ცხოვრებაში გაბატონებულ აზრებს, ფიქრებს და წავიყვანს ეგეთ ეს ფიქრები და ნახევრად ქრისტიანობა ამას ნიშნავს. ფიქრით, რომ ცოტა შემონახული გაქვს. ამას იძახეს ღმერთი არა, მთელი გულითო, ხო შინაგან კაცია ლაპარაკი გული როცა არის ბიბლიაში და მთელი სამშვინველითო, ესე იგი ებრაულში ადრეც გითხარით, ნეფეში იგივე დუშა სამშვინველი რო ქვია, აქ შედის ადამიანის გრძნობიტი აღქმა სამყაროისა, ხო მოვლენებისა, გრძნობაში რო შემოდის, ნებაში რო შემოდის, სიხარული მწუხარება რო ახლავს გრძნობა, ხვდებით? გული კიდე არის შინაგანი ადამიანის მდგომარეობა, შინაგანი ადამიანი და ძალა, ფიზიკა, ფიზიკური ჩვენი ხელი, ფეხი, ამით არ ვაკეთებ მთელი რიგ რაღაცეებს. ახეთ როგორ არის განმარტებული და როცა ასეთ იმას წაიკითხავ, ავტორიტეტი სამყარო შემოქმედა ჩვენი სულის ჩამდგმელი გვეუბნება ამას, რომ საუკეთესო მდგომარეობაში ვიყოთ. თუ ჩვენი ფიქრების 90% წუთისოფელთან ურთიერთობა არის, არაფერი არ გამოვა. სამწუხაროდ ადამიანები ცოტა დროს უთმობენ ამას და მოვალეობას სიხთიან. რელიგია სწორედ ამას ემსახურება. მოვალეობის მოხთა არის რელიგია. მთლიანად თქვენი ცნობიერები აკონცენტრირებული იყო ამაზე და შედის და შედის ეს ფიქრები და ხდება თქვენი გულისა და სამშვინველის მოტრიალება. ეს გარკვეული გაგებით სიმშვიდეს წარმოშობს. კავშირი რო იბმება ჩემსა და ღმერთ შორის, თქვენსა და ღმერთ შორის, სიმშვიდე შემოდის, შალომი, მშვიდობა არის. თვითონ ტერმინი და ასეთი მისალმება რო აქვს ქართველებს, მშვიდობას გისურვებ და სალამს რო ეუბნებიან, ქართულში დამკვიდრებული ეს ტერმინი, სალამი, შალომი, ებრაული არის და გულისხმობს არა სოციალურ, პოლიტიკურ და რაღაც ესეთ მისალმებას, არამედ შინაგანი ადამიანის
ჰარმონირებას ღმერთთან ურთიერთობაში. ღმერთთან რო აღდგება ურთიერთობა, მშვიდად გრძნობს ადამიანი თავს. საქართველოში ეს ყოველთვის იმის გამო რომ შემოსევები იყო, მუდმივად მშვიდობა ენატრებოდა პოლიტიკური თვალსაზრისით. ერთი წელი არ იყო მშვიდობიანი საქართველოს ისტორიაში. სულ შემოსევები იყო და ეს ტერმინი, ქრისტიანული ტერმინი, სოციალურ ტერმინად იქცა და გაბატონდა. დაავიწყდება თუ ღმერთთან მშვიდობა არ გექნა, პოლიტიკური მშვიდობა როგორ გექნება? ტერიხო შემოგესება. ბიბლიაში ეს არის სწორედ აღწერილი. სიმშვიდე დაირღვა, მიძღვნილობა, ესე იგი, შენი თავის მიძღვნილობა ღმერთთან დაარღვიერა, დაიწყო შემოსევები. და მოსვენება არ ქონიათ ისრაელელებს მთელი 300 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. და მეორე თანდათან ჩვენ იმასაც გავეცანით, წყობა მონარქიაში რო გადადის და მეფეთა ისტორიები იწყება. ეხლა კი უახლოვდებით იმ ადგილს, სადაც ერთმა დაკარგა დამოუკიდებლობა, პოლიტიკური, სოციალური დამოუკიდებლობა და მეორე სამეფოსაც, სამხრეთ სამეფოსაც ესემუქრება. უბრალოდ ბოლო ორი თავი დღეს ამას ეძღვნება ბოლო მეფეების და იმ ჯირვარამის წარმოჩენას რა მდგომარეობაშიც იყო სამხრეთ სამეფო. რით იყო ეს გამოწვეული? ხალხმა დაივიწყა ღმერთთან ურთიერთობა, დაიწყეს ადამიანური წარმოდგენებით თაყვანისცემა. ძლიერი გავლენა დაიწყო აი მეზობელი სახელმწიფოების ძლიერი გავლენა შეიმჩნეოდა განსაკუთრებით რელიგიაში. შეურიეს ცოცხალ ღმერთს აი ეს რაღაცა ასტარტები და ბაალები და დაინერგა ეგ. ამის შედეგად დაიწყო ერის გახრწნა, პოლიტიკური ანარქია და თვითმყოფადობის, სახელმწიფო თვითმყოფადობის დაკარგვა. ეს იმდენად პარადიგმული წიგნი არის, რომ ყველა ეპოქაში არის ჯგუფისასწავლი. და ყველა სახელმწიფო მოღვაწე იქნება, იმიტომ რომ სახელმწიფო დიდი სახლი არის, ამის გარეშე ვერ აღშენებ. ასევე ინდივიდუალურად, მაგრამ ვის ესმის რომ, მაგალითად თანამედროვე მეცნიერულმა მიღწევებმა ისე გააყოყოჩა ადამიანი, რომ გონია რომ ღმერთი უკვე საჭირო აღარ არის და თუ არის მხოლოდ ამას დეკორატიული მნიშვნელობა ენიჭება. და ჯანმრთელობაზე და ნახეთ უკიდურეს იმეებში რომ ჩავარდება ადამიანი მდგომარეობაში, ვითარებაში, მერე იწყებს მოხმობას ღმერთისაც, გამიგეთ? და როგორ განიცდის ამას? განიცდის, ეხვეწება გუშინ აგერ მელაპარაკებოდა პიროვნება მაკარტურს როგორ მოუხმო ერთმა ჰომოსექსუალისტმა, როცა იგი მძიმე სენით, მოურჩენელი სენით დაავადდა, ხო? ჰომოსექსუალისტი მაკარტური ითხო და გაკურებული წავიდა მაკარტურ სამანტყოფოში, ხო? მეატოვებდა ქრისტიანი კაცი არის ეგას და ჰომოსექსუალისტეს უკვე გადადებულია ის, იქ ყავდა მეგობარი ჰომოსექსუალისტები და საუბრობდნენ. მაკარტური რო შევიდა, ჩამოჯდა და დაიწყო ლაპარაკია ქრისტეზე და ამან პირველ რიგში რა თქვა ახსარებოდა, იწყო ის მეგობრების უყოლა გაიქცა წავიდა, მეატოვეს ის, იმიტომ რომ ამან მოინანია დაგმო ეს საქციელი, თქვა რომ მე არ ვიყავი სწორ მგზაზეო და წარმოიდგინეთ ახლა ამას როგორ მოისმენდნენ ის ჰომოსექსუალისტები, რომელსაც ჯერ ფიზიკური პრობლემა არ აქვთ, მეატოვეს მეგობარი და წავიდნენ და ეს მაკარტური, მაკარტურიდან ამან თლიანად მოინანია, დააწყდა და დამშვიდა, ქრისტე მიიღო. ზეგე მისი ამორალური ფორმის ცხოვრება თავად გააკრიტიკა ამან. მანდამაინც ამ მდგომარეობაში უნდა ჩავარდნილიყო, რომ მიმხვდარიყო ეს, რომ სწორი არისო. და აი მაკარტურის გამოადგა მან, კი არ დაგმო ეს ახსარება, მოისმინა ამან ქრისტე, მიაღებინა იქ რაღაცა სასაზღრო სიტუაციას უწოდებ ხო მაგას. გაუნათა თავი ამ პიროვნებას ჰომოსექსუალის, რომელიც ალბათ სანამ ჯანმრთელი იყო, ამას შეიძლება არც აქცევდა ყურადღებას, მაგრამ როგორც კი ასეთ სასაზღრო სიტუაციაში აღმოჩნდა, მისი ბნელი გონება ღმერთმა გაანათა. აი როგორ მუშაობს ღმერთი ადამიანებს. ნახეთ, ამას ახლა შიშით კი არ მიუღია ეგა. ჯერთი შინაგანად ეგ ყოველთვის ატარებდა იმას, რომ რასაც აკეთებს ეგ სწორი არ არის. და აი ამ მდგომარეობაში ღმერთმა იმიტომ ჩააგდო, რომ კარგად წარმოეჩინა განული ცხოვრება, ეს იყო სისულელე. ეს იყო ღმერთთან კამათი. ღმერთის დადგენილი კანონების საწინააღმდეგო ცხოვრობ, მითუმეტეს მორალი და მითუმეტეს სექსი. ღმერთის დადგენილი სექსუალური ცხოვრება მან დაადგინა, ისე უნდა იცხოვრო. თუ მის საწინააღმდეგო წესებს აწესებ, შინაგანად ამას შეიძლება ვერ აფიქსირებდე, რომ არასწორია, მაგრამ ჩაგაგდებს ღმერთი ისეთ მდგომარეობაში, აი მე ხვდები, რომ ეს სწორი არ არის და მას ჭირდება უკვე არა თავისი მეგობრები ჰომოსექსუალისტები, არამედ კაცი, რომელიც მთელი ცხოვრება ამას იძახდა და ეს არც აქცევდა ყურადღებას. აი სწორედ ამას დაუძახ. და უცნაურია, რომ ასეთი პიროვნება ის კი არა თქვი ახლა სადვიარო, ამის მოვალეობა ეგ არის. ისე კი გაუკვირდა, ხო? რომ აი ესეთი პიროვნება უძახის მას და გამოეხმაურა. მოვალეობა სწორედ ქრისტიანის ეს არის, რომ გამოძახილს გამოეხმაურს. და უქადაგა. აი დადგა, რომ მანდა მაინც ამას ელოდებოდა ეს ადამიანი ასეთ ვითარებაში.
რამე ის მაგარტური მანამდე არ იყო, სავსე არ იყო მისი გადაგებები ინტერნეტში, მაგრამ ადამიანებს იცით რა არის, არ აქცევენ ყურადღებას, ჯამთელი რო არის ვითო, გონია რომ ეს წორია და იმ ადგილებს გულის სიღრმეებში რომ შემოდეს. ისე სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ ყველა ადამიანი გრძნობს ამა თუ იმ საქციელის სისწორეს და არასისწორეს. უბრალოდ არ აქცევენ ყურადღებას, აი ირიდებენ. აი რამედან თქვა, ყველა მიცი შინაგანად რომ პაპიროს მოწევა არის მავნებელი. მაგრამ ამას გადაფარავს გარედან აზრების შემოდი ძალიან ბევრი და ფარავს იმას და არ უღრმავდები. ყველა მიცის, წერია კიდევა, რომ ეს იწვევს თელირიგ რაღაცებს, კიბოსა და რა ვიცი, ნიკოტინი საშინელება არის. ო ფილტვები, შარდის ბუშტის და ასე შემდეგ. ხელს უწყობს და არ ჯერათ ეგა. მე ყველა მიცის, რომ სიამოვნებას კი არ ანიჭებს ადამიანს. რა ზედმეტი დანამატები არის, ხო? ასევე ყველა მიცის, რომ ვინციდენს ამას მეძავმა ქალმა იცის, ეს სწორი არ არის. მაგრამ აგრძელებს ამას მაინც. რატო? იმიტომ რომ არ არის ჯერ ისეთ მდგომარეობაში ჩავარდნილი, რომ სულ ბლოკირებული იყოს იმ ვითარებიდან, რომ ამოაგდოს ღმერთმა და მერე მიხვდება კონცენტრაციას გააკეთებს თავის მოქმედებაზე, ამორალურ მოქმედებაზე. და მაშინ უნდა მას ისეთი ადამიანი, ვინც გაუგებს. ჰომოსექსუალიტები ვერ გაუგებდნენ. ის მეგობრები ვითომ წინწკლებში მეგობრები როიჭდნენ. როგორ უთხრა სამარო, ეს სწორი არ არის. ამას არაფერი არ ესმის. ამიტომ ჭირდება მეორე ადამიანი და შეეხიდება და ჭეშმარიტი მეგობარი. მას ნახე ქრისტეს სახით მაკარტურმა მიუყვანა. მაკარტური იყო იმ წუთში მისი მეგობარი. დანარჩენები წავიდნენ. აითესნენ და რო თითქოს მოალატეთ აღიქვეს ეს კაცი, რომელიც რა ეხლა ვიღალატე, არასწორი ესე იგი ამას იძახი? ჩვენ არასწორები ვართ? ისინი ჩავარდებიან მაგ მდგომარეობაში და ამ კაცზე შველა. იმიტომ რომ ქრისტე მიიღო და ისინი თუ გაჯიუტდებიან, ჯოჯოხეთი გარანტირებული აქვთ. და გაჯიუტება ახასიათებს ადამიანს. ჩვენ მანდამაინც აი ესეთ კრიტიკულ მომენტამდე არ უნდა გადავდოთ ღმერთის მიღება. კრიტიკული მომენტი არის სწორედ ულხორცის გაყრა. ამას ბოლოს ყველა გძნობს. არის რაღაცა წუთები, კი ებრძვიან. ბოლოს არის რაღაცა ბოლო წუთი, რომ ყველა გძნობს ამას, რომ დამთავრებულია ყველაფერი. ამიტომ არის ელოდება ღმერთი ადამიანებს, ელოდება. ხან იმას გამოგზავნის. ა ვინ იცის ხორევაში რამდენი კაი ადამიანი შეგვახვდა და ჩვენ არ მოусმინეთ. ვინ იცის რამდენი კარგი ადამიანს ვარი უთხარით ჩვენ ურთიერთობაში. ჩვენი გავლი ცხოვრების მანძილზე. ვინ იცის რამდენი ქალმა დაიწუნა ღმერთის მიერ გამოგზავნილი ქმარი. ვინ იცის, ხო არის ბევრი ესეთი. და ივან თავისი ხუშტურით აირჩია. ვინ იცის რამდენი ქალი დაიწუნა კაცმა ღმერთმა რო ცოლად გამოგზავნა და იმან თავისი ჟინისა და თავისი რაღაცა სამშვინველის შესატყვისი ქალი აირჩია და პრობლემებშიც გაყოთავი. ცხოვრებაში ესე აი გამოგვიგზავნიან, ღმერთი გვიგზავნის ადამიანებს ჩვენ ვცხოვრობთ საზოგადოებაში და შეიძლება ბავშვი იყოს კი ანუ რაღაცას გვეუბნებოდეს და ჩვენ არ უჯერებდეთ. შეიძლება ქუჩაში მათხოვარს გადავაწყდე და იმან გითხრა რაღაცა საინტერესო. ჩვენ კიდე არ მივაქციეთ ყურადღება, იმიტომ ის მათხოვარი იმას რაც დაუჯერებთ. მე ჩაულებრივი ადამიანი გვეუბნება რაღაცა, იმასაც არ უჯერებთ, იმიტომ იმას არ არაკ ჩინი. ეს არაფერი არ არის ამას რა უნდა მოვისმინო. ესე მუშაობს ღმერთი და ჩავარდა რა იმ მდგომარეობაში, ნახეთ, დაწუნებული კაცი მაგარტური გაუგზავნა. ამჯერად ხომ მიიღო. და რასაც ეს ლაპარაკობდა, მაგარტური კი არ მიიღო. მაგარტური რასაც ლაპარაკობდა, ეს მიიღო. ეს მიიღო მოინანია და სიმშვიდემ დაისადგურა. ქრისტიანობის თანახმად მიღებული უკანასკნელ საწოლზე აი ეს ხსენებათ მაგარტური ფორმულას არ მიაწვდიდა, ძირითად დოქტრინას მიაწოდებდა, მასთან ერთად ილოცებდა და მასეთ მდგომარეობაში ადამიანი გულწრფელია. აქ თეატრი არ იყო. ჭეშმარიტად ამ მდგომარეობაში ამან ღმერთი მიიღო. და ეკლესიებში რომ მიდიან 20-30 წლის ხალხი მიიღებენ რაღაც, ეს კაცი შვილმა არ იცის. შემოწმდება ეგა. არანაირი ეჭვი არ ეკნებოდა მაგათს, რომ ამ კაცმა ღმერთი მიიღო. შესაბამისად, ღმერთმა სრულიად მოუხსნა ყველაფერი ის, რაც მან წარსულში ჩაიდინა. ასე გადარჩენილი გადავიდა იქით ქვეყანაში. ხო მაგარი რამე ესა? რატო უნდა მიხვიდე ამ მდგომარეობამდე? ხო გრძნობდი, რასაც აკეთებდი, სწორი არისო. რა გიშლიდა ხელს, რომ დაგეფიქსირებინა, რომ ეს სწორი არ არის? საზოგადოება. ხო, არ ფიქრობ მაგაზე. აი რატო გამოგზავნა დაავადება? და მართლაც დაავადება ისეთი რამეა, თუ დააკვირდებით, თუ მართლაც პათოლოგია არ არის ადამიანი. 99% მაინც მაგ მდგომარეობაში იწმინდება. მორც მორჩილია, თამჯერია. რა მოხდა? ჯანმრთელობაში არ უჯერებდი კაცთა. რატომ მოგაქცია ღმერთმა მაგ მდგომარეობაში? მე დააფასე, მე აღმოჩინე რომ შენ გვერდზე, თუ რა რაკაი მეგობარი ყოლია და სულ ნერვებს უშლიდი. მე დააფასე რომ ქმარი უძურფასეს ქმარი ყავდა გვერდზე. მე ნახე რომ იგივე შვილი იქნება თუ რა უნდა რომელსაც არ ნერვებს უშლიდი. მე მიხვდი და სხვანაირად ხედვა რატო იწყება? რა არის ხელი შემშლელი პირობები ჩვენში? საზოგადოებიდან მოხვეული ანთროპოცენტრიზმით დადგენილი ღირებულებები საზოგადოებაზე, სოციუმზე, ყველაფერზე, მორალზე, რელიგიაზე და გვაშენებს ჩვენის დაავადების შედეგად ესენი ყველაფერი ინგრევა.
ამიტომ ჭირდება ადამიანს და აქ კიდე შეიძლება დავამატოთ ეს რამხელა განსხვავება ინგლისური ცნობიერება ქართულ ცნობიერებასთან. ეს ინგლისური ცნობიერების არის ეს კაცი ამერიკელი როგორ იყო აძლევა მაკარტურს დაუძახა. მას ესმის რა ეგ საჭიროა რომ უკვე მივდივარ და რაღაცა მიჭირდება. ერთგვარი ვიზა. ევანგელიზაცია ხო ვიზის გაცემა არის. ეგ არის მაკარტურის მოვალეობა, სწორედ ეგ არის. ზოგადი მაკარტური ეს არის ქრისტესთან მდგარი ადამიანი, რომელიც მასწავლებელია საღვთო წერილისა. მაგარტო სასწაული არ მოხვდენია იმასთან. ამბავი მიუტანა რომელიც ამან არ იცოდა. ან არ იღებდა. აი ახლა მზად იყო მისაღება და ჰომოსექსუალიზმი ამ ამბავს ვერ მიუტანდა. საყვები მიუტანა. ამ საყვებისთან ახლოს არის უფრო მაკარტური ვიდრე მისი მეგობრები. ის დაჭდა და ის დარჩა პალატაში მასთან ერთად და ამას ელეჩხებით უსმენდა და რა თქმა უნდა ლოცულობდნენ ერთად. სადაც ერთი ან ორი ან სამი შეიკრიბა მეცი ხავარო. ეს ვინ თუ არა მაკარტურმა იცის და იქ ორი კაცი იყო, ცოტა დაცემული ადამიანი და გაუბედურებული და მაკარტური, რომელიც მთელი ცხოვრება ამას გადასცემს. მეც არაფერს არ აკეთებს. აი ქართულ სივრცეში რა არის? ქართულ სივრცეში მოკვდება ადამიანი და ღვთელს დაუძახებენ. მართლმადებელი ესეა, რომ მოკვდება, მაშინ დაუძახებენ. ცოცხალთან თვითონ თუ ითხოვა, კიდე ეს იმას ნიშნავს, რომ ასე თუ ისე სინდისი იხმობს და აქ უკვე მართლმადებლობა, მართლმადებლის სისხლულები კი უნდა უთხრას. ქრისტე უნდა გააცნოს. მაგრამ ძირითადად მაინც ქართულ სივრცეში ბოლომდე ელოდებიან, ფაშოლებებს უხმობენ და რომ მოკდება გვდელს მოიყვანენ გასანათლავად. მკვდარს არაფერი აღარ ჭირდება. იმიტომ რომ პრაქტიკა არ არის საქართველოსი ევანგელიზაციის. მოკდელს კიდე ეგ მოვალეობა აქვს, მოკდელი რიტუალებისთვის არის და აღსარება უნდა თქოს მეტი არაფერი. მოკდელის მოყვანაც თუ დაჭიდა მართმედებელ ვთქვათ მოწონეს, აღსარება ჩააბარებს და აღსარება მაგას ყოველთვის აქვს ჩააბარებული. ყოველთვის დადიოდა მოკდელთან. აღსარება კი აღარ მინდა ხო ჩაგაბარე. მე მინდა რაღაცნაირი სწორი წარმოდგენა შემეკვრას ღმერთზე და ეს გამაცნო. ამიტომ საქართველოს სივრცეში მართმადებელი მოკდელს არასწორი გაგება აქვს ღმერთზე და აი ეს რიტუალია. და მოტყვებული როგორც მრევლია, მოტყვებულია ჭირის უფალი და ავტომატურად ყველა მიდის საკმარისია მოკდელთან. იარო და უკვე ხარ სათასასუფეველში. ზეციერ საქართველოსში. განათლებული გაქვს უკვე სული და აქედანაც გეხმარებიან და გინათლებენ სულს და შეგეწევიან. ეს არის მცდარი შენ პირადად უნდა მიიღო იესო ქრისტე. აი ეს სწორია. მაკარტურმა კი არ იმასახნა, ავტომატურად კი არ იმასა, აი მან მიიღო და მას ჭირდებოდა კაცი რომელიც ამასთან იყო. მიიღო რა, დამშვიდა, დაწყნარდა და აი ეს ხელი შეწყობა ეს არის. აი ახლა არ აქვს მნიშვნელობა არაფერს. გაიწმენდა იგი, გასუფთავდა. აღდგენილია კავშირი და მას რიტუალები კი არ ჩაუტარა მაკარტურმა და კი არ მიასხმოასხმა რამე წყალი და რაღაცა ჯურებზე კი არ აკოცნინა. ამბავი მოუყვა იესომ რა გააკეთა და წარმოიდგინე ხა რას მოუყვებოდა. აი იესოს დანიშნულება რა იყო როგორც მხსნელი 15-20 წუთში ან 9 საათში მთელ ბიბლიის მთავარ დოქტრინას ამას გააცნობდა და ეს რომ მოუსმენდა უნდა მიიღო როგორც კორნელიუსმა მიიღო. იმავე წუთში აი ეს უნდა შეთავაზო ადამიანს რომ თავისი ნება სურვილით გაუჯდეს თავში იესო ქრისტე როგორც მხსნელი. ქრისტესთან მიმართებაში დამნაშავე იყო მთელი ცხოვრება. მხსნელმა უშველა იესო ქრისტემ. მოგდელმა კი არა და მაკარტურმა კი არა. იესო ქრისტემ უშველა და იესო ქრისტეს წორი აი სახე მაკარტურმა მიუტანა. ამან არ იცოდა. რომ უშვილა მიიღო. ამ მოგდელს არ მოაქვს იესო ქრისტეს წორი სახე ჩვენთან ხო აი მართლმადებული საბერძნეთი მართლმადებული საქართველო და ეგ არის რიტუალის დონეზე და ახლა თავის დამშვიდება არის და რატო უნდა დავიმშვიდოთ თავი მე არ მესმის რატო უნდა მოვიტყუოთ თავი ხო ჩვენ ნამდვილი გვინდა და არა სუროგატული და თელ ცხოვრება ამ კაცმა შეიძლება ტექსტი არ იცოდა არაფერი არ იცოდა მაგრამ აი იყო აგერ პიროვნება მასწავლებელი რომელმაც იესო ქრისტე მეაღებინა და აი ეს მდგომარეობაში აღმოჩნდა როგორც ქრისტეს დროს ავაზაკი მარჯვნივ დაკიდებული ავაზაკმა მიიღო იესო ქრისტე და გადარჩა. ჭირდება ადამიანს ეგა, იმიტომ რომ მარადისობაში გადის ყველა და ტოვებს ამ ქვეყანას. ყველა ადამიანმა რაღაცას რო ჩაიდენს, მაინც სინდისია ჩადებული, გრძნობს, სინდისი ხმა მოდის, მაგრამ ის დახშობს ამას სატანის მეშვეობით. და ელოდება ღმერთი და აი ესეთ მდგომარეობაში აღარ ხდება ჩახშობა. იმიტომ რომ ღმერთი ხო ყველა ადამიანზე ცდილობს გადაარჩინოს და ყველა გადაარჩინა. ყველასთვის გაეკრა მაცხოვარი ჯვარზე. ყველასთვის. ცოდვა ამოსკიდული არის იესო ქრისტეს აი ამ აქტით. ჯვარზე გაკურა როგორ გოლგოთა. მისტერია ეგ არის. ეგ არის საიდუმლოება. ეგ არის სასწაული.
სასწაულთა სასწაული არის აი ეს ჯურის მისტერია. მთელი ბიბლია ამაზე მოგვითხრობს. ნელ-ნელა იწყება ცოდვა დაცემიდან მესამე თავიდან და თავდება აი გოლგოთაზე. გოლგოთას მერე აქტიურობა იწყება სულიწმინდისა საქმე მოციქულთა წიგნები რო გადმოგვცემს. საქმე მოციქულთა. ჩვენ ვართ მადლის ეპოქაში, მადლით ვართ გადარჩენილი, ჩვენ დამსახურება არ არის. არაფერი არ გავკეთებია იმ ჰომოსექსუალს, არაფერი ხომ? მაგრამ აი მადლით გადარჩენილი როარი ეს ინფორმაცია მეაწოდა და გავხარდებოდა ალბათ და ძალიან ესეთი სიხარულით დააკვირდეთ უკვე ეს იყო ძმა ქრისტეში მაგარტურის წაეშალა ყველაფერი აი შეგნებით იჯდა მაგარტური ის არ იყო მანამდე ძმა და ვისი ძმაც იყო იმება მეატოვეს ჰომოსექსუალისტებმა გაერთიანება და ვერანაირი შვება ვერ მისცეს მაგ მდგომარეობაში. მაგარტურის დანახვაზე ესენი გაიქცნენ. ხო რომ უსმინეს ეს აღიარებს და იძახის რომ მე არ ვიქცეოდი სწორად, ეს არის მხილებული ის ხალხიც. იმის მაგარტურის დარჩენილიყვნენ და მოესმინა და მობრუნებულიყვნენ. წავიდნენ, მაინც ღმერთი ჩააყენებს მაღაზე ვარეს მდგომარეობაში, როგორც აი ეს მეგობარი იყო და მერე ვნახოთ აბა რას გააკეთებენ. ანუ ყველა ჩვენთან ადამიანს ჩვენ ჩადენილ საქციეზე თუნდაც ჩვენ არასწორ მოქმედებებზე, არასწორ საუბრებზე, ვერბალურ რაღაც ჩხუბზე, ყველა გძნობს რომ აი რაღაც ვერ მოიქცა კარგად. და ვინც ამას ჩაახშობს და ცდილობს სატანა ამას, იმას გონია მე მართალი ვარ რო ჩავარდება აი ესეთ სიტუაციაში. იქ უკვე საშველი რო აღარ არის. თუ მანდ მაგათ არის შველა თუ კანასკლენ მომემეჩი, ის იღუპება პირდაპირ გადადის ოჯოჯოხეთისკენ. არიან ადამიანები რომ ეჯიუტებიან, ესეთი იყო ვოლტერი, ესეთი იყო ბეთჰოვენი, ესეთი იყო სტალინი. გარდაცვალების პერიოდში არ გამაგონოთ რა, გაბრაზებულები იყვნენ, შეურაცხყოფილი იყვნენ, თითქოს აიც რა თმით ესა და არიან ეგეთი ადამიანები. ბოლომდე ჯიუტები. ფარაონი გაიხსენეთ. ბოლომდე ჯიუტი არისო. მიუხედავად იმისა, რა სასწაულების მომსწრე იყო თავად ფარაონი. აუჯიუტდა ბოლომდე და დაღუპა ეს ხალხი თვითონაც დაიღუპა. გამოეკიდა ეს ლაშქარი და აინთქა იმ წალში და ზღვაში. უცნაური აი როგორ უსასტიკდება ადამიანს გული. აი კაენი, აი ეს არ დაუჭირა ხმერს, გაუსასტიკდა გული. და რა ქნა ხმერთმა? ის ითხოვს მორჩილებას. და ამიტომ არის რომელია მცნება ძლიერიო და ეს ორი გიყვარდეს უფალი შენი მთელი გულით, მთელი სამშვინელით, მთელი ძალით, მთელი გონება, მე ახალ ახმაში გონებაცა დამატებული. ეს ორი ძახს, ძველ ახმაში ეს ია 3. იყვარდეს უფალი შენი გულითა, მთელი გულითა, მთელი სამშვინველით და მთელი შენი ძალით. მთლიანად მიძღვნილი რო ხარ, მიძღვნა არის ქრისტიანული ისა. იცით როგორ ადამიანებს ეს არესმით და ეს მოიცე ერთი რა. აგერ აი წუთისობლის ხიბლი ძალიან ძლიერია. იმიტომ რომ ეს ანთროპოცენტრიზმი, სადაც ცენტრში ადამიანია, არა და ღმერთმა შექმნა სამყარო და ის არის ცენტრში. ცენტრი ის არის. ხო, მან შექმნა სამყარო და ის აწესებს წესებს, ღირებულებებს, კანონებს. ეგ ყველაფერს, ეგ აწესებს. ყველაფერი მე მისთვის არის შექმნილი. მისკენ მიდის? მანდედან არის, მისთვის არის და მისკენ მიდის? ასე არის ჩაწერილი ახალ ახმას, რომელთა წერილიდან მოიყვანეთ ციტატა, ხო? არავის არ უნდა ამის გაგება. ანთროპოცენტრიზმი სწორედ ისეთი შეხედულებაა და ერთობლიობა იდეებისა, როდესაც მთავარი ღირებულება ადამიანია და ადამიანი ადგენს წესებს. რა არის კარგი, რა არის ცუდი? აი ეს არის ანთროპოცენტრიზმი. და დღეს ვართ სწორედ ამ ეპოქაში შევედით, რომ ილუზია არის ისეთი, რომ ადამიანმა დააგროვა იმდენი ცოდნა, უფრო და უფრო გააუმჯობესა სამყარო, მორალიც უფრო მაღალ რანგში აიყვანა. ამას ემატება ტექნიკის განვითარება და ილუზია უფრო და უფრო ძლიერდება. ყოვლის შემძლეობა ადამიანისა. იმას კი არ აქცევენ ყურადღებას, რომ ადამიანი შინაგანად იხრწნება. თანდათანობით იხრწნება ადამიანი, კაცობრიობა. ეგ არის პრობლემა, რომ იხრწნება, დაშლა. და ზედაპირზე ჩანს, რომ თითქოს ყველაფერი კარგად თვენდეს. შემოდის კიდე იმისი, რომ არის პროგრესი. აგერ პროგრესია, როცა მორალს შენ ამკვიდრებ ახალს. ეს პროგრესის დადასტურება, რომ ჰომოსექსუალისტური ურთიერთობა ინერგება ყველანაირი ფორმით, ძველი კონსერვატორობა, ჩამორჩენილობა არის. ერთგულება ცოლის აქმრის მიმართ არის ჩამორჩენილობა. შეზღუდულია ცოლი, შეზღუდულია ქმრისგან და სიამოვნებები რომ მოდის, ვერ იკმაყოფილებს ხომ? აი აქაც ადგენენ ახალ მორალს და იცი რა, ქმარი არ ჭირდება. ბავშვის გაჩენა ისედაც შეიძლება. არ ჭირდება ქმარი ეს და მადა მომრავლდა. აი ესეთი ქალები, რომელსაც კაცი ჭირდება თხოვდა ინსტრუმენტია ბავშვის გასაჩენად და ზოგი შორს ისე წავიდა, რომ კაცს აღარ ჭირდება, სპერმას ბანკიდან ყიდულობენ და აჩენენ ესე შვილებს. ახეზე არის ყოვლის მომცველი ინცესტი. რის შედეგადაც შორეული პერსპექტივაში დაიბადებიან გენეტიკურად დეფექტიანი თაობა. დეფექტიანი თაობის გაბატონება პლანეტაზე იწვევს იმას, რაც აღწერილია აპოკალიფსში. აბა ნორმალური ადამიანების დასახლებული მასში შეიძლება ან წარღვნა მოხდეს და ან დედამიწა დაიწვას. აი ამ ცნობას ვკითხულობთ ბიბლიაში და
როგორც გლობალურად, ისე ძალიან ლოკალურად ჩვენ კარგ გაკვეთილებს გვიტარებს ღმერთი, რომ სწორი პოზიცია გამომიმუშავოთ და ერთხელ და სამუდამოდ ეჭვი გადავაქცევთ. სოციალური ტერმინების ადგილს უნდა უთმობდეს, ეს უნდა გაბატონდეს. ლექსების სამშობლოზე შეიცვალოს ტექსტები ღმერთზე. წიგნიც ხელს ამას უწყობს ფსალმუნები, გნებავთ, ეს არის ურთიერთობა ღმერთთან. აი სიტყვები სწორედ 118 ფსალმუნი, 42 ფსალმუნი და ასე შემდეგ უამრავი, ის რაც წავიკითხეთ და რაც მიუთითეთ, სწორედ ეს არის ხელი შემწყობი ჩვენ ცნობიერებაში გაბატონდეს, გაფორმდეს ღმერთის სიტყვები და ბიბლიაში ღმერთის სიტყვაა დიდი ასოები. და როგორ მოქმედებს ღმერთის სიტყვა, ეს ასწაული არის მეგობრებო, აცოცხლებს მკვდარ ადამიანს, ღმერთს დაშორებულ ადამიანს, აღადგენს და კომპლექსები რო ქონდა, შიში რო ქონდა, გახარებული მიერთვის მასთან ურთიერთობას. ასე განახლებული და აღორძინებული ადამიანი აღდგომის დროს ელოდება ახალ სხეულს და ამისთვის საერთოდ გაჩენილი. ღმერთმა გაგაჩვენა მასთან ურთიერთობისთვის. სიცოცხლე გრძელდება. სიცოცხლე ამით არ მთავრდება. გრძელდება ხო სიცოცხლე? ამის შეგნებაა აუცილებელი. ქრისტიანობა ეს სიცოცხლის მსოფლმხედველობაა. რელიგია, სხვა ფილოსოფიები და ასე შემდეგ. ეს არის ილუზორულად სიკვდილთან შეჭიდება და სიკვდილზე ვითომ გამარჯვება. და ადამიანს ხეგარ შეუძლია. ეს ღმერთმა გააკეთა. ამიტომ ქრისტიანობა იმით არის ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო, რომ მოგვითხრობს ამბავს მარადეული სიცოცხლის შესახებ. და რაც გვაწუხებს და ჩვენ და გვაწუხებს ადამიანს ის, რომ დროებით სამყაროში ვარ და ვაიმე რა გვეშველება, ეს გვაძლევს ინფორმაციას, რომ ჩვენ აქ ვცხოვრობთ იმის გამო, რომ ჩვენი ურჩობის გამო ვართ ასეთ მდგომარეობაში და აი ეს გამოსწორებული ურთიერთობა აღადგინა რა იესო ქრისტემ, ჩვენ ამ რწმენით ველოდებით და გადასასვლელზე გადავდივართ. სიკვდილი არის ხიდი, ეს პროცესი და გადებული არის ქრისტეს მეშვეობით. თავად ხიდი არის, როცა მე მაგ პროცესში შევდგამ ფეხს და ეს მაკავშირებს ღმერთთან. ეს აკი ერთგვარად სიმბოლური მნიშვნელობაც აქვს. მართლაც ხიდია, შუამავალი ეგა, მამასა და ჩემ შორის. სხვა შუამავალი არ მიიღება. აქ მღვდელი იქნება თუ ვიღაცეები და რელიგები არ მიიღება და ბევრი დაწუნებული იქნება, მიუხედავად იმისა, რომ პრეტენზია ექნება შენი სახელით, უამრავ რაღაცებს ვაკეთებითო. მაცხოვარი იტყვის, მე თქვენ არ გიცნობთ. ეთილენ ვინებოთ და დარჩენილი სიცოცხლის დღეები, თვეები, წლები, საათები, წუთები, წამები, ამაზე ფიქრს მოვანთავოთ. წუთისოფელი კი ძლიერად გვიტებს ჩვენ, ძალიან ძლიერად და ცდილობს მასთან ინტეგრირებას. ამიტომ ხოვრება წუთისოფელში მოცემულობა, აქედან გაქცევა არ შეიძლება, მაგრამ ქრისტიანული პრინციპებით უკვე ასატანი არის. და ესეც დამთავრდება. დამთავრდება ესე. მიწიერი გამოვლენება დედამიწა დიდხანს არ იტრიალებს, მარადიულად ამას არ აქვს ეს მინიჭებული. არ არის სწორე, ბევრჯერ თქვიეგა. ეს ღილული სამყარო თავის იმას ამოცანას შეასრულებს და აი ეს დამძიმებული და ცოდვისგან დამძიმებული, მაგრამ გამოსყიდული, აი ეს გამოსყიდვა გვახარებს ჩვენ და ამის იქით რომ გავიხედებთ ახალიცა და ახალი დედამიწის კონტურებიც რო ჩანს ქრისტიანულ ცნობიერებაში და ახალი სხეული, აი ეს ახარებს ქრისტიანს. ეთყობა მაკარტური ამ ცნობას მიაწვდიდა იმ პიროვნებას და გაახარებდა. ჩამოიშორა ძველი, აი ეს ცოდვა ყველაფერი დატოვა, მისი წარმოდგენები ყველაფერი ამ სხეულთან და ახლის მოლოდინში იგი ქრისტეს ჩაეხვდებოდა. აბა სხვანაირად მეგობრებო, ხლა სხვა სუროგატული იდეოლოგიით, სხვა ასეებით ჩვენ საშველი არ აგვაქვს. ვერ შეაჩერა მეცნიერება მეკ. ვერავინ ვერ მოგცა ჩვენ აი ეს იმედი და რწმენა იმისა, რომ ანთროპოლოგიურ დონეზე, ანთროპო საშუალებებით მე მეშველოს. არც სამედიცინო ინსტიტუტია ისეთი, რომ რაიმე შველოდეს ადამიანს. არც ადამიანთა გაერთიანებები და არც პარტიები არის ისეთი, რომ უზრუნველყოს პარტიამ სახელმწიფოში ყველა ადამიანის ბედნიერება. მოდი ამ თავრობაში ხალხი და ყველა ადამიანის გასაბედნიერებად კი არა. სამდელაც გაწვდება მათი კანონები და კონსტიტუციები, მაგრამ დიდი რაოდენობით ადამიანები მაინც ტანჯვაში არიან. ვერც ბუდისტურმა შეხედულებებმა გაგვანთავისუფლა ტანჯვისაგან, სულ ტყუილია ბუდისტი ზის ტყეში და რაღაცა ტანჯვისგან გაქცევას აპირებს. რანაირად, როგორ რანაირად პირიქით. შენი ძალებით ამას ვერ გააკეთებ. ამიტომ ქრისტიანობა გვეუბნება, რომ ადამიანური ძალებით არის შესაძლებელი ესო. როგორ დასევდიანებული არიან მოწაფეები, როცა მდიდარი ჭაბუკთან საუბრის დროს იესო ქრისტეს, აი ეს რო გავა ის ჭაბუკი წავა და თუ ეს ვერ გადარჩება, აბა ვინაო და ეს მოციქულები ეუნებიან. ეს ადამიანისთვის შეუძლებელია და რაც ადამიანისთვის შეუძლებელია, ღმერთისთვის შესაძლებელია. ზეგი, თქვენ ვერ გააკეთეთ თქვენი ძალებით, ღმერთმა უნდა გააკეთოს.
ლაპარაკი იყო სწორედ გამოხსნის იესო ქრისტეს მამის მიერ დავალება, რომ ეს ჯვარცმა არის ცოდვაზე გამარჯვების მისტერია. იესომ გააკეთა და ჩვენ რწმენით ვიღებთ ამას. ჩვენ ჩვენი ძალებით ვერ ვაკეთებთ. აბა ვიღას შეუძლია გადარჩენაო? თუ ეს ვერ გადარჩებაო? ადამიანს არ შეუძლია გადარჩენაო. ღმერთმა უნდა, ამისთვის საჭირო არ რწმენა ხსნელის. ჩვენ სწორედ ამას ვეცნობით, ამას ვსწავლობთ ბიბლიაში, მეგობრებო. დავარღვიეთ ის მითითება ღმერთზე, რომ წუთისოფელი არ შეიყვაროთ და არც ის რაც წუთისოფელშია, იცხოვრეთ, ხო? და ეს ცხოვრებაც მხოლოდ ქრისტეს სიყვარულით უნდა იყოს გამსჯვალული, თორე ისე გაგვიჭირდება. არ ვიქნებით სულესე. ჩვენი დღეები დათვლილია და ჩვენი წლები ისე აღურიცხოთ. სწორედ გავიარეთ განული წლები და ეხლა არის დრო ყველაფერი გადავაფასოთ. ამ ძირითად მოვლენებს, ასე იგნორაციას ნუ უკეთებთ რა. და ნუ დავიწყებთ რა, აბა ბალეტზე ატარე შვილი, ჭადრაკზე ატარე, ჰოკეიზე ატარე და გადებული ხარ. რა დაგეთებინა ეს, იცით? რომ აი ამის იმედი აქვს, რომ ის რო გამოვა რაღაცა, მიწაში ეკეთსავა, მისის ხეულიც. თავარი არის ეს მისცე და მე ღმერთმა არის ეს რაც გამოიყვანს ეგა. ჩვენ ეს გვავიწყდება. გვავიწყდება და ამა სკოლა და ამა ისწავლე და აი ისწავლე. ვისთვის უნდა მოემზადოს ადამიანი? რა ყვილა გვიცხოვრი ესე იგი. რა არის ჩვენი ცხოვრება? სუჭენებაში გავატარეთ. გავჭენდით, მივედით სიბერემდე. ევდივართ 90 100 წელს ხარ ხალხი. მანამდე თუ ესენეულება მარ დაგურია ხელი. გაიხედე უკან, ეს სწორი იყო ეს ცხოვრება. პრეზიდენტობისთვის დავიბადე. და ისე გიტლერი ვინმეს ახსოვს? მაკედონელი რა რო იფყრობდა, რას იფყრობდა რო? მაკედონია როგორც ასე და არ არსებობს ერთი ბეწვი ის არის ხო? ან დავით აღმაშენებელი რო წაიღეს ტვინი რა, ის საქართველოს ახლა დავით აღმაშენებელი მეფერო იყო? მაგხელა ტერიტორიას ფლობს საქართველო? რა შეღავათია? რა სისულელი ამისწავლა? ან რა შეღავათია? მე ვაჟამშავლეს ლექსებით რო დღედაღამე ამას ვკითხულობ. ეს მიშველი ის მე თვითონ გაუბედურებულია კაცი. ამიტომ აი ესე წუთისოფელს მიყიდვა ეს განაშეულია. წუთისოფელში ვიყოთ როგორც მდგმურები, ასე გითხრა. და ცხოვრება ცოტა სხვა რამე არის, მეგობრებო. ჩვენ ვერ ხშოლის ახლა ვერანაირი პოეზია მაჩვენეთ, ლიტერატური რო კვდება, ლიტერატურა თუ გადაარჩენს. ერთი მწერალი კვდებოდა ასეთი, ვალტერ სკოტი, ინგლისელი მწერალი არის, ისტორიული რომანების ავტორი. ქართულად რამოდენიმე რომანიც არის ნათარგმნი 70-იან, 60-იან წლებში. აი ვეხო და შემდეგ შეიძლება ან წაკითხულდეთ დაგაგებული. ვალტერ სკოტის სიკვდილის დროს თავის მოსამსახურეს წიგნი მომიტანეო უთხრა, რომელიც იმას ეგონა თავის ტომებს ეუნება, რომელიც ერთადერთი წიგნია მსოფლიოში არის ცი ბიბლიაო. ნახეთ მას თავისი რომანებით შვევა არ ქონია. მანდამაც ეს ხალხია ასეთი. მე ვაინტერესებს ჯანსო ჩარკვიანა ბოლოს ბიბლია მოითხოვა? რო ყტებოდა? თან ბოლო ერთი თვე აპარაზე მიეერთეს. ტვინც აღარ ქონდა კაცს. რა ქვეყანაში ცხოვრობთ ისე რომ რას გიკეთებენ? ასე გაუბედურებული ყველა გაუშვეს. ჭაბუ ამერეჯიმა თუ მოითხოვა ბიბლია? 20 წელი ბოლოს დამბლადაცემული რო იყო. მოითხოვა მღვდელი და ბერად შედგა კაცი. აი რაღაცა სისულელე რა. ამიტომ ჩვენ ყურადღება მიმაქციოთ ამას და ღმერთი დაგვეხმარება. ღმერთი ყოველთვის თავის უძღებ შვილს, დაკარგულ ცხვარს პოულობს და დაკარგული ცხვარი იქ მაკარტურთან, ნახეთ აი მე ჰომოსექსუალისტი დაკარგული ცხვარი იპოვნა და გაუხარდა რომ ერთი დაკარგული ცხვარიც იპოვნა. ჩვენ ყველა ქრისტემდე დაკარგული ცხვრები ვართ და უძღები შვილები. უძღები, აი ბინდბუში რო დახეტიალო, გაგებაშო, შენი ღირებულები, მამას რო აუხიპიშთი, გამართვი ქონება წახვედი, გაფლანგე და მერე საღორეში გაგინათა თავი, რის სიმბოლო ეს? მანდამაც გაჭირებაში იხმე და ზოგი მასეთ ვითარებაშიც კი არ უხმობს ღმერთს. ამან კი ეს ლუკამახარებელთან კარგი ის არის ჩაწერილი, როგორ გაუნათათ. ასევე მანდამაც ვეშაპის მუცეში უნდა აღმოჩნდე, რომ ლოცვა დაიწყო. ესეც სიმბოლოა რა, ესეთი გაუსაძლის მდგომარეობაში, გამოვალ მდგომარეობაში ჩავარდნილი ადამიანის სიმბოლო არის იონა ვეშაპში. რეალურადაც ვეშაპშის მუცელში იყო, დიდ თევზის მუცელში. და სამი დღე ის იქ ლოცულობდა და მე ამოამთხია და ეს კაი შედარება იესომაც დაადასტურა მისი რეალობა. როგორც იონა იყო სამი დღე ვეშაპის მუცელში, ასე იქნება ეს, აი თავზე ლაპარაკობს და მე სამი დღეს აღთქებო. ვის ეს მომდა რო? კარგი, გავაგრძელოთ ჩვენი თემა, თორე გამიტაცა ამანდე, ხლა უფრო აიღებს სიჩქარეებს და დაგაღლით. დარჩენილი თავები გავეცნოთ, 35-36 თავები მეგობრებო და ინტერპრეტაციებიც მოვისმინოთ და მერე კიდე შემოვალ. აბა, ჩავრთოთ 35 და 36 თავები. თავი 35. გადაუხადა იოშიაჰუმ პასექი უფალს იერუსალიმში. პირველი თვის მე-14 დღეს ამსხვრობლეს პასექი. დააყენა მუდლები თავთავიან საქმეზე და ამხნევებდა უფლის სახლის სამსახურისთვის. უთხრა ლევიანებს, რომელიც მთელს ისრაელს მოძღვრავდნენ და საოფლოდ იყვნენ ნაკურთხნი. დადგით წმიდა კიდობანი იმ სახლში სოლომონ დავითის ძემ ისრაელის მეფემ რომ ააშენა.
რადგინდათ მისი მხრები ტარება, ემსახურეთ ახლა უფალს თქვენს ღმერთს და მისერს ისრაელს. მოემზადეთ თქვენ თქვენი მამის სახლისებისა და დასების მიხედვით, დავითის ისრაელის მეფის განაწესის მიხედვით და მისი ძის სოლომონის განაწესის მიხედვით. დადექით საწმიდარში თქვენი მოძმეების, ერიშვილების მამის სახლთა ჯგუფების მიხედვით და ლევიანთა მამის სახლების დასის მიხედვით. ამსხვერპლეთ პასექი, გაინათლეთ და მოუმზადეთ თქვენს ძმებს, რათა მოსეს ხელით მოცემული უფლის სიტყვის თანახმად მოიქცეთ. უბოძა იოშიაჰუმ ერიშვილებს და ყველას, ვინც კი იქ იმყოფებოდა, კრავები და თიგნები. ყველაფერი საპასეკო მსხვერპლისთვის, რიცხვით 30,000 და კურატიც 3,000. ეს მეფის ქონებიდან იყო. მისმა მთავრებმა ნებაყოფლობით უბოძეს ხალხს, მღვდლებსა და ლევიანებს. ხილკიამ, ზაქარიამ და იეხიელმა, მთის სახლის წინამძღვრებმა, მღვდლებს საპასეკოდ მისცეს 2600 კრავი და 300 კურატი. ქანანიამ, შემაყიამ, ნათანიელმა და მისმა ძმებმა, ხაშაბიამ, იეყიელმა და იოზაბადმა, ლევიანთა მთავრებმა, ლევიანებს საპასეკოდ უძღვნეს 5000 კრავი და 500 კურატი. ასე დაწესდა სამსახური. მღვდლები თავთავიანთ ადგილებზე დადგნენ და ლევიანები თავთავიანთ დასების მიხედვით მეფის ბრძანებისამებრ. ამსხვერპლეს პასექი. მღვდლები ხელით ასხურებდნენ, ლევიანები კი ატყავებდნენ და გამოაცალკავეს, რაც აღსავლენისთვის იყო, რომ გაენაწილებინათ ერიშვილების მამისახლთა ჯგუფების მიხედვით, რათა ისე შეეწირათ მსხვერპლი, როგორც მოსეს წიგში წერია. ასევე მოიცნენ კურატების შეძირვისას. მოხარშეს პასექი ცეცხლზე წესის მიხედვით. ქვაბებში, კოჭობებში და კარდალებში მოხარშეს წმიდა საკლავი და მარჯვეთ ჩამოურიგეს ყველა ერიშვილს. შემდეგ თავისთვის და მღვდლებისთვის მოამზადეს, რადგან მღვდლები, აარონიანები, წუხრამდე სწირავდნენ აღსავლენს და ლურთებს. ამიტომაც მოამზადეს ლევიანებმა თავისთვის და მღვდლებისთვის, აარონიანთათვის. გალობელნი ასაფიანები თავთავის ადგილზე იმყოფებოდნენ დავითის, ასაფის, ჰემანის და იედუთუნის, მეფის მისნისგან დადგენილი წესის მიხედვით. კარის მცველნიც, ყოველ კარში. არ უხდებოდათ თავიანთი სამსახურის მიტოვება, რადგან მათი მოძმელევიანები ამზადებდნენ მათთვის. ასე დაწესდა იმ დღეს უფლის ყველა სამსახური, რომ პასექი გადახდილიყო და აღსავლენი აღვლენილიყო უფლის სამსხვერპლოზე, მეფე იოშიაჰუს ბრძანების მიხედვით. შვიდი დღის განმავლობაში იხდიდნენ იმ დროს იქ მყოფი ისრაელიანები პასექს და უფუარობის დღესასწაულს. სამუელ წინასწარმეტყველის დღების შემდეგ არ გადაეხადათ ისრაელში ასეთი პასექი. ისრაელის არც ერთ მეფეს არ გადაუხდი ასეთი პასექი იოშიაჰუმ, მღვდლებმა, ლევიანებმა, თელმა იუდამ, იქ მყოფმა ისრაელიანებმა და იერუსალიმის მკვიდრებმა, რომ გადაუხადეს უფალს. იოშიაჰუს მეფობის 18 წელს იქნა გადახდილი ეს პასექი. მუცლით მეზღაპრენი, კითხავები, თერაფიმები, კერპები და აშერები, რაც კი იუდეაში და იერუსალიმში იყო, ცეცხლს მისცა მეფე იოშიაჰუ, რომ გაემტკიცებინა იმ წიგში ჩაწერილი რჯულის სიტყვები, რომელიც ხილკიაჰუ მღვდელმა იპოვა უფლის სახლში. მანამდე არავინ ყოფილა მისი მსგავსი, რომ მთელი თავისი გულით და მთელი თავისი სულით, მთელი თავისი ძალით მოსეს რჯულის თანახმად მიქცეულიყო უფლისკენ. და არც მის შემდეგ გამოჩენილა მისი მსგავსი, მაგრამ მაინც არ დამცხრალა უფალი თავისი დიდი რისხვისგან, რომლითაც მრისხანებდა უფალი იუდაზე, ყველა იმ წყენის გამო, მენაშემ რომ აწყენინა. თქვა უფალმა: იუდასაც მოვიკვეთ ჩემგან, როგორც ისრაელი მოვიკვეთე. განვაგდებ ამ ქალაქსაც, რომელიც ამოვირჩიე, იერუსალიმს და სახლს, რომელზეც თქვი: აქ იმკვიდრებს მეთქი ჩემი სახელი. ყოველივე ამის შემდეგ, როგორც კი იოშიაჰუ მოაწესრიგა უფლის სახლი, მიუხვდა ნექო ეგვიპტის მეფე ქარხემიშს საბრძოლველად დინარე ეგვიპტეზე და გამოვიდა იოშიაჰუ მის შესახვედრად. მოციქულები გამოუგზავნა ნექომ და შეუთვალა: რა საქმე გვაქვს ერთმანეთთან მე და შენ, იუდას მეფეო? დღეს შენს წინააღმდეგ არ წავსულვარ, არამედ იმ სახლის წინააღმდეგ, რომელსაც მეომები. ღმერთმა მიბრძანა, რომ ვიჩქარო, ჩამოეცალე ღმერთს თან, რომ მახლავს, რომ არ დაკუპოს. პირი არ იბრუნა მისგან იოშიაჰუმ და შეიმოსა მის წინააღმდეგ საომრად. არ შეისმინა ნექოს სიტყვები ღმერთის შთაგონებული და გავიდა მეგიდოს ველზე საბრძოლველად. სტყორცნეს მშვილდოსნებმა მეფე იოშიაჰუს, უთხრა მეფემ თავის მორჩილთ: გამეყვანეთ, რადგან მძიმე დავიჭერი. ჩამოსვეს მისმა მორჩილებმა ეტლიდან, აიყვანეს მის მეორე ეტლზე და იერუსალიმში წაიყვანეს.
მოკვდა იგი და თავის მამაპაპის სამარხში დაიმარხა. თელმა იუდამ და იერუსალიმმა დაიტირა იოშიაჰუ. გამართა გოდება იერემიამ იოშიაჰუზე. ყველა მგალობელი კაცი და ქალი დღემდე მოთქვამს იოშიაჰუზე თავის საგოდებლებში. წესა დაუდგინეს ისინი ისრაელს და ახლა საგოდებლებშია ჩაწერილი. იოშიაჰუს დანარჩენი საქმენი და მისი სიქველენი ფლის ჯულში ჩაწერილის თანახმად აღსრულებულნი. მისი საქმენი პირველნი და უკანასკნელნი იუდასა და ისრაელის მეფეთა წიგშია ჩაწერილი. თავი 36. გამოიყვანა ქვეყნის ერმა იეჰოიახაზი იოშიაჰუზე. სცხეს მას და მამამისის ნაცვლად გაამეფეს იერუსალიმში. 23 წლისა იყო იეჰოიახაზი, როცა გამეფდა და სამითვე იმეფა იერუსალიმში. მისი დედა იყო ხამიტალი, იერემიას ასული ლიბნიდან. უკუღმართად იქცეოდა უფლის თვალში, როგორც მამაპაპა იქცეოდა. ბორკილი დაადო მას ფარაონმა ნექომ დებლატში, ხამათის ქვეყანაში, რომ აღარ ემეფა იერუსალიმში. გადააყენა იგი ეგვიპტის მეფემ იერუსალიმში და დააკისრა ქვეყანას 100 ქანქარი ვერცხლი და 1 ქანქარი ოქრო. ეგვიპტის მეფემ მისნაცვლად მისი ძმა ელიაკიმი გაამეფა იუდაში და იერუსალიმში და იეჰოიაკიმა შეუცვალა სახელი. მისი ძმა იეჰოიახაზი კი შეიპყრო ნექომ და ეგვიპტეში წაიყვანა და მოკვდა იქ. ვერცხსა და ოქროს აძლევდნენ ფარაონ ნექოს. მაშინ დაიწყო ქვეყანა მხარკის აკრეფა და ვერცხლის გაღება ფარაონის ბრძანებით და თითეული შეძლების დაგვარად მოითხოვდა ვერცხსა და ოქროს ქვეყნის ერისაგან ფარაონ ნექოსთვის მისაცემად. 25 წლისა იყო იეჰოიაკიმი, როცა გამეფდა და 18 წელი იმეფა იერუსალიმში. უკუღმართად იქცეოდა უფლის თავისი ღმერთის თვალში. მის დროს მიუხვდა ნაბუქოდონოსორი ბაბილონის მეფე ქვეყანას და ემორჩილებოდა მას 3 წელი და განუდგა. შეუსია უფალმა მათ ქალდეველები და სირიელი ყაჩაღები, მუაბელი ყაჩაღები და ყამონიანები, სამარიელები და განდგნენ ამ სიტყვის თანახმად, უფლის სიტყვის თანახმად, მის მორჩილთა წინასწარმეტყველთა პირით რომ იყო ნათქვამი. მაინც უფლის რისხვა იყო იუდაზე, რომ განეგდო იგი თავისი პირიდან მენაშეს ყველა ცოდვის გამო, რა ჩაიდინა მან და უბრალო სისხლის გამო. იეჰოიაკიმმა რომ დაღვარა და რომ ააფსო იერუსალიმი უბრალო სისხლი, მაგრამ არინება უფალმა მათი ამოგდება. მოუხდა მას ნაბუქოდონოსორი ბაბილონის მეფე და დაადო ბორკილები, რომ ბაბილონში წაეყვანა. წაიღო ნაბუქოდონოსორმა უფლის სახლის ჭურჭლეულის ნაწილი ბაბილონში და დააწყო თავის სასახლეში ბაბილონში. იეჰოიაკიმის დანარჩენი საქმენი და სიბილწენი, რაც ჩაიდინა და რაც მის წინააღმდეგ აღმოჩნდა, ისრაელისა და იუდას მეფეთა წიგშია ჩაწერილი. მის ნაცვლად მისი ძე იეჰოიაქინი გამეფდა. 8 წლისა იყო იეჰოიაქინი, როცა გამეფდა და 3 და 10 დღე იმეფა იერუსალიმში. უკუღმართად იქცეოდა უფლის თვალში. წელიწადი რომ შემოიქცა, ხალხი გაგზავნა მეფე ნაბუქოდონოსორმა და ბაბილონს გადაიყვანა იგი უფლის სახლის ძვირფას ჭურჭელთან ერთად. ხოლო იუდაზე და იერუსალიმზე მისი ძმა ციდკიაჰუ გაამეფა. 21 წლის იყო ციდკიაჰუ, როცა გამეფდა და 11 წელი იმეფა იერუსალიმში. უკუღმართად იქცეოდა უფლის თვალში თავისი ღმერთის თვალში. არ მოდრკა იგი იერემია წინასწარმეტყველის წინაშე, რომელიც უფლის სიტყვას ეუბნებოდა. განუდგა მეფე ნაბუქოდონოსორსაც, რომელმაც ღმერთზე დააფიცა. გაიფიცხა ქედი და გული არ მოილბო უფლისკენ, ისრაელის ღმერთისკენ მოსაქცევად. ასევე მღვდლებისა და ხალხის ყველა წინამძღოლი მრავალს ცოდავდა წარმართა ყველა სისაძაგლის კვალზე და ბილწავდნენ უფლისახს, რომელიც იერუსალიმში განწმიდა მან. უფალი მათი მამაპაპის ღმერთი ადრიდანვე უგზავნიდა და უგზავნიდა მათ სიტყვას თავის მოციქულთა ხელით, რადგან ებრალებოდა მას თავისი ერი და თავისი სამყოფელი. მაგრამ ისინი აბუჩად იგდებდნენ მოციქულებს, არადაგდებდნენ მის სიტყვებს და დასცინოდნენ მის წინასწარმეტყველებს, ვიდრე მის ერს უფლისაგან უსაშველო რისხვა არ დაატყდა. მოულინა მათ ქალდეველთა მეფე და მახვილით ამოხოცა მათი ჭაბუკები საწმიდარის სახლში. არ დაინდო არც ჭაბუკი და არც ქალწული, არც მოხუცი და არც თმაჭაღარა, ყველანი მის ხელში ჩაყარა. ღვთის სახლის ყველა ჭურჭელი, დიდი და მცირე, უფლის სახლის საგანძურები, მეფისა და მთავრების საგანძურები თურთ ერთიანად ბაბილონში გაზიდა. გადაწვეს ღვთის სახლი და დაანგრიეს იერუსალიმის კედელი. გადაბუგეს ყველა მისი სასახლე და გაანადგურეს ყველა მისი ძვირფასეულობა. მახვილს გადარჩენილნი ბაბილონში გადაასახლა.
დაიყვნენ მისი და მისი ვაჟების მორჩილნი სპარსეთის მეფობის დამყარებამდე. რათა აღსრულებულიყო უფლის სიტყვა იერემიას პირით ნათქვამი: ვიდრე ქვეყანა თავისი შაბათებით გაიხარებდესო, მთელ უკაცრიელობის ხანაში შაბათობდა, ვიდრე 60 წელი არ შესრულდა. კიროსის სპარსეთის მეფის პირველ წელს, როცა იერემიას პირით ნათქვამი უფლის სიტყვა აღსრულდა, უფალმა აღძრა სპარსეთის მეფის კიროსის სული და მას საქვეყნოდ გამოაცხადა მთელ თავის სამეფოში სიტყვიერეთა წერილობით, რომ ასე ამბობს კიროსის სპარსეთის მეფე: ქვეყნის ყველა სამეფო მე მიბოძა უფალმა, ცათა ღმერთმა და დამავალა მისთვის სახლის აგება იერუსალიმში, იუდაში რომ არის. ვინც თქვენ შორის მისი ერიდან არის, უფალი მისი ღმერთი იყოს მასთან და წავიდეს. გამარჯობათ. დღეს წავიკითხეთ ისტორიული ამბავი ისრაელის ცხოვრებიდან. მას შემდეგ, რაც ერმა უფალს პასექის დასწავლი გადაუხადა, არც თუ ისე დიდი დრო იყო გასული და ისინი ისევ კერპებს დაუბრუნდნენ. ასეთია ცოდვილი ადამიანის ნატურა. ჩვენ შეიძლება ძალიან კარგი ქრისტიანების გარემოცვაში ვიცხოვროთ, შევასრულოთ ყველანაირი ეკლესიური წესები და რიტუალები, გაკეთოთ კეთილი საქმეები, მაგრამ ჩვენი გული თუ ისევ წუთისოფელს ეკუთვნის, მალევე წუთისოფელს დაუბრუნდებით. ამიტომ გვარიგებს სულიწმიდა კორინთელთა მიმართ პირველი წერილის 17 თავში ჩვენ, ვის ფიქრობთ, რომ იესო ავირჩია ჩვენს უფლად და მხსნელად. ჯამი იწურება, ამიტომ ამიერი და ცოლიანები ისე უნდა იყვნენ, როგორც უცოლონი. მოტირავნი, როგორც არამოტირავნი, მხიარულნი, როგორც არამხიარულნი, ქონენი, როგორც არამქონენი. ამ ქვეყნერებით მოსარგებნელი თითქოს სრულად არსარგებლობენ მისით, რადგან წარმოვალია ქვეყნერების ამჟამინდელი სახე. უფალო იესო, მოგვეცი ჭეშმარიტი მონანიება, რომ არ დაემსგავსოთ იმ ადამიანებს, რომლის შესახებაც დღეს წავიკითხეთ. მოგვეცი ჭეშმარიტი მსახურების სული, რომ სიტყვით და საქმით ვიმოქმედოთ მხოლოდ და მხოლოდ შენი ნებით და შენი სიყვარულით. იდი დოშერმა წმინდა სახლმა უკუნისამდე, უფალო იესო. ამინ. გმადლობთ. გამარჯობათ. როცა იოშიამ ქალი წინასწარმეტყველის სიტყვები მოისმინა, მან სასწრაფოდ დაუძახა უხუცესებს, მღვდლებს და წინასწარმეტყველებს. შეკრიბა მთელი ხალხი და მათ წინაშე წაიკითხეს ღვთის რჯული და განაახლეს ღმერთის წინაშე აღთქმა. ამის შემდეგ მეფემ ისევ რეფორმაციები დაიწყო ქვეყანაში. უპირველეს ყოვლისა მან ტაძარი განწმინდა ყოველივე იმისაგან, რაც იქ არ უნდა ყოფილიყო, ანუ წარმართული კერპები, ნივთები, სამსხვერპლოები და ასე შემდეგ. შემდეგ დაანგრია ყველა კერპთაყვანისმცემლური ადგილები მთელს ქვეყანაში და დაწვა სამსხვერპლო ბეთელში, რომელიც იერობოამმა აშენა, როდესაც ოქროს ხვებით აცდუნა ხალხი. ამით აღასრულა წინასწარმეტყველის სიტყვები, რომელიც მან იერობოამის დროს წარმოთქვა. იოშიამ გაყარა ყველა ქურუმი და კერპთაყვანისმცემელი და ლევიანი მღვდლები იერუსალიმში წაიყვანა, რათა ღვთის ტაძარში რჯულის მიხედვით განეახლებინათ ღმერთის თაყვანისმცემა. იოშიას მეფობის დროს ასურეთი თანდათან სუსტდებოდა, ხოლო ბაბილონის სამეფო კი პირიქით აღზევების გზაზე იდგა, თუმცა თავისი ზენიტისათვის ჯერ არ ჰქონდა მიღწეული. ხოლო იუდაში კი მშვიდობა სუფევდა, როგორც ღმერთი შეპირდა იოშიას. ასურეთის დედაქალაქი ნინევია ბაბილონმა დაიპყრო ჩვენს წელთაღრიცხვამდე 612 წელს, ხოლო 608 წელს ეგვიპტის ფარაონი ნექო გამოვიდა თავისი ჯარით, რათა ასურელებს ბაბილონელებთან ბრძოლაში დახმარებოდა, და მან თავისი ჯარი იუდას დასავლეთ საზღვართან განალაგა. იოშიას არ მოეწონა ეს ამბავი, თუმცა ფარაონი იუდაში შემოჭრას არ აპირებდა. ამიტომაც მან ლაშქარი გაიყვანა ეგვიპტელებთან შესაბრძოლებლად. ბრძოლა მოხდა მეგიდოში, იერუსალიმიდან დაახლოებით 80 კილომეტრის დაშორებით, ჩრდილოეთ მხარეს. აქ იოშია სასიკვდილოდ დაიჭრა და თავის ჯარისკაცებმა იერუსალიმში წაიყვანეს და იგი თავის სასახლეში მშვიდად გარდაიცვალა და მიებარა მიწას მეფეთა სამარხში. იოშია გარდაიცვალა 608 წელს, იერუსალიმის დაქცევამდე 22 წლით ადრე. და ამ 22 წლის განმავლობაში 4 სხვადასხვა მეფე ავიდა ტახტზე, მაგრამ არც ერთი მათგანი არ იყო იოშიასავით მორწმუნე, არამედ 4-ვე უღმერთო მეფე იყო და ძლიერ განარისხეს იუდაზე ისედაც უკვე განრისხლებული ღმერთი. ყოველივე ის უწმინდურობა, რაც მენაშემ ჩაიდინა, იყო ისეთი საძაგლობა ღმერთის თვალში, რომ ღმერთმა უკვე გადაწყვიტა იუდას დასჯა. იოშიამ სადა გამოესწორებინა მენაშეს მიერ მიყენებული ზიანი და ყველანაირი კერპთაყვანისმცემლობა განდევნა ქვეყნიდან, მაგრამ მისი მეფობა ხანმოკლე იყო და მისი შთამომავლები არ გაყვნენ მის გზას, არამედ მენაშეს გზებს დაუბრუნდნენ. სწორედ ამიტომაც ახლა უკვე იუდეველი ხალხის დღეები აღთქმულ მიწაზე დათვლილი იყო.
იოშიას სიკვდილით იუდამ დაკარგა თავისი დამოუკიდებლობა და ეგვიპტის ქვეშემრდომი გახდა. დაახლოებით 3 წლის მანძილზე იოშიას ყავდა 4 ვაჟი: იოჰანანი, ელიაკიმი, რომელსაც შემდეგ იოაკიმი დაარქვეს, მათანია, რომლის სახელი ცედეკია შეიცვალა, და შალომი, ასევე ცნობილი როგორც იოჰოახაზი. როდესაც იოშია გარდაიცვალა, ხალხმა მისი უმცროსი ვაჟი იოჰოახაზი დასვა ტახტზე. მან მხოლოდ 3 თვე იმეფა და შემდეგ ეგვიპტის ფარაონმა ნექომ მის ნაცვლად მისი ძმა ელიაკიმი გაამეფა და მას სახელად იოჰოაკიმი უწოდა. თანაც ქვეყანას დიდი გადასახადები დააკისრა. იოჰოახაზი კი თვითონ წაიყვანა ეგვიპტეში, სადაც იგი გარდაიცვალა. იოჰოაკიმმა იმეფა 11 წელი. იგი იყო ბოროტი მეფე. ისე რომ იერემიამ გამოაცხადა, რომ როცა მოკვდებოდა, მას არ დაიტირებდნენ და ისე დაასაფლავებდნენ როგორც ვირს და არა როგორც მეფეს. ამ დროისათვის ბაბილონის იმპერია უკვე მზად იყო ეგვიპტეს შეეცვალა, მაგრამ იოჰოაკიმს მაინც ეგვიპტის იმედი ჰქონდა და გადაწყვიტა არ გადაეხადა ხარკი ნაბუქოდონოსორისათვის, რადგან ფიქრობდა, რომ ეგვიპტე უფრო ძლიერი იყო. როდესაც ნაბუქოდონოსორმა ეს ამბავი შეიტყო, თავისი ჯარი გამოაგზავნა, რათა იუდასათვის შეედიათ. თუ როგორ გარდაიცვალა იოჰოაკიმი, ვიგებთ მეოთხე მეფეთა, აქ მეორე ნეშთა და იერემიას წიგნებიდან. 597 წელს ნაბუქოდონოსორი თვითონ მოადგა ეგვიპტეს, რათა მეფე დაესაჯა. ამ დროს მის ჯარისკაცებს უკვე შეპყრობილი ყავდათ იგი. ზუსტი სიკვდილის პროცესი არ არის აღწერილი, მაგრამ ძნელი არ არის ვივარაუდოთ, რომ ასეთ პირობებში იგი, როგორც იერემიამ იწინასწარმეტყველა, ძაღლივით ჩაკვდებოდა. ნაბუქოდონოსორმა იეჰოაკიმის ვაჟი იეჰოიაქანი გაამეფა, მაგრამ იგი მხოლოდ 3 თვე იყო ტახტზე. ბაბილონელებმა წაიღეს სამეფო საგანძურები და ასევე ტაძრიდანაც გაიტანეს ძვირფასი ნივთები და მთელი ოქრო. ასევე იუდეველთა მაღალი ფენის წარმომადგენლებაც ბაბილონში წაასხეს. იოჰოიაქინი 3 თვის შემდეგ ბაბილონში გადაიყვანეს და იგი იქ 37 წელი ტყვედიყო. მაგრამ შემდეგ ნაბუქოდონოსორის ვაჟმა ევილ მეროდოხმა გაანთავისუფლა და ძალიან კარგად ექცეოდა მას. ამასობაში კი დავითის ტახტზე მისი ბიძა, იოშიას მესამე ვაჟი, მათანია გამეფდა და მისი სახელი ცედეკიად გადააკეთეს. ცედეკიამ 11 წელი იმეფა, მაგრამ მან განარისხა ბაბილონი, რადგან ეგვიპტესთანაც დაიჭირა საქმე და 588 წელს აჯანყებაც კი სცადა ბაბილონელების წინააღმდეგ. მაშინ ნაბუქოდონოსორმა ჯარი გამოუგზავნა და იერუსალიმს გარ შემოერტყნენ. ეგვიპტელები მოვიდნენ ცედეკიას დასახმარებლად და ნაბუქოდონოსორი დროებით გაბრუნდა. ღმერთმა მას გამოუგზავნა იერემია წინასწარმეტყველი, რათა გაეფრთხილებინა ცედეკია, რომ ნაბუქოდონოსორი დაბრუნდებოდა, მაგრამ ცედეკიამ არ დაუჯერა და ღმერთზე მეტად ეგვიპტის იმედი ჰქონდა. მაგრამ ნაბუქოდონოსორმა შეაჩერა ეგვიპტე და მართლაც დაბრუნდა იერუსალიმში, რათა ცედეკია დაესაჯა. იერუსალიმს ბაბილონელებმა ალყა შემოარტყეს 588 წელს, რომელიც 2 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. მაგრამ 2 წლის შემდეგ, როცა შიმშილობა ძლიერ გაძლიერდა, ხალხი დანებდა და ბაბილონელებმა აიღეს ქალაქი. დაანგრიეს და გაანადგურეს სახლები, ტაძარი და მეფის სასახლეც. იერემიამ კიდევ ერთხელ მოუწოდა ცედეკიას, დამორჩილებოდა ნაბუქოდონოსორს და ტაძარი გადაერჩინა, მაგრამ მან უარი თქვა და უფრო მეტიც, იერემია დააჭერინა კიდევაც და საპყრობილეში ჩასვა. როდესაც ბაბილონელი ჯარისკაცები შემოვიდნენ ქალაქში, ცედეკია გაიქცა თავის ჯარისკაცებთან და ოჯახთან ერთად, მაგრამ ისინი იერიხონთან დააკავეს. მას შვილები თვალწინ მოუკლეს და შემდეგ თვალები ამოთხარეს და ასე გადაასახლეს ბაბილონში ტყვედ. ეს ყოველივე იერემიას და იზეკიელის წინასწარმეტყველებაშიც არის ჩაწერილი. ბაბილონელებმა მიწასთან გააცტორეს იერუსალიმი და ცეცხლი წაუკიდეს. ცედეკიამ დარჩენილი ცხოვრება გაატარა ბაბილონში და იქ გარდაიცვალა. ბაბილონელებმა გაანთავისუფლეს იერემია და მისცეს არჩევანი. თუნდოდა ბაბილონში წავიდოდა, თუნდოდა დარჩებოდა. მან არჩია იუდაში დარჩენა. ბაბილონელებმა იუდას მართველად გედალია დანიშნეს, შვილიშვილი შაფანისა, რომელიც იყო იოშია მეფის მსახური, და ვაჟი აჰიკამისა, რომელიც ერთგულად ემსახურებოდა იერემიას. გედალიამ დაარწმუნა დარჩენილი იუდეველები, რომ ბაბილონელები მათ კარგად მოექცეოდნენ, თუ ისინი დამორჩილებოდნენ, მაგრამ ნაწილი ხალხისა აუჯანყდა გედალიას და იგი მოკლეს. ასე დაისაჯა იუდა ყოველი უკეთურობისა და ბოროტებისათვის, რაც მათ ღმერთის თვალში ჩაიდინეს. დაწყებული სონომონის ვაჟის იერობოამის შემდეგ მათ კერპთაყვანის მცემლობა, უღმერთობა და დაუმორჩილებლობა გამოამჟღავნეს. უმრავლესობა მათი მეფეებისა, გარდა რამოდენიმე მეფისა, უღმერთო და გადაგვარებული იყო და ხალხით შეაცდინეს. ღმერთმა ძალიან დიდ ხანს უთმინა ისრაელიანებს, მაგრამ მათ გული არ მოიბრუნეს და არ მოინანიეს ღმერთის წინაშე. ამიტომაც აღთქმული მიწაც დაკარგეს და უამრავი საშინელება დაატყდა თავს. ეს ყოველივე კარგად არის აღწერილი ეზეკიელ წინასწარმეტყველის წიგნში. წავიკითხოთ მისი მეხუთე თავის რამოდენიმე მუხლი. ასე ამბობს უფალი ღმერთი: ეს იერუსალიმია, ხალხების შუაგულში დავსვი იგი, მის გარშემო ქვეყნებია. მაგრამ ხალხებზე უფრო ბოროტა დაუჭამყდა იგი ჩემს დადგენილებებს და გარშემო
ოპ ქვეყნებზე უარესად აღუდგა ჩემს წესებს, რადგან ჩემი დადგენილებები უკუაგდეს და ჩემი წესებით არიარეს. ამიტომ ასე ამბობს უფალი ღმერთი. რადგან თქვენ გარშემო მყოფ ერებზე მეტად ბობოქრობთ, ჩემი წესებით არ დაიხართ და ჩემს წესებს არ ასრულებთ, იმ ხალხების წესებსაც კი არ ასრულებთ თქვენ გარშემო რომ ცხოვრობენ. ამიტომ ასე ამბობს უფალი ღმერთი. აჰა, მეც შენს წირამდე გვარ და შენ შუაგულში აღვასრულებ სამართალს ერების თვალწინ. შენი საძაგელი კერპების გამო ისეთ რამეს გაგიკეთებ, რაც არ გამიკეთებია და რის მსგავსაც არასოდეს გავაკეთებ. ამიტომ შეჭამენ მამები თავიანთ ძეებს შენ შორის და ძეები შეჭამენ მამებს. სამართალს აღვასრულებ შენზე და ყველა ქარის მიმართულებით გავფანტავ მთელ შენს ნატამალს. ცოცხალი ვარ, ამბობს უფალი ღმერთი. იმის გამო, რომ ჩემი ჩაწმინდარი შებილწე შენი ყოველი სისაძაგლით და შენი ყოველი სიბილწით მეც დაგამცირებ. არ შეგიცოდებს ჩემი თვალი და არ დაგინდო. შენი მესამედი შავი ჭირით მოკვდება და შიმშილი დაიღუპება შენს შორის. მესამედი მახვილით დაეცემა შენს ირგვლივ. მესამედ ყველა ქარის მიმართულებით გავფანტავ და მახვილს ვიშიშვლებ მათ კვალზე. ათზე დასრულდება ჩემი რისხვა. დავაცხრობ ჩემს გულისწყრომას მათზე. დავწყნარდები და გაიგებენ, რომ მე უფალმა ვილაპარაკე ჩემი შურით, როცა დავასრულებ ჩემს გულისწყრომას მათდამი. მიქცემ შენ ასაოხრებლად და შესარცხვენად იმ ხალხებში, შენს გარშემო რომ არიან და ყოველი გამბლელის თვალში. და იქნება ეს შესარცხვენად, დასაცინად, გაფრთხილებად და შესაძარად იმ ხალხებისათვის, შენს გარშემო რომ არიან, როცა აღვასრულებ შენს წინააღმდეგ სამართალს რისხვით, გულისწყრომით და სასტიკის ასჯელებით. მე უფალმა ვთქვი ეს. მოვავლენ შენზე შიმშილის მომაკვდინებელ ისრებს, რომლების დამღუპველი იქნება, რადგან შენს დასაღუპად მოვავლენ მათ. შიმშილს გავაძლიერებ თქვენზე და გავტეხ პურის კვერთხს. მოგივლენ შიმშილს და ველურ მხეცებს და შვილების გარეშე დარჩებით. შავი ჭირი და სისხლი გაივლის შენში და მახვილს მოვაწევ შენზე. მე უფალი ვლაპარაკობ. მადლობთ. მოგესალმებით. 35 თავის პირველ 19 მუხლებში საუბარია იოშიაჰუს მიერ ჩატარებულ დიდებულ პასექის დღესასწაულზე, რაც ამ თაობისთვის ახალი რამ იყო. ამ ამბავში საინტერესო ის არის, თუ როგორი სიზუსტით ასრულებს ამ დროს მეფე იოშიაჰუ მოსეს კანონებში ჩაწერილ წესებს. აქამდე ტაძრის მოვლა, იქ ჩასატარებელი აუცილებელი მსხვერპლშეწირვები და უფლის მიერ დადგენილი დღესასწაულები მიშვებული და მოუწესრიგებელი იყო. იმის გამო, რომ ამ ყოველივეს ისრაელში უკვე ყურადღებას აღარ აქცევდნენ. მოგეხსენებათ, იქ წარმართული წესებიც შევიდა და დამკვიდრდა. თან ამას ისიც ემატებოდა, რომ ქვეყანას უცხოელები შეესივნენ. მესამე მუხლში მეფემ უთხრა ლევიანებს. დადგით წმიდა კიდობანი იმ სახლში სოლომონ დავითის ძემ ისრაელის მეფემ რომ ააშენაო. სანამ ტაძარი აშენდებოდა, რჯულის კანონის მიხედვით კიდობანი ლევიანებს უნდა ეტარებინათ მხრებით. ის ადრე კარავში იდგა. უფლის სახლის აშენების შემდეგ კი მისი ადგილი უკვე ტაძრის წმიდათა წმიდაში იყო და იქიდან აღარ უნდა გადაეადგილებინათ. როგორც ჩანს, იუდას უკეთურმა მეფეებმა აღთქმის კიდობანი გარეთ გამოიტანეს. თუ გახსოთ მენაშემ იქ კერპიც კი წამომართა. ამის შესახებ წერია მეორე ნეშთას 33 თავის 17 მუხლში. 34 თავის 18 მუხლში ვკითხულობთ. სამუელ წინასწარმეტყველის დღეების შემდეგ არ გადაეხადათ ისრაელში ასეთი პასექი. ისრაელის არცერთ მეფეს არ გადაუხდია ასეთი პასექი. იოშიაჰუმ, მღვდლებმა, ლევიანებმა, მთელმა იუდამ, იქ მყოფმა ისრაელიანებმა და იერუსალიმის მკვიდრებმა რომ გადაუხადეს უფალს. მეფე იეჰიზკიაჰუმაც გადაიხადა პასექი, მაგრამ არა ასეთი სიზუსტით. მის დროს წესების დარღვევები მოხდა. პირველი, ხალხმა მეორე თვეს იზეიმა, მეორე, ზოგი არ შეხვდა ამ დღეს განწმენდილი და მესამე, ყველა არ დაესწრო მას. პასექი ქრისტეს სიკვდილის წინასახე და სიმბოლო იყო. იმ დროს ღვთისერმა ისევ შეიმეცნა ის რეალობა, რომ ჩადენილი ცოდვებისთვის აუცილებელი იყო გამოსასყიდის მიტანა. და განა როგორ გაიგეს ისრაელიანებმა ამ დღესასწაულის შესახებ, მათ კვლავ აღმოაჩინეს მოსეს კანონები და მიუბრუნდნენ მას. მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მთელი ერი უფლის სიტყვისკენ მიტრიალდა. ეს ყოველივე მეფე იოშიას დამსახურება იყო. ტექსტში ნახსენები სამუელის დრო კი დაახლოებით ქრისტემდე 1100-1015 წლებია, ესე იგი ქრონოლოგიურ შკალაზე 400 წლით და ცოტა უფრო მეტით უკან უნდა გადავიდეთ. ეს ის პერიოდია, როდესაც ისრაელს ჯერ კიდევ არ ყავდა მეფეები. მეოცე, 24 მუხლებში ჩვენ ვეცნობით იმას, თუ როგორ შეცდომით დაიძრა იოშია ფარაონის წინააღმდეგ საბრძოლველად. ვინც მასთან კი არა, არამედ ასურეთის ქალაქ ქარხემიში მდინარე ევფრატზე საომრად მიდიოდა. ეს მოხდა ქრისტემდე დაახლოებით 609-594 წლებში. ისტორიაში ეს ომი მეგიდოს ბრძოლად არის ცნობილი და ამაზე იოსებ ფლავიუსიც წერს. ეგვიპტის მეფე გამიზნულად მიდიოდა ქარხემიში ბაბილონელების წინააღმდეგ საბრძოლველად, ვინც
ამ დროს ასურელებს ავიწროვებდნენ, მაგრამ გზატმის ლაშქარს ის ტერიტორია უნდა გაევლო, რომელიც იუდას სამეფოს კონტროლის ქვეშ იყო. ამ დროს ასურეთი უკვე სულ ზღაფავდა, ხოლო ბაბილონის იმპერია პირიქით ძალას იკრებდა. იოშიაჰუს იმის შეეშინდა, რომ ამ ორი ძალის გაერთიანება ცუდად დაუტრიალდებოდა მის სამეფოს და ამიტომ მან ფარაონის შეფერხება სცადა. ეგვიპტის მეფემ სიტყვა გაუგზავნა იოშიაჰუს, რომელშიც ის ურჩევდა მას, რომ არ ჩარეულიყო ამ ომში. იოშიაჰუმ არ დაიჯერა მისი. იუდეის მეფემ ვერ გააკეთა სწორი არჩევანი. 22 მუხლში ვკითხულობთ. პირი არ იბრუნა მისგან იოშიაჰუმ და შეიმოსა მის წინააღმდეგ საომრად. არ შეისმინა ნექოს სიტყვები ღმერთის შთაგონებული და გავიდა მეგიდოს ველზე საბრძოლველად. სტყორთნეს, შვილოსნებმა და დაჭრეს იოშიაჰუ. ის დაბრუნდა იერუსალიმში, რაც ბრძოლის ველიდან სამხრეთით დაახლოებით 96 კილომეტრის დაშორებით იყო და იქ გარდაიცვალა. იოშიაჰუ ძალიან კარგი მეფე იყო. მან ერის დიდ სულიერ გამოღვიძებას და ისრაელის ღვთისკენ მიბრუნებას შეუწყო ხელი. მაგრამ მისმა სიკვდილმა შეაჩერა აღორძინების პერიოდი. ამის შემდეგ იუდაზე უფლის სასჯელი მოვიდა. აქ დავამთავრე 35 თავზე საუბარი და ახლა 36 თავის განხილვაზეც გადავალ, სადაც ვკითხულობთ იუდეის ტყვეობის ამბავს. იოშიაჰუს მერე სამხრეთ სამეფოში კარგი მეფე აღარ მოსულა. მის შემდეგ ტახტზე მხოლოდ ბოროტი მეფეები ავიდნენ, რომელთაც თავიანთი უსამართლო მმართველობით უფრო დააჩქარეს იუდეის დასჯა. აქ ორიოდე სიტყვით არის ნათქვამი იმის შესახებ, თუ როგორი ურთიერთობა ჰქონდათ მათ ღმერთთან და რა მიიყვანა სამეფო იქამდე, რომ ის ბოლოს სუნთლად დაიქცა. იოშიაჰუს სიკვდილის შემდეგ ხალხმა მისი ძე იეჰოახაზი დასვა ტახტზე. პირველი მეოთხე მუხლები მოგვითხრობს ამ მეფის მმართველობის შესახებ. მის დროს განაგრძობდა იერემია წინასწარმეტყველებას. ეს მეფე დახვეწილი გაიძვერა იყო და მან მხოლოდ სამთვეს იმეფა. იეჰოახაზი ეგვიპტის მეფემ გადააყენა და ბორკილდადებული ეგვიპტეში წაიყვანა. იუდას კი 100 ქანქარი ვერცხლისა და 1 ქანქარი ოქროს გადასახადი დააკისრა. ამის შემდეგ უკვე მოვლენები ჩქარდება. ფარაონის მეფემ ახლა მისი ძმა ელიაკიმი გაამეფა, ვისაც შეუცვალა სახელი და დაარქვა იეჰოიაკიმი. მის დროს იუდეის წინააღმდეგ გამოვიდა ბაბილონის მეფე. მეცხრე მუხში კი ვკითხულობთ. 18 წლისა იყო იეჰოიაქინი, როცა გამეფდა და 3 თვე და 10 დღე იმეფა იერუსალიმში. უკუღმართად იქცეუდა უფლის თვალში. მე-11, მე-14 მუხლებში უკეთურ მეფე ციდკიაჰუს ვეცნობით. მასზე წერია, რომ არ ნუდრგაო იერემია წინასწარმეტყველის წინაშე, რომელიც უფლის სიტყვას ეუბნებოდა და განუდგაო ნაბუქოდონოსორს, რომელმაც ღმერთზე დააფიცა. მე-14 მუხში ნათქვამია ასევე მღვდლებისა და ხალხის ყველა წინამძღოლი როგორ სწოდავდა წარმართთა ყველა სისაძაგლის კოლზე და ბილწავდნენ უფლის სახლს, რომელიც იერუსალიმში განწმიდა მან. შემდეგ ეს თავი იუდეის სამეფოში მაცხოვრებლების დატყვევების შესახებ მოგვითხრობს. ამ დროისათვის ნაბუქოდონოსორმა უკვე კედელი მოანგრია, დაწვა იერუსალიმი და ხალხი ტყვედ წაიყვანა. მე-15, მე-20 მუხლებში ღმერთი თავად განმარტავს იქ დატრიალებულ ამბავს, რომ უფალი უგზავნიდა თავის ერს სიტყვას, მაგრამ ისინი აბუჩად იგდებდნენ მის გაგზავნილ წინასწარმეტყველებს, ვიდრე ერს დიდი განსაცდელი არ დაატყდა თავს. მაშინ მოუვლინა მათ ქალდეველთა მეფე, ვინც არ დაინდო და ერთიანა დამოხოცა ახალგაზრდა და მოხუცი. მან ბაბილონში წაიღო უფლის სახლიდან გამოტანილი ჭურჭელი, ასევე ხელს გააყოლა მეფის და მთავრების საგანძურებით. ასე აღესრულა უფლის სიტყვა, რომელიც იერემიამ წარმოთქვა, ვიდრე ქვეყანა შაბათებით გაიხარებდესო. 70 წლის განმავლობაში მართლაც უკაცრიელად და უქმედ იყო ისრაელის მიწა. და რა იყო ამ ყველაფრის მიზანი? ჯერ ერთი ხალხმა უარყო წინასწარმეტყველები. მათი დრო დიდი ხნის წინ ამოიწურა. უფალს ჯერ კიდევ 100 წლის წინ შეეძლო, რომ იუდა ტყვეობაში გაეშვა. მეგობრებო, ჩვენ ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ყველა ერს უდგება ეს მომენტი, როდესაც იგი ასეთ გარკვეულ ზღვარს აღწევს და ამისი ქითის ვეღარ მიდის. იუდეამ ამოწურა თავისი დრო. იქ მაცხოვრებელი ადამიანების გამოსწორება უკვე აღარ შეიძლებოდა. საინტერესოა, თუ რა მდგომარეობაშია ამ მხრივ ჩვენი ქვეყანა. მეორე, რასაც ისინი აკეთებდნენ, იყო ის, რომ 490 წლის განმავლობაში არ იცავდნენ საშაბათო წლებს, რითაც ისინი არღობდნენ მიწის კანონს, რომელიც უფალმა ჯერ კიდევ ქანაანში გადასვლის წინ მისცა მათ. ლევიანების 25 თავის პირველ მეხუთე მუხლებში წერია. ელაპარაკა უფალი მოსეს სინაის მთაზე და უთხრა: ელაპარაკე ისრაელიანებს და უთხარი, როცა შეხვალთ ქვეყანაში, რომელსაც გაძლევთ, იუქმოს მიწამ შაბათი უფლისათვის. 6 წელიწადს თესავდე შენს ყანას, 6 წელიწადს სხლავდე შენს ვენახს და იღებდე მოსავალს. მე-7 წელს კი საუქმო შაბათია მიწისათვის, უფლის შაბათი. ყანა არ დათესო და ვენახი არ გასხლა. ჩაფანტული მარცვლი და ნამოსული არ მომკა და გაუსხლავი ვაზი და ყურძენი არ მოკრიფო. უქმი წელიწადი იყოს მიწისათვის.
თავისი სიხარბის გამო ხალხი აღარ ასვენებდა მიწას, მაგრამ რატომღაც დარწმუნებული იყო, რომ ეს მას არ მოეკითხებოდა. 490 წლის შემდეგ უთხრა მათ უფალმა, რომ გაიყვანდა იგი მათ აღთქმული ქვეყნიდან 70 წლის განმავლობაში, რათა მიწას დაესვენა. აი, ეს იყო იმის მიზეზი, თუ რატომ გაგრძელდა ტყვეობა 70 წელს. გალატელთა მეექვსე თავის მეშვიდე მუხში წერია: მუშეცდებით, ღმერთს ვერ შეურაცხყოფთ, რადგანაც ვინც რას დაასთეს, მასვე მოიმკის. ეს იყო ზუსტად გამოანგარიშებული დრო. 490 წელში 70-ჯერ 7 წელია. სწორედ ამდენი საშაბათო წელი გამოტოვეს მათ. ხალხი არამარტო გაძევებული იქნა ქვეყნიდან, არამედ უფლის ნების გარეთაც აღმოჩნდა, რადგან ისრაელიანებისთვის ღვთის საათი მხოლოდ მაშინ წიკწიკებდა, როდესაც ისინი იმ მიწაზე იყვნენ. მიუხედავად იმისა, რომ ისრაელი რწმენაში ასეთ უკუსლას განიცდიდა, იქ ამ პერიოდში მაინც 5-ჯერ მოხდა სულიერი აღორძინება. აქ აღსანიშნავი ის არის, რომ ხუთივე გამოღვიძების პერიოდს ერთი რამ ჰქონდა საერთო: ხალხი ყოველთვის უფლის სიტყვასთან ბრუნდებოდა და ამას ერი მონანიებამდე და დროებით აღორძინებამდე მიჰყავდა. მეორე ნეშტა იმედის მომცემი ნათელი მომავლით მთავრდება. 22, 23 მუხლები გადმოგვცემს კიროსის მიერ გამოცემულ ბრძანებას. კიროსი სპარსეთის მეფის პირველ წელს, როცა იერემიას პირით ნათქვამი უფლის სიტყვა აღსრულდა, უფალმა აღძრა სპარსეთის მეფის კიროსის სული და მან საქვეყნოდ გამოაცხადა მთელ თავის სამეფოში სიტყვიერად და წერილობით: ასე ამბობს კიროსი, სპარსეთის მეფე, ქვეყნის ყველა სამეფო მე მიბოძა უფალმა, ცათა ღმერთმა და დამავალა მისთვის სახლის აგება იერუსალიმში, იუდაში რომ არის. ვინც თქვენს შორის მისი ერიდან არის, უფალი მისი ღმერთი იყოს მასთან და წავიდეს. ჩვენ ნახავთ, რომ ეს ეზრას წიგნის დასაწყისშიც მეორდება, სადაც ამ კუთხით გრძელდება უფლის ერის ისტორია. მართალია ღმერთმა თავისი ხალხი ტყვეობაში გაუშვა, მაგრამ მან ის არ დაივიწყა. აი, ასეთი მოწყალია ჩვენი ღმერთი. აქ დავასრულე 36 თავის განხილვაც. ადლობას მოგახსენებთ მოსმენისთვის. მოგესალმებით. მეორე ნეშტა წიგნის ბოლო ორ თავში შემდეგ მეფეებზეა საუბარი. იოშია, ეს ბოლო უკანასკნელი კეთილი მეფე იუდა სამეფოსი, მისი სამი ვაჟი: იეჰოახაზი, იეჰოიაკიმი, ციდკიაჰუ და შვილიშვილი იეჰოიაქინი, რომელიც არის იეჰოიაკიმის ძე. მათი სახელები: კეთილი მეფის სახელი ნიშნავს უფალი მკურნალია, თავიშვილებს კარგი სახელები დაარქვა. იეჰოახაზი ნიშნავს უფალს მაგრად უპყრია, იეჰოიაკიმი ნიშნავს უფალი აღადგენს, ციდკიაჰუ, შემდეგ მას გადაერქვა სახელი, მათანია დაარქვა მამა, ნიშნავს უფალი სამართლიანია. იეჰოიაქინი, რომელიც დავითის ხას აგრძელებს და იქიდან მერე იესო ქრისტე იბადება, ნიშნავს უფალი აფუძნებს და მართლაც ღმერთი დააფუძნებს ის, რაც დაპირდა ისრაელიანებს. გაგახსენებთ, რომ იოშია, ეს კეთილი მეფე, გამეფდა 8 წლის, როცა იყო. 40 წლამდე მას არ მიუღწევია. როცა გარდაიცვალა ბრძოლაში დაჭრილი 29 წლის, მან სულ 31 წელი იმეფა. მაგრამ პატარობიდანვე, წარმოიდგინეთ, 8 წლის რო გამეფდა, 16 წლის გახდა თუ არა, მაშინ ღმერთის სახელის ძიება დაიწყო. ამ სრულიად მცირე ასაკში, 16 წლისას. და შემდეგ, უკვე 4 წელი რო გავიდა 20 წლის ასაკში, მან ტაძრის გაწმენდა დაიწყო. ასეთი ადრეული ასაკიდან ეს კეთილი მეფე იოშია მონდომებული იყო, რომ ღმერთს მთელი გულით ღმერთისთვის ემსახურა. საკუთარი სახელები და გეოგრაფიული სახელები ამ თავში ოცებში გახსენეთ, რომელიც ძალიან ხშირად გვხვდება. იერუსალიმი ნიშნავს მშვიდობის უფლობას, მშვიდობის ქალაქს. პასექი, ეს ძველი აღთქმის პირველ წიგნებში ეგოქს მოცემული გამოსვლაში, ნიშნავს გვერდით ჩავლას. სიგდულის ანგელოსმა ისრაელებს გვერდით ჩაუვარა, იმიტომ რომ მათ თავიანთ კარების წითხლზე კრავის სისხლი ჰქონდათ წაცხებული და ეს სიგდულის ანგელოზი ეგვიპტელებს შეეხო. პასექი ნიშნავს გვერდით ჩავლას. ლევი მიწებება მიკროფა. სოლომონი მშვიდობიანი, დავითი უფლის მიერ შეყვარებული. აქ ცოტა განსხვავებული სახელი, რომელიც მინდა გამოვყო, არის ხილკია, ნიშნავს უფალი ჩემი წილხვედრია, ჩემი წილია. ლევიანებს არანაირი წილი არ ეკუთვნოდათ და ისინი ღმერთის წილხვედრნი იყვნენ. ჩვენც ასევე გმართებს რო ვიყოთ უფლის წილხვედრი და ამიტომ ხილკია სახელი შეგვეფერება ქრისტიანებს. იეხიელი ნიშნავს ღვთისთვის ცოცხალს. ეს კითხვა შეგვიძლია ჩვენ ყველამ ჩვენ თავს დაუსვათ და თქვათ: ვართ კი ღვთისთვის ცოცხალნი? ისინი შეგვეფერება სახელი იეხიელი. იუდა ალბათ გახსოვთ, რომ ნიშნავს ქებას. იუდა შტოდან გამოდის იესო ქრისტე და იესო არის ნამდვილად, ვინც აქებს მამა ღმერთს სულიწმინდით. ამ სახელის იუდას მონათესავე სიტყვა არის იედუთუნი. მონათესავია ხოტბის შესხმას ნიშნავს, მაგრამ აგრეთვე სხვა მნიშვნელობასაც ატარებს. ეს არის დღესასწაულობა და ზეიმი. ნექო არის ნახსენები, ეგვიპტის მეფე. ერთ-ერთ ვებსაიტზე ვიპოვე მისი მნიშვნელობა, ნიშნავს კოჭლს და ნაცემს.
ეტყობა ფიზიკურად მანკიერი პიროვნება იყოს ეგვიპტის მეფე ნექო და გოჭლობდა და ამიტომ დაარქვეს მას ეს სახელი. ევფრატიან ახსენები ევფრატის დინარეზე მოხდება ეს ქარქემიშის ბრძოლა. ქარქემიში ნიშნავს ქემოშის კარიბჭეს, თხოსტონ ქემოში არის ხელში გადაცემას მოთითებს. ევფრატი კი ნაყოფიერი. ეს დიდი მდინარე იყო და იქაურ ადგილებს ანაყოფიერებდა, ასე რომ ხუნაც კი არ სჭირდებოდათ ეგვიპტელებს, ამიტომაც ევფრატს აკერპებდნენ და ნაყოფიერს ნიშნავს. და ბოლოს ამ თავში საკუთარი სახელი, რომელიც ნახსენები არის 25 მუხლში, ეს არის იერემია. ჩვენთვის ძვირფასი წინასწარმეტყველი, რომელსაც გოდებელ წინასწარმეტყველსაც უწოდებდნენ. მისი სახელი ნიშნავს უფლის მიერ ამაღლებულს, აღზევებულს. რუსულში ის წარსულ ფორმაშია უფალმა აღაზევა, ამაღლა. იერემია კი გოდებდა მთელი თავის ცხოვრება და იგი უმადურმა და ურწმუნო ხალხმა ჩაქოლა და ასე დაიღუპა იგი, მაგრამ მისი სახელი მაინც იმედს ატარებდა და მისი გოდება მერე ღმერთთან რომ შერთდებოდა, აღზევებით, ამაღლებით და აღდგომით შეიცვლებოდა. პასექსზე უკვე ისაუბრა ჩემს წინ გამოსვლამ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია და ქრისტიანებსაც გმართებს ამაზე ხშირად დაფიქრება, იმიტომ რომ პასექი თუ დაიწყო გამოსვლის წიგში, იქ ძალახმაში თავდება იმ ღამეს, როდესაც იესო შესვავს თავის მოწაფეებთან ერთად და შემდეგ კი გაეკვრება მეორე დღეს ჯვარზე. იგი იესო არის ის ნამდვილი კრავი, რომელიც პასექსზე იკვრებოდა. ოღონდ ის არის ისეთი კრავი, რომლის სისხლიც ყველა ჩვენთანაც გწმენს და ეს სიკვდილის ანგელოზი, რომლებიც სხვებს ჩაუვლის, სულიერ სიკვდილზე ალაპარაკი, ჩვენ სხვებს არ ჩაუვლის და მოაკვდინებს, ჩვენ ჩაგვივლის და არ შეგვეხება, იმიტომ რომ იესო სისხლის კრავით, სისხლით იქნება გაწმენდილები. ბასექის დღესასწაული ქრისტიანებთან აღდგომის დღესასწაულს ემთხოვა და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ბასექი ძალიან საკრალურად მნიშვნელოვან რამეს ატარებს. როშელადაროთ ორი კეთილი მეფის მიერ ნაზემიმი პასექი, უნდა აღნიშნოთ, რომ იეხისკიაჰუს დროსაც მოხდა პასექის დღესასწაულობა, მაგრამ იეხისკიაჰუს დროს რამოდენიმე დარღვევას ჰქონდა ადგილი, ეს დარღვევები შორანამ ჩამოგითვალათ. საქმე იმაშია, რომ სამაგიეროდ იეხისკიაჰუს დროს ხალხმა გულით მოინანია და გულით ზეიმობდა. რაც შეეხება ამ ბოლო მეფის დროს, იოაშის დროს დღესასწაულს, უფრო ისე ჩანდა, როგორც მეთი ჰენრის უწერია, რომ ხალხი მეფეს უჯერებდა, მაგრამ ეს უფრო გარეგნულ სახეს ატარებდა. მეფე ყველანაირად ცდილობდა, რომ ხალხისთვის ხელი შეეწყო, თავისი საკუთარი ფარებიდანაც და საგანძურიდანაც გასცა დიდი რაოდენობით ფულადი სახსარი, რომ ხალხისთვის პასექის დაკლული ყველა შეხვედროდა და მათ დარიგებოდა. მერე იერუსალიმის მთავრებმაც მიბაძეს მეფეს და უფრო მეფეს ჩაეთვლებოდა ესე კარგად ორგანიზებული ეს პასექის დიდი დღესასწაული. ნახსენებიც არის ჩვენთან ამ თავში, რომ ისეთი დღესასწაული ჩატარდა იოაშის დროს ახლა, რომელიც ვერცერც წინადავს ვერ შეეთრებოდა. და აქ უფრო იმაზე ახაზი გასმული, რომ იოაში არ იყო ისეთი მდიდარი პიროვნება, როგორც იყო სოლომონი ან დავითი, მაგრამ იმისთან მიხედვით, თუ რა სახსრები გააჩნდა მას, მან გაცილებით დიდი რაოდენობა გაიღო, რომ პასექი კარგად ჩატარებულიყო და ყველა წესები კარგად დაეცვათ. ამ დროს ინიციატორი ამ საქმის, ლევიანები და მღვდელმთავრები კი არყვნენ, არამედ თვითონ მეფე იყო. აქ წერია, რომ დააყენა მღვდლები იოაშმა თავთავიან საქმეებზე და ამხნევებდა უფლის ტაძრის სამსახურისთვისო. ნახეთ, მეფე ამხნევებდა მათ, რომ ყველაფერი კარგად ჩატარებულიყო. ამ შემთხვევაში მეფე გვევლინება ორი ფუნქციის შემსრულებელი. იოაში ღმერთს ემსახურება, ღმერთი უყვარს მთელი გულით და აგრეთვე იგი მეფე თავს იმდაბლებს, სახსარს გასცემს და ხალხის მსახურიც არის. აი ეს ორგვარი ფუნქცია, რომ უნდა ორივეს ემსახურო ქრისტიანებს, ჩვენ გვევალება. და პავლე მოციქულიც ამას ამბობს, რომ მე ღმერთთან ყოფნა მინდა, იესო ქრისტეს ემსახურები, მაგრამ თქვენთვის არი ყოფნა რო ვიყო, იმიტომ რომ სანამ დედამიწაზე ვარ, თქვენთვის ავად მოსამსახურეო. კოლოსელთა წერილში მე-4 თავის 17-18 მუხლებში კითხულობთ: უთხარით არქიპოს, ფხიზლადიყავი, რომ უფლის გამიღებული მსახურება შეასრულოთქო. ნახეთ, პარალელად იმიტომ მოგვაწოდა მესი ჰენრიმ ეს ადგილი არქიპოს შესახებ, რომ როგორც იოაში ამხნევებდა მღვდელმსახურებს, რომ კარგად ჩაეტარებინათ, ასევე პავლე მოციქულიც მოუწოდებს უკვე კოლოსელთა ქრისტიანულ გაერთიანებას, სადაც ეტყობა ერთი პიროვნება იყო არქიპო, რომელიც თავს ალბათ ქრისტიანს ეძახდა, მაგრამ თლად გულით არ ემსახურებოდა არც ღმერთს და არც თავისიანებს და კოლოსელთა წერილს სწორედ ამ სიტყვებით ამთავრებს. მოკითხვა ჩემი პავლეს ხელით,
გახსოვდეთ ჩემი ბორკილები, რადგან წინაწინანდებაში არქიპო ახსენა ეს როგორც აქცენტი დასმული და მახვილი, რომ ამისთვის მიაქციათ ყურადღება. მოვიძი არქიპო სახელის მნიშვნელობაც, ნიშნავს ცხენების ოსტატს. და მაშინვე გამახსენდა, რომ ცხენი არის ომის სიმბოლო. იესო ქრისტე ცხენზე ამხედრებული არ შესულა იერუსალიმს. იგი ჩოჩორზე, ვირიშულზე იყო ამხედრებული და ჩოჩორი კი არის როგორც მორჩილი, ტვირთვის მზიდველი, თვინიერი შინაური ცხოველი. ამიტომ არქიპოს უფრო შეეფერებოდა ჩოჩრის მსგავსი სახელის დარქმევა. თუ სავლე პავლე გახდა, ნახეთ, არქიპოს მოუწოდებს ცხენების ოსტატს, პავლე რომ ახსოვდეს, ამხნევდეთ ხალხს და თვითონაც ღმერთს ემსახურებოდეს, ხალხსაც ამის ქრისტიანებს ამის მაგალითს აძლევდეს. კიდე ეს ორმაგი ფუნქცია რო აკისრია ქრისტიანს, მეორე კორინთელთა წერილში არის, მეოთხე თავის მეხუთე მუხლი. ჩვენს თავს კი არ ვქადაგებთ, ამბობს პავლე მოციქული, არამედ ქრისტე იესოს უფალს, ხოლო ჩვენ თქვენი მონები ვართ იესოსთვის. ნახეთ, პავლე მოციქული პირველ რიგში თავს აცხადებს როგორც იესოს მონას, უფლის მონას, მაგრამ მე აქეთკენ მობრუნდება და ეუბნება, ხალხო, მე თქვენი მონაცალა, იმიტომ რომ ევანგელია თქვენამდე უნდა იყოს მოტანილიო. და ასეთ მეფედაც გვევლინება იოშია. იგი ემსახურებოდა ღმერთს, მაგრამ აგრეთვე მოემსახურა ხალხსაც. რადგან პავლე მოციქულზე ჩამოვარდა საუბარი, ადრეს გვიხსენებია ეს მუხლი და ეხლაც შეგახსენებთ, რომ ფილიპელთა წერილში წერია პირველი თავის 21 მუხლიდან დაწყებული, რომ ჩემთვის სიცოცხლე ქრისტია და სიკვდილი მონაგები. ორივე მიზიდავს, ამბობს პავლე მოციქული, ესე იგი დედამიწასაც სიცოცხლეც და იესოსთანაც. ძალზემ სურს გავიდე და ვიყო ქრისტესთან, რა კი ეს ბევრად უკეთესია. მაგრამ ჩემი, ან პავლეს, სხეულში დარჩენა უფრო მეტად თქვენთვის არის საჭირო, ქრისტიანებო, თქვენი წარმატებისა და რწმენის სიხარულისთვისო. აი ეს აგაც ორმაგი ფუნქცია ქრისტიანისა, რომ იგი ემსახურება ღმერთს და თან ემსახურება ქრისტიანსაც. არ უნდა ვფიქროთ, რომ ეს არის ორი ბატონის მსახური, იმიტომ რომ ორი ბატონის მსახურის შემთხვევაში ერთი გძულს. აქ თუ ღმერთს ემსახურები და შენ თავს იმდაბლებ და შენი ახლობლების მონაცახარ, ფაქტიურად მთლიანად გამთლიანებული ხარ და ღმერთის მსახურად გვევლინები. ამ პასექის ზეიმობის შემდეგ 13 წელი გავიდა და იოაში შემდეგ გარდაიცვალა. ბიბლია დუმს პასექის სხვა დღესასწაულებს ამ 13 წლის განმავლობაში რომ ალბათ ჩატარდებოდა. ეთქობა ეს იყო ეს პასექი, სხვებისგან გამორჩეული. შემდეგში ალბათ ხალხს თავიანთი სურვილები გაუნელდათ. ღმერთი კი დარჩა უფალზე მიწაფებული, მაგრამ ხალხში მაინც იყო გერბებისგან ლტოლვა. ღმერთმა ჩათვალა თავისი დიდი სურათიდან გამომდინარე, რომ დრო იყო სცენიდან გაეყვანა იოშია. და ამიტომ არ მიუგზავნა იოშიას წინასწარმეტყველი, რომ გაეფრთხილებინა, რომ არ დაპირისპირებოდა ეგვიპტის მეფეს. ეს ადამიანურ შეცდომად ჩაეთვლება მეფე იოარს, იმიტომ რომ თუ დავით მეფე წამდა უწუმ ყველა თავის ნაბიჯს ღმერთთან ათანხმდებდა, ალბათ იოარსაც მართებდა, რომ უფალს დაჰკითხოდა, სანამ ეგვიპტის მეფესთან შესაბმელად გავიდოდა და ომს გააჩაღებდა. როგორც დავითმა დასვა კითხვა, გავილაშქრო ფილისტიმელებზე, ჩამიგდა ხელში მათ, სულას ეკითხებოდა. ამას კითხულობთ მეორე მეფეთას მეხუთე თავის 19 მუხლში. ასე უნდა მოქცულიყო იოაშიც. მაგრამ ღმერთმა ეთხობა იმ დროს ჩათვალა საჭიროდ, რომ მისი გარდაცვალების დრო იყო მოსული. უბრალოდ იმიტომ, რომ იქ ყოფი ხალხი, რომელსაც რისხვა უფრო და უფრო ძლიერდებოდა, არ იმსახურებდა ამ ბოლო კეთილ კარგ მეფეს. ადამიანური პრინციპებიდან გამომდინარე იოაშმა ეს შეცდომა დაუშვა, რომელიც იგავებშია დაწერილი მესამე თავის 20 მუხლში. ნუ შეედავები ადამიანს უმიზესოდ, თუ ბოროტი არ შეუმთხვევია შენთვის. ეგვიპტის მეფეს ნეკოს არაფერი ბოროტება არ ქონდა ჩადენილი ამჟამად იუდას სამეფოს წინაშე. გააფრთხილა კიდევაც ნეკომ, თავისი ელჩები გამოუგზავნა, რომ ღმერთისგან მაქეს მითითებაო. მეთიანურს უწერია, რომ ეს მითითება ალბათ მან რომელიმე წინასწარმეტყველისგან მიიღო, მასთან რომ მივიდა და გააფრთხილა. არაფერი არ წერია ამის შესახებ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ძველი აღთქმის ფუძლებზე წერია: წარმართ მეფესაც მიუგზავნიდა ხოლმე ღმერთი თავის ხილვალს, რათა რაღაცა მიმართულება მისი ცხოვრებისთვის მიეცა და რჩება ეთქვა. ალბათ ასე მოხდებოდა ნეკაოს შემთხვევაში, იმიტომ რომ მან ნათლა თქვა ღმერთის მითითებით: გავილაშქრო აშურზე და ხელს ნუ შემიშლი, ნაჩქარევი საქმე მაქვსო. კიდევ ერთი იგავების მოხლი ვერ გაითვალეს წინა მეფე იოშიამ: ნუ ჩაერევი დავაში სწრაფად, რადგან რას გააკეთე ბოლოს, როცა შეგარცხვენ შენი მეზობელი. აი ეს მუხლები ეხება იოაშ მეფეს და მის ნაჩქარად გადაწყვეტილებას, რომ ომში ჩაბმულიყო. ეს ადამიანური ვიდან გამომდინარე, თუმცა ვიცით, რომ ყველა მოვლენებს ღმერთი ალაგებს. მაგრამ
ჩვენ ხომ ვცდილობთ, რომ ისეთი კუთხით წავიკითხოთ ბიბლია, რომ ეს ნამდვილად ისტორიული მოვლენების აღწერი წიგნია და თან კიდემ ჩვენთვის აღსაშენებელი. ამიტომ მე თქვენს მიერ მოწოდებულ ამიგავებს ასე გამოიყენებდა ადამიანი, რომ ჩვენ არ უნდა შევედავოთ არავის, არც ახლობელს, არც შორებელს. ამ თუ ამის მიზეზი მას ჩვენთვის არ მოუცია. და საერთოდ ქრისტიანს მართებს, რომ თუ ვიღაცა მას გადმოდის შეტევაზე და მის პიროვნებას ეხება, ჯობია მან ეს გადაღლაფოს, მოითმინოს, იმიტომ ეს მას ეხება და თავი დაიმდაბლოს. მაგრამ როდესაც უკვე ღმერთის სახელ შეუგინებენ, ან უკვე სხვა უნდა იქნას დაცული ქრისტიანულ პოზიციდან, უკვე ქრისტიანი ამ დროს ჩუმად არ არის და თამამად თავის სათქმელს ამბობს. ასე რომ ნუ შედავები ადამიანს უმიზეზოდო, ჩვენს გასაფრთხილებას გასაგონაც არის ნათქვამი. იმიტომ რომ ამას ბოროტირა მოხვება. და ნუ ჩაერევი დავაში სწრაფადო, ეს გულფიცხებზე და ტვინცხელებზე ალაპარაკი, რომ არც გაიაზრებენ ხოლმე სიტუაციას და მაშინვე სასწრაფოდ გამზადებული აქვთ მწარე სიტყვები. განარჯობია, რომ გააცივო, დაანელო შენი საფიქრალი, დაალაგო მოვლენები და ისეთ ომში არ ჩაება, რომ მე ღმერთ შენ იმ სენიდან გამოყვანა დასჭირდეს. ხარა ჩეხება 36-მეტე თავს. აქ უკვე იუდა სამეფოს ბოლო 4 მეფეს მოიხსენიებთ და მთელი ეს 22 წელიწადნახევრიანი პერიოდი ძალიან სწრაფად არის მოყოლილი, იმიტომ რომ ძალიან სევდიანი ამბავიც არის. წარმოიდგინეთ, იოშ მეფე რო ცოცხალი ყოფილიყო, რა სევდიანად დაუწყებდა ყურებას თავის ამ სამ უვარგის შვილს და შვილიშვილს, რომლებმაც არც ერთმა მათგანმა გული ღმერთისკენ არ მიიბრუნეს. განსაკუთრებით სამარცხვინიო ცედეკიას ბოლო მეფის ცხოვრება და ლაჩრობა და მშიშრობა, რომ რამდენჯერ დაელაპარაკა მას იერემია წინასწარმეტყველი და ადამიანური მომენტების სიამაყის გამო იგი ღმერთის რჩევაზე უარს ამბობდა და საშინელი რამ დაემართა, თვალწინ შვილები დაუხოცეს, დაუკლეს, მელე თვალები ამოსთხარეს, რომ ყოველთვის გონებაში ეს სურათი მას თვალწინ ჰქონოდა და გადაასახლეს ბაბილონში. ყველა ძალიან ისიც ეშინოდა, სწორედ ეს დაემართა და მისი შვილებიც ამას შეეწირა. აი, როდესაც ღმერთის რისხვა შენ თავს დაგატყდება, ჯერ ყველანაირად მეცადა, რომ აქამდე არ მიიყვანო საქმე, მაგრამ პირველ რიგში ღმერთს წყალობა უნდა სთხოვა, იმიტომ რომ ვაიმას, ვინც მისხანე ღმერთის ხელში ჩავარდება. ღმერთი მოწყალი არის და ყოველთვის მზად არის გვაპატიოს, ოღონდ მთელი გულით უნდა მოუხმოთ მას, მაგრამ ვინც გულს გაისასტიკებს და გაიქვავებს, ვაიმას. და ამის მაგალითი ეს მეფეებიც გვყავს. მე მივაქცევდი ამ თავში ყურადღებას ასაკს, ამ მეფეებისას, იმიტომ რომ ისინი საკმაოდ ახალგაზრდები იყვნენ, როცა გამეფდებოდნენ, სულ ცოტა ხანი მეფობდნენ და შემდეგ ისევ მათ წარიდაცებდა ცხოვრება. თითქოს ფორმულასავით დაგამახსოვრდებათ, რომ ჯერ სამი თვე იმეფა ერთმა, 11 წელი შემდეგ ისევ სამი თვე შვილიშვილმა, 11 წელი ბოლო მეფემ. 3 11 3 11 3 თვეზე ალაპარაკი. ნეშტა მეორე წიგნის სულ ბოლო 36-მეტე თავში გვაქვს მოკლე, მაგრამ სევდიანი ამბავი იუდასა და იერუსალიმის განადგურებისა სულ რამოდენიმე წელიწადში იოშიას მეფობის შემდეგ. იეჰოიახაზმა, როგორც ვთქვით, სამი თვე იმეფა. შემდეგ მისი შვილი გამეფთა, მაგრამ რა, ყველამ ერთმანეთზე უარესი ცოდვები ჩაიდინეს და ღმერთის სახელს არ მოუხმეს. ამ თავში გვხვდებით სიტყვას, რომელიც ხშირად შეგხვედრია, მენაშე, ნიშნავს დამვიწყებელს. მენაშე ისრაელის ერთ-ერთი ვაჟის სახელია და მეფის სახელიც, რომელიც დიდხანს მეფობდა, დამვიწყებელს ნიშნავს. სამარია ადრეც გვითქვამს, არის საგუშაგო კოშკი. სპარსეთი, ვისაც გახსოვთ მენე მენე თეკელუ პარსინ, თვითონ სიტყვის მნიშვნელობა არის გაყოფა და ცალცალკება, ის ვინც ყოფს და ცალკევებს. და ბოლოს ამ თავის საკუთარი სახელი არის კიროსი. კიროსი, რომლის სახელიც წინასწარი ყო ნაწინასწარმეტყველები ღმერთმა მას სახელით მოუხმო და იგი იქნება ვინც გამოსცემს ბრძანებას, რომ იერუსალიმში ტაძარი ისევ აშენდეს. კიროსის სახელი ნიშნავს სამეფო ტახტს და მეორე მნიშვნელობა არის მემკვიდრე. ერთი ჩემთვის ცოტა პატარა ახალი ამბავი რაც იყო მეფე ჰენრის გარჩევის წაკითხვისას, ის იყო, რომ იეჰოიაკიმი, ეს ბოროტი მეფე 11 წელი რომ მეფობდა და ბოროს ჩადიოდა უფლის თვალში, მის წინააღმდეგ ნაბუქოდონოსორი რო გამოვიდა, ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორი, მან შებორკა იეჰოიაკიმი, რათა ბაბილონში წაიყვანა. ესე იგი, მას ბორკილები დაედო, მაგრამ არც ერთი ისტორიული ფაქტი არ ადასტურებს, რომ იგი წაყვანილი იქნა ბაბილონში. რაღაც მოხდა, რამაც ხელი შეუშალა შებურკილი იეჰოიაკიმის ბაბილონში წაყვანას. ზოგი ფიქრობენ,
რომ შესაძლებელია ნაბუქოდონოსორს გადაიფიქრა თავისი პირვანდელი გადაწყვეტილება, ბორკილები მოხსნა მას და თავის ვასალ მეფეთ დატოვა და 11 წელი ასე იმეფა იქ. მაგრამ მე უფრო მეორე ასს გავითვალისწინებდი, რასაც მე თვითონი გვეუბნება, რომ ბორკილები რომ შეხყარა, მოხდა ისეთი რამ, რომ არ ვიცით როდის მოხდა ეს 11 წლის მეფობის რომელ ეტაპზე. იგი ალბათ როგორც ნაწინასწარმეტყველები იყო ვირის ასლინა ეპაგრიბენია, ვირის სიკვდილით მოკვდა როგორც ცხოველი და იმიტომ რომ იგი უკვე მკვდარი იყო, იგი ბაბილონში აღარ იქნა მისი სხეული წაყვანილი. და შეხება ტაძრის ძვირფასეულობასა და საგანძურს, ესენი ყველაფერი გაზიდულ იქნა ქალდეველთა ქვეყანაში, რათა იქ თავიანთ საკერპოებებში დაედოთ. ასეა, როცა იუდამ ცოცხალ ღმერთს ზურგი აქცია და წარმართა კერპებით შებილწალ საწმინდარი, ესე იგი კერპები შეიტანეს წმინდათა წმინდაში, ახლა უფალმა დაუშვა, რომ საწმინდრის ძვირფასეულობანი მათ საკერპოებებში დაეწყოთ და იქ წარმართებს ტყუილი ღმერთების მსახურებისას გამოეყენებინათ. ცოცხალ ღმერთს არ ემსახურეს და ეს მატერიალური ნივთები ტყუილ ღმერთებს დაუდეს წინ. თუ ადამიანი შეურაცხყოფს ღმერთის დადგენილ რჯულის კანონებს, შინ ეს ადამიანი ამ რჯულის კანონით გასამართლება და მტრის წარმართული კანონების მსახურებით შეურაცხყოფა თვითონ. კიდევ ერთი პატარა აღმოჩენა, თუ ამ შეიძლება აღმოჩენა დაერქვას. მეორე ნეშტა ციგნის 25-16 თავის მეორე მუხში წერია, რომ იეჰოიაკიმის დანარჩენი საქმეები და სისაძაგლენი, რაც მან ჩაიდინა და რაც თავის საწინააღმდეგოდ აღმოაჩნდა, აჰა ისრაელისა და იუდას მეფეთა ციგში აღწერილიო. საქმე იმაშია, რომ აი ამ ფრაზაში, ებრაულ ფრაზაში, რომ ის რაც თავის საწინააღმდეგოდ აღმოაჩნდაო, თუ ებრაელები ასე განმარტავენ თავიანთ ტრადიციული გადმოცემით, რომ როდესაც იგი მოკვდა, მას სხეულზე აღმოუჩინეს ამოსვირინგებული ტატუირებს, რომ ეძახიან ახლა, რომელიც იგი ადასტურებდა სხვადასხვა კერპების თაყვანის მცემელი იყო. ესე იგი მისმა გვამმა კიდე დაადასტურა ასლინა ეპაგრიბენით, რომ უკვე ეს ვირის სიკვდილით იეჰოიაკიმი, რომ იგი თავისი სხეულითაც და ყველაფრითაც მაგალითი დარჩა როგორც საზიზღარი მეფისა. ლევიანთა წიგნი გვაფრთხილებს 19 თავის 22 მუხლში. ეს მუხლი აქტუალურია იმათვის, ვისაც დატვირთვები მოსწონთ. იქ წერია: ღმერთი ეუბნება მოსეს პირით, არ დაისეროთ, არ დაიკაცროთ მკვდართათვის, ანუ კერპები იგულისხმება თქვენი სხეული და ნურც რაიმე ნიშნებს ამოისვირინგებთ, ნუ გაიკეთებს წარწერებს ჩხვლეტით, მე ვარ თქვენი უფალი. ნახეთ, 21 საუკუნეში ვართ და ღმერთი ლევიანთა წერილიდან გვაფრთხილებს, რომ სხეული, რომელიც ღვთის ტაძრა დაგაქვს ჩვენთვის მოცემული, და მას უნდა გაუფრთხილოთ, იმიტომ რომ იქ სული არის დავანებული, რომელიც ღმერთმა გვაჩუქა, ამ ტაძარს გაფრთხილება უნდა და მას არ უნდა მოვახატოთ კერპების სურათები. ეხლა რაც შეეხება წარმოსახვით წინააღმდეგობას, ზოგი რო ამოქეკავს. მეოთხე მეფეთა ციგში 24 თავის მეორე მუხლში წერია, რომ 18 წელს იყო იეჰოიაკიმი, როცა გამეფდაო და სამთვეს იმეფა იერუსალიმშიო. ესე იგი მეოთხე მეფეთა ციგში. ხოლო ამ ჩვენ მეორე მეფეთა ციგნის 26 თავის მეორე მუხლში წერია, რომ 8 წლის იყო იეჰოიაკიმი გამეფებისას და სამთვესა და დღეს მეფობდა იერუსალიმშიო. აქ არანაირ წინააღმდეგობა არ არის, თუ გავითვალისწინებთ იმ ისტორიულ ფაქტს და მოვლენას, რომ ზოგიერთი მეფე თავის სიცოცხლეში თავის შულს გამოაცხადებდა მემკვიდრედ და რაღაცა პერიოდი იყო, როდესაც ისინი ერთდროულად მეფებდნენ, мама და შვილი. ეს იყო მამის გადაწყვეტილება და ამას ერქმოდა თანამეფობის წელიწადი. იგი თუ ამბოროტმა მეფემ, რომელიც ამ შემთხვევაში იეჰოიაკიმის მამად გვევლინება, 11 წელი იმეფა, გამოდის რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში 8 წლის შვილი რო ყავდა, 10 წელი თავისთან ერთად ამსახურად და მეფობის თანამეფის ტიტულიც უბოცა. ასე გამოდის, რომ ნეშთა წიგში ნახსენებია 8 წლის თანამეფობის დასაწყისი მამასთან ერთად, ხოლო მეოთხე მეფეთა წიგში როწერია 18 წლის იყო იოჰინი, როცა გამეფთაო, ეს უკვე როცა მამამისი მოშთობილი იყო და იგი სრულუფლებიანი მარტო მეფე იყო ტახტზე დაბრძანებული. მაგრამ ეს ტახტზე დაბრძანება იეჰოიაკიმს დიდხანს არ დახანდა, მხოლოდ 3 თვესა და 10 დღეს. ასაკს თუ ჩაუკურდებით, 18 წლის პიროვნება ღრმად შეირაცხება. ბიბლია კიდევ გვაფრთხილებს, რომ ასაკში არ არის საქმე და რაც შეიძლება მალევე ჩვენს თინეიჯერებს, ნინოელებს უნდა ყველანაირად ლოცვით, თხოვნით, შეგონებით, არაჩიჩინით უნდა გავაგებინოთ, რომ ისინი უკვე მოყოლებული თავიანთი რაც შეიძლება ადრე პასუხისგებლობაში ფეხსადგამენ, განსაკუთრებით თუ მათ ქრისტიანი მშობლები ყავთ და უკვე ასაკის მიუხედავად მათ მოეკითხებათ თუ ყოველდღიურად რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ.
და რაც თავარიამად მთელი თავიანთი გულით ღმერთისკენ უნდა წარმართონ თავიანთ დამიზნულობა და მას უნდა ემსახურონ, იმიტომ რომ ასაკი არ გიშველის. 18 წლის მეფე გახდა, სამი თვე იმეფა და ღმერთმა განაჩენი გამოუტანა. ბოროც ჩადიოდა უფლის თავისი ღმერთის თვალშიო. ღმერთი ამ 18 წლის იეჰოიაქინის გულში მანამდეც იყურებოდა და შემდეგაც იცოდა რას ჩაიდენდა წინასწარ და აკმარა სამი თვე და 10 დღე. საკმარისი იყო. აშკარა იყო ღმერთისთვის, რომელიც ყველაფერს ხედავს, ყველაფერი იცის, რომ იგი ბოროტი იქნებოდა და შეცვალა სხვა მეფით. ხრა შეხება ბაბილონში გადასახლებაზე. მესიანი ესეთ შედარებას გვაწვდის. აბრაამი, ღმერთის მეგობარი, გამოხმობილი იქნა ქალდეველთა ურიდან. ქალდეველები და ბაბილონელები ისინი ერთი და იგივე ერია, ფოლც სინონიმებია. ისე იგი გამოდის, რომ აბრაამი, ღმერთის მეგობარი, ბაბილონი რო იქნებოდა, იმ ტერიტორიიდან იქნო ურის ქალდევიდან გამოხმობილი, რათა აბრაამი იქაურ კერპებს მოშორებოდა და ღვთისნებით ევლო აღთქმული ქვეყნის მიმართულებით. და მთელი თავის ცხოვრება ამ გადაადგილებისას ერთი ადგილი და მეორეზე სულ ღმერთზე უნდა გაეკეთებინა ფოკუსირება თავის გონებაში, გულში, მთელი სიყვარულით. ბაბილონს და კერპებს მოაშორა. მაგრამ ახლა უკვე გამოდის, რომ გადაგვარებული და დაცემული აბრაამის შთამომავლობა კვლავ ბაბილონს ბრუნდება ბორკილ დადებული. ეს იმას ნიშნავდა, რომ კერპების თაყვანისცემის გამო მათ აღთქმული ქვეყნის, ანუ ისრაელის მოქალაქეობის ყველანაირი პრივილეგიები დაკარგეს და გადასახლება მოიმკეს უკან კერპების ქვეყანაში. მაგრამ ღმერთი რა მოწყალია, რომ ბაბილონიდანაც ვიცით ერთეულებს გამოიყვანს და ისევ თავისთან მოუხმობს. ესე იგი, ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ იქ სადაც ჩვენი საკერპაობი იყო და იმას მოვშორდით, ეს იქნება ცუდი წრე, ცუდი ადგილი, სადაც თაყვანისცემა არ ხდება ღმერთის წესიერად, იქ არ მოხდეს, რომ დაბრუნება მოგვიწიოს, იმიტომ რომ ეს იქნება ცოდვის ბორკილები და სადაც ავართ მთელი გულით აღთქმულ ქვეყანაზე, ეს ჩვენს გულში უნდა იყოს და ყოველთვის წინ უნდა მიმზირებოდეთ, რომელიც არის ცათასასუფეველში, ზეციური იერუსალიმი. ის არის ჩვენი სამშობლო და არანაირად ქალაქებს, ქვეყნებს, ამ მატერესო ადგილებს არ უნდა მივეჯაჭოთ. მაგრამ ეს შედარებაც ისეთი დამაფიქრებელი იყო. აბრაამი გამოიყვანა ღმერთმა ქალდეველთა ქვეყნიდან და ქალდეველებთან აბრუნებსო ისევ მის შთამომავლობას. მაგრამ აბრაამი ვიცით, რომ თავისი ურწმუნო შთამომავლებით არ იკითხება. აბრაამს თავისი კარგი თესლი ყავს, რომელიც ესე ხაზით გრძელდება და მერე იქიდან იესო ქრისტე დაიბადება. იტკიაჰუ მეფე უარს ამბობდა ჭეშმარიტ ცოცხალი ღვთისმსახურებაზე და იგი მკვდარი კერპების მოთაყვანე ტრის მონა გახდა. უკვე თვალები დათხრილი, რომ გადაასახლეს. სწრაფად შეგახსენებთ, რაც ესე მომზადებული მქონდა და აქ უკვე იყო ცხადამაზე საუბარი, თუ რა იყო მიზეზები, რის გამოც იუდა სამეფო დაეცა. პირველი, ღმერთის მსახურება მიატოვეს და უფალზურგი აქციეს. მეორე, წინასწარმეტყველებს ავიწროებდნენ დევნიდან და ზოგსაც კლავდნენ კიდეც. თუმცა მათ ღმერთი უგზავნიდა ამ წინასწარმეტყველებს, რომ როგორმე მომბრუნებულიყვნენ. ესეც ძალიან დიდი ცოდვა იყო ღვთის თვალში. მესამე, დამპყრობებს ღმერთის სახელი დაუფიცეს, სიტყვა მისცეს და მერე სიტყვა გატეხეს. ეს საერთაშორისო მასშტაბის კანონებით დიდ სისაძაგლედ ითვლებოდა და წარმართებიც კი ამას ძალიან ცუდად აღიქვამდნენ. უკვე არანაირი ამასეთ ადამიანს სიტყვის ფასი აღარ ჰქონდა და თან ყველას ცუდი და დამამძიმებელი ამაში ის იყო, რომ ეს მეფეები ცოცხალი ღმერთის იეჰოვას სახელს იფიცებდნენ და მერე ამფიც წეხდნენ და ღმერთმა წინასწარმეტყველის პირით ესეც მათ წინ დაულაგა, როგორც ბრალდება. კიდე მიწას არასვენებდნენ, შაბათობის წლებს დახარბებულები იყვნენ და ებრაელ მონებს მეშვიდე წელს არ ათავისუფლებდნენ. ეს ყველაფერი ერთად დახვეული, განსაკუთრებით კი პირველი მიზეზი, რომ ისინი კერპებს ემსახურებდნენ, ღმერთმა დანაშაულად ჩაუთვალა და მართლაც დანაშაულია. თითოეულ ადამიანი, ვინც გულმობრუნებული იქნებოდა, თავიანთ მონათესავმა ებრაელებმა არ განთავისუფლეს, მაგრამ ნახეთ, თითოეულ ბაბილონელებმა დატოვეს ადგილზე, რათა ვენახებისთვის მოეულოთ. წარმოიდგინეთ, ის თითოეულ ადამიანი ისრაელი, ვინც დედა იმ ისრაელის მიწაზე დარჩა, ისინი ნამდვილად თავისუფალი ღარიბები, მაგრამ გათავისუფლებული იყვნენ. ალბათ ისინი იქნებდნენ ღმერთის მორწმუნენი. ეზეკიელი სიტყვას გვახსენებს მესიჰენი თავის კომენტარებში. მე-18 თავის 23 მუხში წერია. განამახარებს ბოროტის სიკვდილი, ამბობს უფალი ღმერთი. განა არ მინდა, რომ მობრუნდეს ბოროტი თავისი გზიდან და იცოცხლოსო. და ეს მარტო ამ მეფეებს არ ეხება. ეს ყველას ეხება ნებისმიერ საუკუნეში. რაც არ უნდა ბოროტი ვიყოთ ჩვენ, რაც არ უნდა სისრულე ქონდეს შადენელი ამ მკვლელობა ან საშინელება, ვიცოდეთ, რომ ღმერთი იმდენად მოწყალია, რომ ყველაფერს გვაპატიებს.
იმიტომ რომ მას ბოროტის სიკვდილი არ უხარია. თუ ვინმე კვდება, თავისუფალს ღმერთს უკვდება პირველ რიგში და ღმერთი დასტირის მას და სანამ ცოცხლები ვართ, სანამ პირში სული გვიდგა, სანამ ცოტა გონებით აზროვნება და სიტყვის სიტყვაზე მიმმა შეგვიძლია, ღმერთის სახელს უნდა მოუხმოთ, იმიტომ რომ მას არ უნდა რომ ჩვენ დავიღუპოთ, დავიღუპოთ მარადისობისათვის. მას უნდა რომ ბოროტები რო ვიყავით ცოდვაში გაქოვებულები, ამ გზიდან გადმოუხვიოთ, მობრუნება მოხდეს ჩვენი მეტანოია და სიცოცხლის ბილიკებს დავადგეთ. უფალი ღმერთი ცოდულებს აცლის, დიდხანს აცლის, მაგრამ არა საუკუნოდ. და ღმერთი არა მარტო დროს აძლევს ადამიანებს, რომ მოინანიონ და გადარჩენ, არამედ უფალი მათ მონანიების მადლსაც ანიჭებს თავისი კეთილინების თანახმად. მონანიების მადლი არის ცოცა, ვიღაც ადამიანი რაღაცას გეტყვის და ამას ეს შენს გულის სიმებში არხევს და უკვე შენში გამოღვიძება და გამოფხიზლება იწყება. თიგი ღმერთს შეუძლია ან აუდიო ჩანაწერი გამოიყენოს, ან შენი მეგობრის რაღაცა ნათქვამი, ან რაღაცა ბავშვის ისე მეამიტად ნათქვამი სიტყვა. ღმერთს ყოველთვის აყავს თავისი სცენარი ისე დაწერი და დალაგებული, რომ თავისი შვილები მობრუნდნენ და გადარჩნენ, ოღონდ მის სახელს მოუხმო. ღვთისმიერ გამოგზავნთა შეურაცხყოფელი ერთ დღეს აღმოაჩენს, რომ მისთვის უმჯობესი იქნებოდა წისქვილის ქვა დაეკიდათ კისერზე და ზღვაში გადაეგდოთ. ეს როგორც ლუკას ახალებაშია დაწერილი 17:2. ესე იგი, თუ ღმერთმა ვიღაცა გამოგიგზავნა და იმას წიხლი ჰკარი, შეურაცხყავი, აგინე და ვერ დაინახე, რომ ღმერთის გამოგზავნელი იყო, ვაი შენ, იმიტომ რომ წისქვილის ქვა და ზღვაში ჩავარდნა უკეთესი იქნებოდა, ვინაიდან ჯოჯოხეთის უფსკრული უფრო ღრმა და ჯოჯოხეთის მწველი ცეცხლი უფრო საშინელი. როგორც ეს იერემისთან არის დაწერილი, იერემია წინასწარმეტყველთან, იმ დროს ალბათ ბევრი სვამდა ასეთ კითხვას. იერემია 3:5. ნუ თუ საუკუნოდ შეინარჩუნებს უფალი თავის რისხვას და არასოდეს გაუვლის გულის წყრომა ღმერთს. ენახეთ, როდესაც საშინელებები ხდებოდა ამ ადამიანების გარშემო, ეს კითხვა ძალიან ბუნებრივია, რომ ისინი ამ კითხვას დასვამდნენ. როდემდე ღმერთი რისხანებს, ვიმსახურებთ, მაგრამ როდემდე? რომ ღმერთმა იცის ზომები, დოზები, როგორ გვიმკურნალოს და რითი გვიწამლოს. შემდეგი წიგნი, რომელიც მოხვდა ბიბლიაში, მეორე ნაშთა წიგს, ეს არის ეზრას წიგნი. იგი იწყება კიროს მიერ გაცემული ბრძანებით, რომ იერუსალიმში უნდა იქნას ტაძარი აშენებული. ეს ამბავი იყო შესავალი კარგი რამის დასაწყისისა ეზრას წიგში. მაგრამ იგივე ამბავი ჩვენ გვაქვს მეორე ნაშთა წიგნის ამ ბოლო თავში, ბოლო მუხლებში. და აქ უკვე ეს წინადადებები და ეს სიტყვები კიროს შესახებ სევდიანად ჟღერს, იმიტომ რომ ეს არის სევდიანი დასასრული და დასკვნა, თუ რა მოსდევს ღმერთისგან განდგომა. მიხედავთ ყველაფრისა, ღმერთი მაინც მრავალ მოწყალია, იგი თავის თავს არ ღალატობს. აქ თქმა დაუდო ისრაელებს, იგი აუცილებლად აღასრულებს ამას. აქედან ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რომ ღვთის რჩეულთა გაერთიანება ჩადენილი ცოდვების გამო, ეს ეკლესია იქნება თუ რაღაც დაჯგუფება თუ ისრაელთა ერი, რომ თუ აი ეს დაჯგუფება, რომელიც ღვთის რჩეულია, ისე მოხდა, რომ თავიანთ ცოდვების გამო დაემხობიან, უფალი მაინც დიდად მოწყალია და მათ არ გადააგდებს. ხალხი იქნება დატოქსული და მკაცრად დასჯილი, მაგრამ არა მიტოვებული ღმერთის მიერ. ებრაელები აღმოჩნდნენ გავარვარებულ ღუმელში, სადაც მათ შეუძახეს, მაგრამ სანდოა უფალი, რომელმაც ებრაელები იქ საჭიროზე მეთხანს არ დატოვა. ღვთის რჩეული ხალხი ბაბილონში უნდა გასუფთავებულიყო, ფუფხი უნდა მოშორებოდათ. ფუფხი არის, როდესაც ლითონს დიდ ტემპერატურაზე გაალღობ, ვერცხლი იქნება თუ ოქრო და ის რაც მინარევებია ზემოდან, როგორც ჭუჭყიანი ქაფი რომ დახვავდება, და ეს ფუფხი უნდა მოშორებოდა ბაბილონში გადასახლებულებს. ბაბილონში ებრაელები გამოებრძმედნენ როგორც ფოლადი გამოწრთობილები, კერთაყონებისგან სრულად განკურნებულები. ღმერთმა ებრაელობა ბაბილონიდან სათანადო დროს, როცა როგორც მას ჩაფიქრებული ჰქონდა, როგორც მას თავისი განრიგი დალაგებული ჰქონდა ამ ისტორიულ სცენარით, გამოიხმო უკან ფოფხისგან და ყველანარი კეთილყონისმური წიდისაგან განწმენდილები. და ბოლოს დაამთავრა აბაკუმის სიტყვებით, მეორე თავის მესამე მუხლი: ის, რასაც ჩვენ ღმერთი წმინდა წერილებში გვიცხადებს, დადგენილ ჟამს ეხება და ეს ხილვა აუცილებლად ახდება. დასასრულსაც ხადებს ეს და არ გაცურდება. თუ დააგვიანდეს, დაელოდე, რადგან უსათუოდ მოვა, არ დაფკოლდება. ეს მთელ ბიბლიას ეხება და რომ წავიკითხათ, ამ კუთხით წავიკითხოთ, რომ რაც იქ წერია, რასაც ღმერთი გვპირდება, აუცილებლად აცხადდება და არ გაცურდება. ჩვენ ბოლოდ უნდა მოთმინებით, დაველოდოთ და უნდა გვწამდეს, რომ არ დაფკოლდება. მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თუ არ დაიღალე, ძალიან კარგია.
აი ეს თემები, რომელიც ახლა ამ თემებს უტრიალებთ, ეს ბიბლიური ისტორიის ანალების შესწავლა არის, რომელიც ჩვენამდე მოვიდა. ხო, შეიძლება ბევრამე ვერ დაიმახსოვროს კაცო, ახლა ამდენი წვრილმანებია, გვარებით, თქვათ, ქრონოლოგია. ეს არის ელემენტარულად დაგვარწმუნოს ამ თხრობამ რეალობაში. რომ ეს არ არის ზღაპარ, ეს არის ლიტერატურა, ეს არ არის რაღაც გასართობად საკითხავი ციგნი. საღვთო ღმერთის მიერ დაწერილი ციგნი არის სამყაროს მოდელზე. სამყაროში ადამიანებზე, რომლებიც იერარქიაში ზოგი მეფე არის, ზოგი მოსამსახურია. ერთსაც და მეორესაც უნდა ესმოდეს ერთი რამე, რომ სამყაროს გამგებელი არის ღმერთი. ის არის შემქმნელი. ნუ ქართული სიტყვა ღმერთი შეიძლება ძალიან აბსტრაქტულად ჟღერდეს, მაგრამ ეს არის პიროვნება. ბიბლიაში თვისებები არის მისი გამფენილი და მოსიყვარულე, სამართლიანი, ბრძენი, ყველგან არსებული პატრონი. ერთ სიტყვაში შეიძლება მოვაქციოთ ჩვენ პატრონი. პატრონი სამყაროს ყავს, ეგ ძალიან მაგარიც არის. ამის იმედი გვაქვს ყველას. აი ეს ხეული, რომელიც შემოგეძარცვა და ავანტყობის გამო ნელ-ნელა ბერდება, უხეშდება, ფუნქციასაც კარგავს, ძალაც გვერთმევა, მაგრამ რაღაცა სასიცოცხლო უკვდავი ნაწილი ჩვენში არის. სწორედ მაგ უკვდავებაზე და მაგ სიცოცხლეზე არის ამ ციკში დიდი დოზით ინფორმაცია. ეს არის ოპტიმისტური, თორე ახლა პრეპარატებსაც ვიღებთ, როცა ავათავართ, ახლა აქ რაც გჭირდება სხეულისთვის, მაგრამ ვატყობთ, რომ გარკვეულ მანძილის, სასიცოცხლო მანძილის, ცხოვრების მანძილის გავლის შემდეგ პრეპარატებს აღარ მოქმედებს. ადამიანები, აი ამ სიტყვას ისმენენ, მადლობა ღმერთს, ამ სიტყვას ყველგან მიმოაბნევს, განუსაზღვრელად ასაკისას, ქესისა და ეროვნული წარმოშობის. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა ღმერთს, რა თქმა უნდა, შეყვარა ერთად ვასმენინებს. ზოგისთვის შეიძლება ძალიან რთული იყოს საკითხები, რა გაგებით. ტექსტი არის, ტექსტზე ვმუშაობთ, ვცდილობთ, რომ გარკვეული მოსაზრებებით სხვა თაობის წარმომადგენლებმა დაინტერესდნენ ღმერთს, ესე მუშაობს. მაგრამ დიდი მნიშვნელობა იმას კი არა აქვს, ახლა მანაშეს წლები არიცით დაბადების, თქვათ, ეზეკიეს, იოშიაში და შემდგომ ამისა შვილის, ეზეკიას შვილი ერთ-ერთი ძალიან ისეთი წარმართი და მე ვიტყოდი ჯიუტი, რბილი ენა თქვა მია შვილი იყო. მას მერე უჩნდება შვილები, ერთადერთი ბოლო იოშია, რომელიც აქ ითქვა. აი ეს არის კიდე რო ცოტა ცნობიერებას ღმერთისკენ მოატრიალებს. შემდგომ ამისა იწყება უბედურება და სწორედ აი ღმერთმა არ დაახანა და ბაბილონი აღაზევა. ბაბილონმა თავის მხრივ ეს ძლიერი იმპერია, რომელიც იპყრობს ასურეთს, ასურეთის სამეფოს, რომელიც ძალიან ძლიერი იმპერია იყო მანამდე, 612 წელს უკვე ეს გამოდის ასპარეს ძველი წელთაღრიცხვით. ძველი წელთაღრიცხვა არის და მახსოვროთ ეს. და უკვე აგერ დაახლოებით 2 წელი იერუსალიმი იმყოფება იმ ალყაში. ესეც დამაფიქრებელია, ხო ალყაში რატო არის ადამიანი? 2 წელი საკმარისია, რომ აზე მოხვიდე? არამინაზე არ მოდის. 598 წელი, 586 წელს მთლიანად განადგურდა და მანამდე 2 წლით ადრე 598 წელს ძველი წელთაღრიცხვით იერუსალიმი არ ალყაშია. მთელი მოსახლეობა. მიუხედავად იმისა, ირემია არის ამ დროს აფრთხილებს ეს მეთმა გამოაგზავნა ადამიანი, რომელიც პირდაპირ მიუნიშნებს ქვეყნის გაუბედურებისაკენ, დასასრულისაკენ და იმის მაგვირად, რომ გონებაზე მოეგონ ქვები და როგორი არის თანადროული არის დღესაც, თუ რამე სიტყვი ისეც ცოტა ჭეშმარიც კოკოლას დაგაყრიან. არ და ყველა გადის. გავი და ყველა. აი ხალხს მეც წავკითხულობთ ახლა ვინც ავიკითხეთ ჩვენ, აი ეს სამყარო, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, იყო პერიოდი, როდესაც ესენ ცხოვრობდნენ აქ. მაგრამ მიხარია ის, რომ ეს ადამიანები ღმერთთან კავშირში ვინც იყო, გავიდნენ და ჩვენს დაგვიტოვეს რაღაც ერთგვარი გზამკვლევი. ხართ ღმერთთან, შევიყრებით. არ ხართ, დავშორდებით. ასე რომ ის ხალხი გავიდა სცენიდან და აღარ გასულია 2600-700 წელი და ჩვენ შემოვედით. შემოვედეს უცხო გარემოა, ხო აქ თავისი პრობლემები, თავისი ჭირვარამით. და ჩვენ ძგვიწევს გასულა, ჩვენ სადგზე სხვა მოვა. რა დაგვიტოვა იმ თაობამ, წარსულმა თაობამ ბიბლიის თანახმად გაკვეთილი? იქ გინდა კარგად იყო მიაქციე ყურადღება სამყაროს შემოქმნას, ვინ შექმნა სამყარო, ვინ შექმნა შენ, რა მდგომარეობაში ხარ და როგორ არის გამოსავალი ამ მდგომარეობიდან, რომელშიდაც ვიმყოფებ. ამას სწავლობს სწორედ ერთადერთი წიგნი, სიცოცხლის წიგნი, ყველა ენაზე როა კრებული, გაერთიანებული ბერძნული სიტყვით ჩვენთან რო დაგვიდა ბიბლია, ბიბლიოთეკა, ბიბლიოს ციგნების ერთობლიობა, 66 ციგნი და აქედან ძველი აღთქმა, 3/4 მოცულობა ამ ძველ აღთქმას აქვს დათმობილი და 1/4. იცით რომ 66 ციგნია და სამჯერ რო გავყოთ, ესე იგი 22 ციგნი გამოდის, სულ 66 ციგნი და 3/4 ძველი აღთქმა არის. ეს შემთხვევითი არის, რომ მთელი ყურადღება მაინც ზოგ-ზოგიერთებს
გაშვებული აქვს მხეულობიდან. ძველი აღთქმა აუცილებელი არის, რომ წარმოდგენა შეგვექონას. რათა განსხეულებულ, განკაცებულ ღმერთს, რომელიც ფენომენში თეოფანიის სახით ჩვენ ახლა ვსწავლობდით, უკვე შემოვა. შემოდის და გაგვახარებს ის, რომ როგორ მოვიდა მკურნალი ყველა ადამიანისა, გადაყრილი ადამიანისა, ხებრებისა, ბრმებისა, ბნედადაცემულებისა, ავადმყოფებისა, გაჭირებულებისა და როგორ დახვდნენ მას. როგორ მოექცნენ? ტრაგედია ხომ ეს სამწეიცად ნახევარი, ეს პიროვნება ყო დაგმობილი, განდევნილი და ჯვარზე გაკრული. და არავინ არ იცოდა, რომ ისაც ჯვარზე აკრავდნენ მხსნელი იყო კაცობრიობის. მე კიდე ერთხელ მინდა მადლობა მერც გადაუხადოთ. გვასაუბრებს, მოგვიყვანს ძალით, დაგვსვამს, რაც არ მოგვეზარებოდეს და თავის შესახებ ინფორმაციას გვაწვდეს. განვილი ისტორია ხომ და ვიცოდეთ, რწმენის ისტორიაზე ლაპარაკი ხომ, ღმერთის ისტორია. რით განსხვავდება ეს ქვეყანა, სადაც ჩვენ ვიცხოვრობთ, ახლა ჩვენ ნამდვილი სინამდვილე არის აწმყო. აწმყოსი ჩვენა ვართ და ისტორია რა არის, შემონახულია ის წარსული, მეხსიერებამ შემოინახა და გარკვეულად გვახედებს წარმოსახვით და ინტროსპექციულად წარსულისაკენ. მაგრამ ცხოვრება, ჩვენი რეალური ცხოვრებას ისინი ვერ წაადგენენ მატერიალური თვალსაზრისით. ვერანაირად ვერ დაგვეხმარება ვერც დავით აღმაშენებელი, ვერც ვახტანგ გორგასალი, ვერც ფულით და ვერც ვერაფრით. უბრალოდ ეგ ისტორიულ ანალებში ჩაწერილი არის, ჩვენამდე როგორ ცხოვრობდა ხალხი ამ დედამიწაზე. საცხოვრო სახლი ხო დედამიწაა. როგორ ატარებდნენ დროს, რა იყო თქვათ ისეთი, რა უჭირდათ, რა უხინდათ, ისტორია მის შემოინახა, ჩაიწერა და ვეცნობით და ზოგი ისე გააკერპებს ამ მოვლენებს თითქოს და აი ეს არის ყველაფერი და მისაბაძი ისინი იყვნენ. მისაბაძი არც ერთი ისტორიული გემერი არ არის ადამიანები იგულისხმება და არც უნდა მიბაძოთ მას. ისრაელის ისტორია ამ ხრო ყველაზე კარგი მაგალითი არის ახლა. ჩვენ ხომ საფრთო წერილის ისტორიას ვეცნობით, სადაც ღმერთი არის როგორც წარსულში, აწმყოში, მომავალში და ამას ვაქცევთ ყურადღებას. ღმერთი, ესე იგი, ადამიანებთან ურთიერთობდა სადღაც 2900 წელი, ხომ? 2700 წელი. იქიდან ადამიანები არ არიან, ღმერთი არის. ბიბლიაში ისტორიული უკვდავე არსება ღმერთი, რომელიც მაშინ იყო, ახლა ჩვენთან არის. ეს ხები გაიყვანა სცენიდან, ჩვენ შემოგვიყვანა. გვაკვირდება, აბა, ჩვენ როგორ ვიცხოვრობ და ყურადღებას მივაქცევ თუ არა მას. ამდენად ბიბლიის მთავარი პერსონაჟი ღმერთი არის და ის უკვდავი არის. დანარჩენი მონაწილეები მასთან ურთიერთობდნენ, ვინ კარგად იყო, ვინ ცუდად იყო, აღწერილი არის და ჩაიწერა საფრთხო წერილში ბიბლიაში და ჩვენამდე მოვიდა. ჩვენ როცა ამას ვკითხულობთ, ახლა დღევანდელ ეპოქაში რა არის გასათვალისწინებელი, რაში გამომადგება მე ეს მე. ყველაზე ძირითადი აი წითელი ზოლივით რო გაზდებს ბიბლიას ის არის, მე რო გვაწუხებს, ჩვენ გვაწუხებს ყველა ჩვენთაგანს, როგორ შეგვიმსუბუქდეს ის ტანჯვები, ტკივილები, დაწყებული სოციალური, ეკონომიკური, ყველანაირი, ანთროპოლოგიური, ყველანაირი და ფიზიკური. ყველაზე მძიმე მაინც ფიზიკური ტანჯვა არის. ყველაფერს გაუძლებს ადამიანი ფიზიკური ტკივილების გარდა. გაუძლებს უფულობასაც, უსახსრობასაც და რაღაც, მაგრამ აი როცა ტკივილი დაჭდება სხეულში, ის მუდმივად თავს გახსენებს, რომ შენ არაფერი არ ხარ. ვებრძვით ამას, რომ გავაგდოთ ტკივილი გარეთ. ათასნაირი საშუალებებით არაფერი არ გამოდის. ილუზიაში ვართ პრეპარატების მეშვეობით, მაგრამ რა, მაინც მიდის შიგნით ეს მიდის, მიედინება. და ყველაზე კიდე ხას უსმევ, ყველაზე ძლიერი რაც ჩვენ ცნობიერებაში ფიქსირდება, ეს არის ფიზიკური ტანჯვა. თუ ჯანმრთელია კაცი, თუნდაც ქუჩაში დაწვება და დაიძინა პრობლემა კონსულზე გახვალ. ხეზე შეიძლება იცხოვრო ბოლოს და ბოლოს ჯანმრთელი თუ ხარ ადამიანი. აი სწორედ აქ ურტყავს ღმერთი. ადამიანი ევერც ეკონომიკურ გაჭირვების დროს მოუხმობს ღმერთს. ვერც სხვანაირ გაჭირვებებში, მხოლოდ ფიზიკურს რო შეეხება. აი მაშ ხდება მასთან გარკვეული დიალოგის გამართვა. ყველა ადამიანები მასე დროს ეზეკია გავიხსენოთ, როცა დაავადდა იგი მძიმედ. აი მაშინ დაიწყო კავშირების გაბმა ღმერთთან. ჩვენც იგივე მდგომარეობაში ვიმყოფებით ახლა. სოციალური გაჭირვებას ადამიანი სხვადასხვა საშუალებებით ცდილობს თავის არიდებას. თქვა გაუჭირდეთ ადგილზე, გაიქცა მეორე ადგილზე, მაგრამ ფიზიკური დაავადებული ადამიანი გაიქცევა ერთ ადგილიდან მეორეში. არა, ეს უკვე დაბორკილი არის. გაჩერებულია, დაჯავშნულია, რაღაცნაირად გაშეშებული ერთ ადგილზე. მას არანაირი იმედი რწმენა არ აქვს სხვა სამყაროში ყოფირების სხვა ფორმებისა და ის დაიყვირებს. შეღადებს. დავითმაც კარგად იცოდა ეს. რამდენის შეჭრება ქონდა დავითს შვილი საკუთარი დაძდევს. მანამდე სიმამრი დაძდევს ხო, ცოლის мама. და და სასიკვდილოთ იმეტებს ლაპარაკი არის საულს. სიძეს დაძდევს სიმამრი. სასიკვდილოთ და ბებჯელ გადარჩა. ამის მერე შვილი დაძდევს აბესალომი თან ყველაზე საყვარელი ადამიანი. ორმაგად ტანჯვას აძლიერებს, როცა საყვარელი ადამიანია შენი მტერი. ესე იგი ფიზიკური ტანჯვა და
აი საერთოდ მორალური დანჯვა. რა უნდა გააკეთო? ვინც შენ გიყვარს ის როგდადებ, შენ მოკლა მას. უფრო მეტი სიმამრიც კი მან არ გაიმეტა, ისე რომ დავითის სიყვარულის მატარებელი კაცი იყო, ღმერთის შეყვარებული და ღმერთზე შეყვარებული, ღმერთით მოწოდებული, ღმერთით ხელდასხმული და მას ბევრჯერ ღმერთმა ისეთ ვითარებაში ჩაუგდო მისი მოსიცხლე მტერი სიმამრი, რომ მან ხელი არ აღმართა მის სიცოცხლეს. ეს უცნაური პიროვნება იყო. ეს ძალიან ძნელია, ვინც გიყვარს იმაზე ხელი აღმართო. მიუხედავად იმისა, რომ ის შენ გიმეტებს. დავითი ხელს როგორ აღმართავდა თავის აყვალიშვილზე ავისალომზე და გააფრთხილა კიდევაც ხელქვეითები. თუ რამე ეს თუ დავიჭერთ არ მოკლათ, მაგრამ ეს არ შესრულდა. ძალიან ძნელი არის და ტკივილს იწვევს. კიდევ ვიმეორებ, საყვარელი ადამიანის, ვინც შენ გიყვარს, ისინი რომ გიმეტებენ. იესო ქრისტე პარალელზე შეიძლება გავხსენოთ. ყველაზე შეყვარებული არსება გაიმეტა ისეთმა პიროვნებებმა თავის დროის ხალხმა, ესე იგი სუყელამ, აბსოლუტურად სუყელამ მოითხოვეს მისი სასტიკი ფორმით დაჭრა. მაშინ სწორედ ყველაზე უსაშინლესი ფორმა დაჭრისა იყო ჯვარზე გაყვარა. აი თვეობით ყდებოდა კაცი ჩამოგიდებული. მხოლოდ გამონაკლისი იესო ქრისტე იყო 6 საათი კიდე მარტო. ესეც ღმერთის მამის დამსახურება იყო. დანარჩენები თვეობით ორი კვირა, ზოგი სამი თვე. სანამდეც გული არ გაჩერდებოდა და წარმოიდგინეთ რა ტკივილები არის ხო? შეეული და ჩამოკიდებული. წარმოიდგინეთ კი შეგზაროს. ეს ადამიანიც, ეს ღმერთკაციც, ყველაზე შეყვარებული გაიმეტეს ადამიანებმა და უცნაურია, ესე იგი, დააკვირდეთ, ვინც უყვარს. ღმერთს სწორედ ის აკრავს ჯვარზე და ორმაგი ტანჯვა არის. ანალოგიურია ცხოვრებაშიც ამძაფრებული შეგრძნება არის, როცა შენი შეყვარებული ადამიანი რო გიყვარს, ის დაგდებს, ის არის შენი მტერი. სატანა მოგეხსენებათ, ყოველთვის ცდილობს, რომ ჩვენში შემოიტანოს სიძულვილი. ახლა იესოში ვერ შეიტანა ვერაფერი და ჩვენში, ჩვეულებრივ ადამიანებში სწორედ ამას უტევს. ქრისტე გვაფრთხილებდა, რომ შეყვარება იმისა, ვისაც უყვარ ხარ, არაფერი ვაშკაცობა არ არის. ვისაც არ უყვარ ხარ, იმას თუ შეიყვარ. იესო ეს მაგალითი იყო. თან ეს ღმერთი არა, თუ ღმერთს მხოლოდ მას შეუძლია და მე არა, მაშინ როგორ მაძლევ ისეთ დავალებას, რომელსაც ვერ შევასრულებ? და საერთოდ იძლევა ღმერთი ისეთ დავალებას, რომელსაც ადამიანები ვერ შეასრულებენ? მაშინ ჩვენ პასუხისგებლობისგან თავისუფალი ვართ. რა ყა ისიც ახის, რომ შეიყვარე მტერი, ვისაც შენ მაგალითად არ უყვარხარ. ვისაც შენ უყვარხარ, იმის იყოს არანაირი ენერგია და ძალა არ ჭირდება. და როგორ უჭირს ადამიანს დღეს, აი გააკარგეთ არის თანადროულ ცხოვრებაში, ვისაც ჩვენ ძალიან ისე ვიყურებს, აი რაღაცნაირად ვთქვათ რბილად აგდებით, დაგვცინის და მომენტალურად ჩვენ იმასთან გულგრილები ვართ. ღმერთის მითითება ვიყვარდეს ადამიანი ყოველგვარი გამორჩენის, ქრთამისა და იმის გარეშე, ყველანაირი მოსყიდვის გარეშე. თუ სიტყვა ღმერთისა მომქმედი არის და სრულდება, მაშინ უნდა უჭიროთ. ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია ხო? ჩაჭედილი ვართ სამყაროში და ჩვენ ისე ვართ სამყაროს ცენტრში, რომ ჩვენ ვართ ცენტრი და სულ გინდა ტას გვიკრავდნენ, გვაქებდნენ, რა კაი მომღერალი ვართ, რა კარგი მოცეკვავე ვართ, უი რა მაგარი პოლიტიკოსი ვართ, როგორ ვიხარია, რომ სულ გვაქებენ, ცნობილი სახეები ვართ. ოხოხოხო, გამაყებული ვართ. გავდივართ, გაიხსენეთ პოლიტიკურ მაგალითზე სააკაშვილი. როგორ შეუწყო ხალხმა სააკაშვილს გაუბედურებაში ხელი. მას მახო გითხრა, რომ ყველაზე მეტად დამნაშავე ის არის, ვინც სხვას უწყობს ხელს ამაში. მოსახლეობამ ხა დიდი წვლილი ითამაშა სააკაშვილის გამოჭუკებაში, ხო? გამსახურდიანის გამოჭუკებაში. მთელი ქალაქის მოსახლეობა რო დაუჩოქებს პიროვნებას. ვეიცით რომ ეს პიროვნება ადს გარდაცვლილი შევარდაზია. მოსახლეობა სხვა დაუჩოქა. ტვინი სადაა ადამიანებს? ვის უჩოქებ გაგებაში არ ახ. ეს ღვაძლებს რწმენას, პიროვნებას, რომ მე მაგარი ვარ და ჩვენ ხელს უწყობთ გამოჭუკებაში ადამიანს. წაფრთხილად უნდა ვიყოთ რა. უფრო მეც გეტყვით, Facebook-ზე ვინც მომხმარებელია, ხანდახან ხომ მან შეიჭიდნენ თხოვნე ხო? გამოფენს ვიღაცა რაღაცა სურათს და გავყვები ხლა ამებს და არავინ თქვათ აი ეს ან მოკრძალებულად ან ისე არ გამოხატავს თავის არს. ყველას აქვს ერთი ტრაფარეტული აზრი. რა ლამაზი ხარ, რა მშვენიერი ხარ, მიუხედავად იმისა, შეიძლება ლამაზი არ იყოს. რატო უწყობ ხელს ამაში? რა საჭიროა ეგა? რა არის ჩადებული ჩვენში, რომ ერთმანეთს ვემლიქნელოთ? რაღაცნაირად აი ბატყუებთ ხო ერთმანეთს? იესო მხოთ ხარ არავინ არ მოატყუოთ. არ არის საჭირო რა. ამით რა არის? ესე იგი, ჩვენ პიროვნებაში შეგვაქვს ილუზია, ვაშენებთ მას, წარმოდგენას ვაძლევთ სრულს, გაამაყდება და დაიღუპება. სააკაშვილი ხო დაღუპა მოსახლეობა. სააკაშვილი კი არ არის დამნაშავე, მარტო მოსახლეობაც დანაშაულიც უნდა აქვს. ესე იგი, ეთქოს მოსახლეობა სააკაშვილის გასამართლებას? Ну, ზოგადი სააკაშვილი ხო პირდაპირ არ გაიღოთ. მოსახლეობაც უნდა დაისაჯოს ამისთვის. როცა ირჩევდი გამსახურდიას, შევარდნაძეს. როცა ეს მოსახლეობა პირდაპირ თავს ურახუნებს შიოლაშვილის იმასთან, დამნაშავე შენ არ ხარ. არ გესმის ხომ?
რატო უწყობ ხელს ამას, რომ ის განდიდეს ფრთიად? შეიძლება ადამიანი განვადიდოთ, უაზროთ, მოკრძალებული უნდა ვიყოთ. ჩვენ ყველა ერთად უნდა განვადიდოთ, ვინ შექვნა. ჩვენ ადამიანები კი არ ვქმნიან. ადამიანები ზეწოლას ახდენენ ჩვენზე, ჩვენი ცნობიერება მათ პიროვნებისკენ მიატრიალონ. ჩართულია მედია საშუალებები, ტელევიზია, რადიო, ყველა საშუალებები. რაღაცნაირად ეს შემოგვტენონ უკაცრავად პასუხია, ან შემოგვიტანონ. ვილა თუ თქვა, გაასაღონ როგორც ღმერთი. დაგვაჯერონ და ჩვენ წინ კერპია. ოთახებში დავკიდებთ სტალინის სურათებს, ძეგლებს, ლენინისას. ქალაქი გავსებულია ცოცხალი ადამიანის, რაღაც ღმერთად ქცეული ადამიანის კერპებით და საბჭოთა კავშირში ისიც არ არსებობდა ქალაქი, ლენინის ძეგლი არ ყოფილიყო. განვადიდებთ ესე იგი ადამიანს, ხელი შეუწყობთ გამოჭიკვებაში და მერე გარკვეული პერიოდის მერე ვთხრით. ამ წინააღმდეგობაში ყოველთვის ვარდება საზოგადოება. რას გვასწავლის ღმერთი? არაქნათ კერპი არავისაგან და არაფლისაგან. რა ადამიანის განდიდება არ არის სწორი. განვადიდებთ, იგი გაყოჩდება და მე ის ტყავს გაგვაძრობს. დავსახავთ რა ღმერთად, ღმერთს თაყვანი უნდა ვცეთ და ღმერთმა ჩვენზე რისხვაც უნდა დაატეხოს, როგორც იქცეოდნენ მეფეები. მე აღარ მოგწონს ტერორისტი, თქვათ, რომელიმე სააკაშვილი. სააკაშვილი გააღმერთეს და მარო დაждდა დაიწყო, ეს არ მოეწონათ. კი, მაგრამ შენ არ გაიყვანე და სტატუსი მოსახლეობამ არის ღმერთისა. მოკრძალებული ყოფილიყავი და ის არ მოუშტენდა. შეიძლება გაგიკვირდეთ ფსიქოლოგიურ ამახვილებ ყურადღებას აქცენტებზე, ხობს ვამ, ესე იგი მოსახლეობა როგორ უწყობს ხელს ადამიანს, იქცეს ტერორისტად. აქებ ადიდებ უმღერი ხარ ამიდან იმას უყალიბდება შთაბეჭდილება, რომ ეს არის ყოვლის შემძლე და ყოვლის შემძლე არასოდეს არცეთ სფეროში არ ცდება და მთლიანად ახორციელებს იმას, რაც განახორციელა. მე ჩვენ ეს არ მოგწონს. ამის შედეგად ვადანაშაულებთ მას, ვითხოვთ მის დაშას და მოსახლეობა მონაწილეობა ამაში არ აქვს. ასამართლებ პრეზიდენტს, შენც დამნაშავე ხარ. ერთი ვიცი ჩვენ, ქრისტე, რომელიც აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანებმა გააყრეს ჯვარს. აბსოლუტურად უდანაშაულო. ვიტყოდ, ხალხს ეს არ აუჩევია. საიდან იწყება მისი დაბადება? მოგვიმეში, სასტუმრო გადაჭედილია კაცშვილი, მით უმეტეს ღარიბი ოჯახის წევრებს, ვინ შეიყვანს სასტუმროში, სავსეა და ქუჩაში რაღაც მოგვიმეში ხდება ტრაგიკული მოვლენა, იბადება ღია ცის ქვეშ, მღვიმეში უპატრონოთ, რა ტრაგიკულია მართლაც, რა გულცივია საზოგადოება, იესო ქრისტე ღმერთი იბადება. იზრდება ისეთ ოჯახში, რომ არანაირი ყურადღება არ აქვს ოჯახს, არის ხურო. ესე იგი, რა მინდა თქვა, მოსახლეობას ეს არ აურჩევია არანაირად. უბრალოდ ამ პიროვნებამ ისეთი საქმეები დაიწყო და გამოავლინა თავისი სიყვარული, რომ მოსახლეობის უდესი უმრავლესობის სიყვარული დაიმსახურა. მიუხედავად ამისა, სამი წლის მერე ერთსულოვანი არის ადამიანები ამის დასჯაში. აი ეს აქტი გამონაკლისი არის. ეს არც ხალხს აურჩევია, ხსნელად ხალხს კი არ აურჩევია. არც იცოდნენ ვინ იყო. ერთი უსწავლელი ღარიბი ოჯახიდან, ხუროს ოჯახიდან, ისეთი სოფლიდან, რომელსაც დიდად პატივისცემა არ აქვს და ნაზარეთიდან რამე გაგიგიათ, რამე კარგი მოვიდესო. ეს არაფერი ნაზარეთი, არაფერი არ არის. არ არის ზეპური ქალაქი, არ არის დასახლებული ინტელექტუალური რაღაცა პიროვნებებით, რომ რამით გამოირჩეოდეს. ხაზგასმული ეს არის. და გამონაკლისი როცა ვადარებთ ამას, ეს ერთი შემთხვევა არის და მაგის აპირისპირო სწორედ ის არის, ადამიანები რო ადამიანს აირჩევენ, შექმნიან, გამოძერწავენ, მე ვიტყობი ესეთი გაამპარტავნებენ, გააყოყოჩებენ, სტატუს მისცემენ, გააღმერთებენ და მე ეს ღმერთი წინწკლებში რო დაიწყებს ამ ხალხის დასჯას, ამათ არის გარსიამოვნეთ. ამის შედეგად ისინი ასამართლებენ და კითხავს არავინ არ ასვამს, რომ განა შენ არ შეუწყე ხელი ამაში, შენ დამნაშავე არ ხარ. ეს საკითხები, მეგობრებო, ძალიან პრიმიტიულ დონეზეა და ძალიან ადვილი ადამიანი, შესმერა არჩეული ადამიანი განიკითხო, დასაჯო და კითხვა არ დაუსვა, რომ შენც დიდი წვრილი გაქვს ამის არჩევაში. შენ შეუწე ხელი მაგას, შენი იყო დაკვეთა. ასე რომ, ვისაც ავირჩევთ ჩვენ, ვინც არ უნდა იყოს, არჩევნებზე დიდი იმედი აქვს ხალხს. ერთ შემთხვევაში ისე ისეთი აჟიოტაჟი იქნება, ისეთი სიყვარული, ისეთი ოჰუაო, მოვიდა მხსნელი. ყველა ტაშ უკრავს და თუ შენ კრიტიკულად აქ დროს შენ რამეს გამოთქვა, დაგესხმებიან თავზე. შეგჭამენ, როგორ ლაპარაკობ ამაზე, ამას, ეს ესეთია, ისეთია და აი ეს უკვე როგორ არის. უკვე ღმერთია. განსაკუთრებით საქართველოში გარდაცვლილი ადამიანები, თქვათ, მწერლები, ისე არიან გაღმერთებული, გაწმინდავებული, რომ აბა დედი შენის შვილი ხარ და რაიმე თქვი მას. ჩაქოლვა ფსიქოლოგიური გარანტირებული გაქვს. ამიტომ არაფერი არ ხდება, მეგობრებო, დავიწყებულია რა სამყაროში ღმერთის პიროვნება, ამ ღმერთის მიერ შექმნილი, როგორც სოციალური ყველანაირი გარემო და მისი პრინციპებით ცხოვრება, ეს გადაკეთდა და მის ადგილზე არის ადამიანური წესებით, გარკვეული ჯგუფის, ვიღაცა კლანის,
აი ბაგრატიონებს აქვს მნიშვნელობა, ნაცმოძრაობა, აი ოცნება პარტია როგვიშველის, ოცნების პარტიიდან პიროვნება, რომელიც უნდა ავირჩიოთ. მე რეაგირებენ. ახლაც ესე არის, საქართველოსი 6 ადმინისტრაციულ ქალაქში ირჩევენ მერს. უნდა ნახოთ რა ხდება. აი მიმოკლედ გამიშვიდა გამაკავია რა. ვინ გაიქაჩება, ვინ დაჭდება და არის დაპირებები და მოსახლეობაც მონაწილეობს საცოტავი ხალხი. თვითონ აირჩევენ და მე რეაგირებენ. ესეთია წუთი სოფლის შვილების ბედი ღმერთს დაშორებული. და თანდათან რაც ზოგადად ნახეთ როგორი პროგრესის მაგვრად რეგრესია და მეორე ნეშთა ციგნი რომელიც ჩვენ ახლა დავამთავრეთ, ეს რიგით მე-14 ციგნია ძველი აღთქმისა. აკაც მეფეების ტრაგიკული ისტორია არის და რამ განაპირობა ქვეყნის სახელმწიფოს და მეფეების ტრაგედია და შესაბამისად ხალხისა ნაკლებ ყურადღებას ვინც აქცევდა ღმერთს, იმათ აი როგორი დასასრული ყოველს აგრე აღწერილი არის. 586 წელი წელთ აღრიცხვით საერთოდ განადგურდა ქვეყანა. 70 წლით, აი სურათი რომ წარმოიდგინოთ, აყარეს და გადაყარეს სხვა ქვეყანაში, სხვა ენა. და შე იქ დამკვიდრდა ხალხი, გავიდა წლები. აქ ნათქვამი იყო, რატო დაისაჯენ ისინი, თუ მიაქციეთ ყურადღება. ის ღმერთის მიერ ბოძებული წესები დაირღვა. კერძოდ, ერთი შაბათის დაცვა, ესე იგი, მიწა სულა დაესვენა, ხო? ღმერთმა თქვა. ხარაკეთებდა არავინ ამას. და სწორედ ის უანგარიშა ხო, ღმერთმა და 70 წელი იმიტომ განეკუთვნა, იმიტომ რომ ზუსტად 480 წელზე მეტი იყო, რომ ისინი აღარ ასრულებდნენ ამას. ხო, 7 ჯერ გადაამრავლდა 70. გარკვეულობა შემოსულია. კითხვა რო დაისვას, რატომ 70 წელი? იმიტომ რომ ზუსტად ამდენი წელი მათ ღმერთს ვარი უთხრეს იმ მითითებებზე, იმ ინსტრუქციებზე შესრულებაზე, რომელიც დააწესა მან. თანდათან შორდებოდა ერიცოცხალ ღმერთს. გამეჩხერება, დემოგრაფიული იგულისხმება, მასიურად რო გაწყდა ხალხი გარშეილება, ხო? ეს არ არის ნაწინასწარმეტყველები, წარღვნის მერე, ესეთი მასიურად აპოკალიფშიც აღწერილი რო არის სურათები, მასიურად იქ არ არის წყვეტა. მესამედი გაწყდება მოსახლეობის, მაგრამ ვიღაცა რჩება. ისეთი რამე გლობალური, როგორიც იყო სამყაროს შექმნიდან რაღაც 1700 წლის შემდგომ, მარტო 8 სული რო გადარჩა. 8 მილიარდამდე ასეთია გამოთვლა თეოლოგებისა და ბიბლიაზე დაყრდნობით 8 მილიარდი ხუმრობთ. ზღავში რამე არ იქნება, მაგრამ აი ეს ვის რა შეხვდება, ეს უკვე ძალიან ის. მე ამას ხელს უწყობს ქალაქში რომ გამოიმუშაონ რაღაცა მეთოდები, უფრო და უფრო დააბინძურეს. ის არ კამარა რომ ვთქვათ ეკოლოგიურად რადიაციული ის არის დასხივებები, იქ უკრაინიდან შემოსული საჭმელები არის და უკრაინასაც ეგ პრობლემა აქვს. ხო არ გონიათ უკრაინა კარგ დღეში არის, კაცი ხოცება ხალხი, ამის აფიშირება არ ხდება. ამას ათავის დროზე ახმოვანებდნენ, ეხლა გააჩვენეს ეგა, რომ პანიკა არ იყოს. და ჩუმათმიდეს ეგ პროცესები. შეეჩვია მოსახლეობა ამას. მართლაც დიდი რაოდენობით საქართველოში იფეთქა ამ დაავადებამ. ეს დაავადება ამერიკაშიც არის. ყველგან არის ეს დაავადება. სტატისტიკოსი მეცნიერები გამოთვლილები ვარაუდობენ, რომ 2030 წლისთვის მაგ რაიონებში ყოველი მეორე იქნება სიმსივნით დაავადებული. ეხლა არის ყოველი მეოთხე თუ მეხუთე. მესამემდე ჩამოვა და მართლაც გაიხედა, გამოიხედა ყოველას ეს დაავადება აქვს, ხო? რის ბრალი ესა? კაცობრიობა ღმერთს ვარი უთხრა. კაცობრიობა ღმერთს ვარი უთხრა, პირდაპირი გაგები და ჩაასწორეს. შეიძლება ჩაასწორო? მოირგო? ესე იგი ღმერთის მორგება არ არის სწორე. ბიბლიური ჭეშმარიტებები შეუწყო და შეუთავსო შენს ძირითად წუთი სოფლის ფილოსოფიას. არანაირად სწორი არ არის. და ეს ახლა ვინც იცის, ამიტომ არის ღმერთის იმას მიყვება, იყო ქრისტიანი, არ ნიშნავს იმას, რომ იქნები და იქნები და უკვდავი იქნები. თავად იესო გავიდა 33 წლის ნახევრის შემდეგ და პავლემ 70 წელს ვერ მიაღწია და რომელეთი მოციქული ჩამო სტეფანე რა გონიათ 100 წელს ჩაკოლეს. ერთადერთი ვიცით ჩვენ მოციქული იოანე ღვთისმეტყველი, მეთევზე ყოფილი, იაკობის ძმა და ასევე უსაყვარლესი მოწაფე მაცხოვარისა, რომელიც 99 წლამდე მაგ რაიონებში ფიზიკურად ნაწინასწარმეტყველი იყო იესოდან შესული და ესე გარდაიცვალა ბუნებრივი სიკვდილით, მაგრამ იტანჯე გადასახლებაში იყო და დაასდებდნენ და პავსაძროდნენ. ესე იგი ქრისტიანი წყდება. ყველა კუდება. კარგი ხარ, ჭკვიანი ხარ, ჭკუო ხარ, ფულიანი ხარ, უფულო ხარ, ყველა დატოვებს ამ ქვეყანას. მთავარია რა წმენით და რა მსოფლმხედველობით გადაtildeხარ. ხალა სიმსივნე იმ თავით გვაქვს ჩვენ, როცა ცოდვა დაცემული ბუნებაში შემოვედით, მაინც ვიხრწნებით. როდესაც წამოგვეწევა არავინ არ იცის, უბრალოდ ეს მძიმე სენია და პიროვნებისთვის გამიგეთ, ეს ღმერთი ხო უყურებს ყველაფერს, რატომ მოხდა ეგა ხო? ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი სასიკეთოდ ხდება. თავარი ხლა ამ ცნობიერება სხვა მიმართულებით წარმართონ. თორე ეს ხლა ეს რა აზრია ხმას, ყველა დაავადდება სხვადასხვა ფორმით.
დაავადებას უამრავი ფორმები აქვს. ეს ყველაზე მეტად საშინელი ფორმა არის, რატომ ხო ადამიანის ცნობიერებაში. აი, სიმსივნე და როგორ ახალს უეს თვითონ. თითქოს ახლა ფილტვებს ანთება, არ იყოს მომაკვდავი. ან ბარმანაწლავით არ მომკვდარა ვინმე თუ გრიპით აკვდება ვინმე. ხო იცით რომ კვდება გრიპითაც და გულის ინფარქტი მოიხსენოთ გულის დაავადება დაავადება. ნომერ პირველი, ახლა ცოტა უკვე კონკურენციას უწევს ეს სიმსივნით დაავადებულები და ალბათ გაასწრებს. რო გულს უკურნალობენ ასე თუ ისე გარკვეულებით რაღაც საშუალებებით, ტექნიკა ისეთი იმასი არის, ეს სამედიცინო ტექნოლოგიამ რომ გაატვილე. ხო თუ პირველ ფაზაზე მიასწრებ, არაფერი არ არის შუნდირებით იმით, ამით ხდება რაღაც გარკვეული დროით ამის გადავადება. მაგრამ სიმსივნე კი ძალიან ბობოქრობს. ძალიან ბობოქრობს. სხვადასხვანაირი ფორმები აქვს და სხვადასხვანაირი გამოვლენებები აქვს. ამიტომ ღმერთს მე ვაკითხოთ, გონებაში გაბატონებული ღმერთი არ არის. ტვენში არის. გონებაში ღმერთი არ არის. ფეხი დაავადება, ესე იგი ფეხი არ დაიხარ ღმერთის ბილიკებზე სავალბილია. ხელი და ხელით არაფერს არ აკეთებ ღმერთის სასიკეთილოს. გული დაავადდა, გული არ ფეთქავს ღმერთის სიყვარულით. სიმბოლურად უყურებ მედიცინის დაავადებებს და ჩვენც რა თქმა უნდა მე თქვენ ყველა ერთ ჩვენ ერთ დღეს რაღაცა დაავადება შეგვეყრება. ველოცოთ რომ დაავადების შეყრის დროს ეს ღმერთის გამოვლენა იყოს. განვადიდოთ ჩვენ ჩვენი დაავადებით ღმერთს. როგორ ხდება პავლეთ ციხეში ამ თავის იგივე ის არ არის სოციალური დაავადება. თვითონაც დაავადებული იყო პავლე და წარმოიდგინეთ რომ ის საპატიმრო ეს საშინელება ეს ტყვილი არ არის, მე წაკითხული მაქვს, არის შემონახული ღვთისწყალობით და ვისაც აინტერესებს ვეცნობით, ციხე ის ციხე არისო. ეს იყო არ ვიცი რა. მიწურში ჩაგდებული ადამიანი საერთოდ სიბნელეში გაუპეტურებული გაა. დღეს რო ციხეში არიან და ტელევიზორი დაუდგი, მობილური, ცოლიც ხანდახან ერთ მიიყვანე და ატკბე. ეგ სხვა რაღაცებია ხო? აი ციხე ის იყო. ის კაცი იქ როგორ ხდებოდა ამას და სიკვდილი დაჯესაც ელოდებოდა თავის მოკვეთას იცით ეს რა არის. ხო, როგორი სიყვარული ქონდა ამ პიროვნებას და იქიდან ხალხს ამაგრებდა და იქით გავიდა რა. მოიხადა მოვალეობა, შეასრულა და გავიდა. გავიდა მარადისობაში, ნეტარებაში, სიყვარულში. 1000% დარწმუნებული ვარ, პავლეს შევხვდებით ჩვენ ქრისტიანები. იმასთან ერთად ვიქნებით. თუ ეგ წმენა რა გაქვთ, რა ჯანდებას აღმუშავთ და აი რას აკეთებთ ნეტარები, ჩაგდებით ისე რა. აი ეს წმენა რა გაქვთ, მაშინ რა გაძლებინეთ ამ ცხოვრებაში. მართლაც მეც მქონი ეგეთი რაღაცები, აი ჯერ გაუტანელია რაღაცა, უცებ წინკაი რაღაცა გელოდება და იცვლება ყველაფერი. გაუსაძლისი რაც იყო ის 12 საათიანი მუშაობა, უკვე ვიზა როა მოცემული, აი ეს როგორ ახარ, აი და კიდე 40 საათს ვიმუშავებ. აი ეს რწმენა პავლეს რო აქვს გამი, მაგრამ არ არის პრობლემა რა, ამაც ციხესაც ავიტან. რომ მელოდება წინ მაგარი რაღაცა ხვდებით. ესე იგი ქრისტიანული ადრენალინი იწევა. ნამდვილი განა ისე ნამდვილი ადრენალინი, ინტელექტუალური რწმენის ადრენალინი როა იწევა, ეგ არის მაგარი რაღაცა. რო მოგვიწევს გასულა და ჩვენ ერთმანეთს ამაში ვეხმარებით. ვეხმარებით არა ფანტაზიით, არა ზღაპრებით, არა თავის მოტყუებით, არა ისე ვაიმედეთ და ზურგს ვხერხითობთ. არა, ერთმანეთს აი ესე ვამაგრებთ. მე დარწმუნებული ვარ ყველა ეს ადამიანები, ვინც ასეთ მდგომარეობაშია, ღმერთისგან უფრო გამორჩეული არიან. სხვები ეს ჭრიჭინობენ, გასული არიან და ღმერთმა არის ის. იობი არ უყურს ღმერთს. აი რითგან სხვავდება ახლა? მაგათი დაავადება იობისაგან. იობის ჩემთვის რეალური პიროვნება არის, უბრალოდ წარსულიდან გვეხმიანება და დაავადებებია. არავინ არ თქოს ეგა რა. ეს არის კაცი, რომელიც ზეზეულად ლპება. სუნი როასტის ყარს და ცოლიც რო უკვე ისე არის შეწუხებული თან, ყველანაირი გაჭირვება აქვს ამას. ეკონომიკური ბავშვები და ყველა განადგურდა. ბოლოს ხეულთან მივიდა რა. ხეულთან ეს წარმოიდგინე, შვება არის მაინც შენი ახლობლები არიან კარგად რაღაც ამ წრეშტრიალებ. იობთან აღარავინ აღარ არის, მარტო ცოლს არ შეეხო ღმერთი. არ მისცა უფლება. ცოლი დაუტოვა. უცნაური, ეგეც პარადოქსია. გავიგებთ ამას ბიბლიიდან, ადამი და ევის ისტორიიდან. ცოლი ხმა ერთ ხორცი რო არიან. შვილები მოაშორა ყველანაირად. ეკონომიკა მოაშორა, სულ დაასვა ნოლზე და ხეულს შეეხო. ხეული რომელიც მუდმივი 24 საათიანი ტანჟო აქ ამკაცს. და დააკვირდით როგორ არის ეგა. როგორ არის დარწმუნებული ეს, რომ რაც ეს ხდება, ეს ხდება ღმერთის ნების დაშვებით, მხოლოდ ამის სასიკეთოთ. და ესეც მიგვანიშნებს იმაზე, რომ ჩვენც ახლა ადამიანები ხან ეს აქვთ ტკივა, ხან ეს აქვთ ტკივა. დღესდღეობით რა ტკივა ეგ არ ნიშნავს იმას, რომ არ შემოგვიკაკუნებს ეგ. არავინ არ გალებს წუთისოფლის ისე, რომ ამი ტკივილი არ ქონდეს. ჩვენი ფიზიოლოგიური ორგანოები ფუნქციას კარგავენ. ვიშეშდება ხელები, ფეხები 100 წლის ასაკში, ყავარივით არის ფეხები. მუხლი აღარ იხრება. ვეღარ ვდგებით ფეხზე. დაცვეთილია ყველა შიდა ორგანოები. აბსოლუტურად ეს ისე კარგად არის აღწერილი სოლომონის მიერ. სულიწმიდა იყენებს სოლომონს ეკლესიასთვის ბოლო თავში. რაგორ არის აი ეს ისე გაოცდებით. მაგრამ სიხარული ის არის, რომ ამას ამ ხრწნასთან ერთად განახლება იწყება ახალი ადამიანის. აი ეს არის უკუდავი.
იმ უკვდავი ელემენტის გაცნობიერება საჭირო და სწორედ იმ მარადიული უკვდავი ადამიანის, რომელიც დაბადა ღმერთმა, ინფორმაცია იმას უნდა მიეწოდოს. სხეულს კი არა. როცა მე იდენტიფიცირებას ვახდენ სხეულთან, ცუდათავარ, პრობლემის გაყვება სხეულთან იმას კავშირი აღარ ქონდა. სხეული სრულიად ეს არის იგნორირებული ამ პიროვნების მიმართ და შინაგანი განახლებული პავლე ელოდება ახალს. და რა იცის რომ რას დააკლებს თქვათ ის სასჯელი რომელიც წინ მას ელოდება. ისე რომ ავადმყოფობას რო აგზავნის ღმერთი, ჩათვალეთ რომ უყვარს ადამიანი და გამოიყენა უკიდურესი ფორმა. მანამდე ადამიანი იცი როგორ არის, ფშვიტინობს რა. აგონია ესე იქნება სულ ფშვიტი. ყველა უყვარს ღმერთს. აბსოლუტურად. არ არის გამორჩეული არავინ და თვითონ იცის ვის რას გაუგზავნის. სასიკეთო შენთვის ეს დაავადების ეს ფორმა ასეც გამოგიგზავნე. ბოტვენი გაგინათ ეს. მერე მოწმუნე ხარ? არ არის დაზღვეული მოწმუნე რომ დაავადება არ გაუგზავნოს. მოწმდება რა მოწმუნე ხარ? იობი მოწმუნია, მართალია, ღმერთი იძახის. ეს ჩემი მართალი პიროვნებაა. გაუგზავნა. დართონება ეს სატანას. შემოწდა იობის რწმენა რომ არ უღალატია, ხელი არ ჩაუქნევია, თუმცა ცოლს უღალატა ნერვებმა. ცოლს უღალატა და დაგმეო და დაისვენე და დაგვასმენეო. იობი პასუხობს რომ არ იცი შენ დედაკაცო რას იძახიო. ღმერთი კარგს ვიგზავნის, ამას ვიღებ, იცი რასაც ვიგზავნის, ყველაფერი მიიღოთ. არ არის ეგ პრობლემაო. უდიდეს წმინას ამჟღავნებს იობი და იმ სამ მეგობარს, რომლებიც ტვინი ახადეს ამ თეოლოგიური ლექციებით. ამიგეთ ეს უპირისპირდება და ის მთელ ამ განისჯას მიმართავს თეოლოგიურ იმას. ეს ღმერთმა ჩაგვიწერა, იობის მოთმინება არის უკვე მუარული ფრაზა და ესე იტყვიან, იობის მოთმინება მოქცეს ღმერთმა. წენა თუ არ შემოწმდა, როგორ გავიგოთ ახლა ჩვენ მოწმნეები ვართ? შემოწმება უნდა ყველაფერს. ცოდნა, რომელიც აბიტურიენტს აქვს, თუ არ შემოწმდა ამის ცოდნა, როგორ გაიგებს ის, რომ ცოდნა ყველა აბიტურიენტმა იცის, გამოცდების წინ, სანამ გამოცდები დაიწყო, რომ მაგარ ამ ცოდნია. მაგრამ გამოცდა სწორედ წარმომრჩენი არის ამის ინტელექტუალური შესაძლებლობებისა. რა დონეზე იცის საგანი და უნდა შემოწმდეს. გამოცდა ეგ არის. ვამოწმებ, შეხოგონია იცი. მე ვამოწმებ ამას და იღებ ორიანს და არც იღებ ამას, როგორ მე ვიცოდი და შენ მე ჩამჭერი. რწმენასაც ესეთი გამოცდა ელოდება იაკობი გვეუბნება. ყველა გაივლის ამას, ყველა. ამიტომ დარჩენილი ცხოვრება ამაში მომზადება, ნელ-ნელა გადასკვება და არაფერი პრობლემა არ არის. ერთს აქვს ამბიცია რომ ქრისტიანი ვართ. რაც უფრო ამბიციურია ადამიანი ქრისტიანობის თვალსაზრისით, უფრო მეტი შეჭირება აქვს. იმიტომ რომ არეთანხმება შესატყვისობაში არ არის ტერმინი ამბიცია და ქრისტე. ქრისტე ამბიციური პიროვნება იყო. ქრისტეს ამბიცია არ ახასიათებდა. ქრისტიანი იყო, ამბიცია არ აქვს, პატი მოყვა, ესე იგი სიამაყე რა. არა აქვს არა ეგა. ეგ გამქრალია. ის აღარ არსებობს. აქედან დამთმობი, თავდაბალი ხარ, მორჩილი ხარ, მოსიყვარული ხარ და დაწყნარებული ხარ. ალია ქოთე, ქოთ-ქოთ-ქოთ-ქოთ-ქოთ-ქოთებს ქვეყანა. ყველა მხსნელი, აი შეიძლება ყველა მეორემ ყველაფერი იცოდეს. მე ასეთი წინწკლებში მწოდნე, ბრძენიერი მეორე არ ვიცი. მე არ ვიცი ვინმე გამომდის თქვას, მე ეს არ ვიცი და მოგისმენ. ყველა ყველაფერი იცის. მორალის სფეროში არის ყველა მხეცი. გამოხტებიან და არჩევენ საქმეებს, ვინ დაჟინებულად რო უყუროს, ვინა ჩაიცვას. ვინ როგორ უნდა გაიაროს, ვინ პროგრესულია, ვინ რეგრესულია. ხო, არის, აი ძალიან ისეთი არის რა ქაოსი, არ მინდა ამაზე დაგღალოთ, ბევრი გაგიგიათ ჩემგან და ზედმეტად არ მინდა თყურები ასნაირად დავამძიმოთ. აი მას მიოქციოთ ყურადღება, ქრისტემ სწორედ ეს აიღო და მიაკრა ჯვარზე. ახალი ადამიანს დაუდო საფუძველი. ახალი ადამიანი იყო ნიშნავს უკვე ღმერთის ოჯახის წევრი ხარ. мама შენი ღმერთი არის. ჩვენ კიდე ამ სიყვარულს ერთმანეთს უნაწილებთ და ღმერთის სიყვარულით ერთმანეთს ვიტანთ. მიხედავთ იმისა, რომ ადამიანი არ იმსახურებს ამას, მაგრამ ადამიანს რომ ხედავთ, ამაგის უკან ღმერთს ხედავთ. რაც არ უნდა აუტანელი იყოს, გვახსენდება ისა და ყველანაირად ვეფერებით, სიტყვიერათაც, დახმარებითაც, რაც გაგაჩნია ხო, აი ხადე ორი გაქვს მიეცი ერთი, ფეხსაცმელი ორი გაქვს მიეცი ერთი, ჩაჭვას ტიტველი არიაროს. მარტო მე მაგდა შენ არ ქონდეს ეგრე არა. ეს არის წესი. ღვთაებრივი წესის ავტორი არის ღვთაება ღმერთი. სამყარო მისი შექმნილია და დაბრეცილ სამყაროში ადამიანები როგორ გმინავენ, მას ესმის და გულის ტკივილით არის გამსჭოლული და გულის ტკივილი სწორედ გამოხატა უდიდეს სიყვარულს, თორსა ძეჯვარზე გააკრა. ვენუსმეს რო? ვენუსმეს, აი რაც დრო გავა ვენუსმეს, თანდათან ისე გადის და არიან აქა იქ შემორჩენილი ადამიანები, რომელიც ამას აღიარებენ და არცელებენ. ჯერ საბედნიეროდ არიან დედამიწაზე ადამიანები, ძალიან კარგი სიყვარული და გამსჭოლული, რომლებიც ამ სიტყვას მაინც არცელებენ. უმცირესობა უსმეს და ნელ-ნელა უმცირესობაში გადადის ეს. მერე კი ასპარეზი უერჩება ადამიანებს, რომლებიც უნდა დაისაჯონ, რაც აღწერილი არის
აპოკალი. ეს შეწყდება მე, სულ კი არ იქნება ეს. სულ კი არ იქნება ის, რომ გამოფხიზდეთ, ეხლა რომ გრიალებს საქართველოს პროგრესის ისეთ დონეზე გავიდა, რომ უკვე დღე და ღამე იხილავენ ჰომოსექსუალიზმის საკითხებს. ვითომ ეხლა ეს იყოს მშიერ ქვეყანაში პრობლემა. ჰეტეროსექსუალიზმი ხომ უარა საქართველოს და ჰეტეროსექსუალიზმით ვერ გამრავლდა და ჰომოსექსუალიზმით რა უნდა გამრავლდეს, მე ვერ გავიგე. ისინი ხო უკვე მაგრათ არიან ჰეტეროსექსუალები. ხო ეს სიყვარულებიან. ეხლა დარჩა მესიყვარულოთ ამ ხალხს. აი ეს არის აბიზიანსტვა, მაკაკა. ხო აი თუთიყუშების რესპუბლიკა. ყველაფერი შეიძლება მიბაცოს ხვას. შენი აღარაფერი აღარ. მოდი შენ მოგბაძოს ვინმე რა. მოდი რა ამერიკელმა მოგბაძოს, ინგლისელმა მოგბაძოს. იმან შეიტანოს ენაში ქართული სიტყვები კაცო ბევრი. ბოლო-ბოლო გინება ინგ ამერიკელმა შეიგინოს ერთი ქართულად რა ვიტყვი რომ რაღაც შე. რა შენ შემოგა ყველაფერი და ამ დროს ტრაბახობ გაუთავებლად მაგრები ვარ. რაში ჩანს? რაში? არაფერი შეიძლება ჩანს ეგ არა. პლაგიატორები ვიყავით, პლაგიატებად რჩებით და ვისჯებით. ჯობია დავრჩეთ რაცა ვართ, ბუნებრივი ადამიანი საყვარელი არის. ბუნებრივი ღმერთიდან არის. პლაგიატორობა სატანიდან. ნამდვილი სახე ღმერთმა რო შექმნა, ის სატანამ დაამახინჯა. მიისაკუთრა, ეს შემოაგდო და ბუნებრივობისა ეშინია ყველა ადამიანს. ეს ცხენია თავის გარეგნობისა, თავისი ლექსიკონისა და ბაზავენ ერთმანეთს. ხო, ამას თუ კარგად დააგურდებით ქართულ სივრცეში, ეს შეიმჩნევა, რომ იცოდეთ ჩემო კარგიო. კარგი, ჩვენ დავიმშვიდობოთ სულ ყველას ახლა. კარგად იყავით.